გავდივართ აქ სწავლობ და რამდენად დამაჯერებელი და რეალურია ამ იმაში ვართ. აბა არა საკარტაოდ ჩვენ არ შემოსულართ აქ და საღადავთ. ვკითხულობთ ესე იგი ორ თავს და მე მიდის მისი ანალიზირება, რომ აზრების მოწესრიგება, ჩვენი არეული აზრები მოწესრიგდეს აი ამ თავარ აზრებში. მოაწესრიგოს ამ თავარ აზრმა. და თან განსაკუთრებით ახლა მით უმეტეს როცა მათეს სახარებიდან საუბრობთ, ხაზგასმით ამ პიროვნებაზე არის ლაპარაკი, რასაკეთებდა ესა 2000 წლის უკან. რით იყო დაკავებული, რამდენად სარწმუნო არის და როგორ გავსწორდეთ მასზე. მივიღოთ ეს როგორც ღმერთი თუ ისე ჩავთვალოთ ეს რაღაცა გასართობი ლიტერატურული პერსონაჟად. ასე ვლაპარაკობთ იესო ქრისტეზე. თითოეულ ჩვენთანაც ამასთან მოუწევს შეხვედრა. აბსოლუტურად ყველას. ამიტომ შეხვედრა აუცილებელია მომზადების იმის არ ხდება. რიგით ადამიანს რო ხვდებით, ჩვენ ვემზადებით. რიგით ადამიანის სტუმრობას რო ვიღებთ, გვირეკავს და მოვალთ. ხო ვემზადებით. არ არსებობს ხო ადამიანი თქვენ მომზადებლად შეხვდეთ. რატომ არის ადამიანი ესე ძალიან გულგრილად ამასთან რომ სამყარო შემოქმნთა შეხვედრა, თითქოს ესეც ჩვეულები, არაფერი პრობლემა არ არის. ვინც ამას შეხვდა, ვერ გაუძლო დაეცა. პავლე, ისაია, რა ვიცი, რომელი ერთი ჩამოთვალო. ვინ შეხვდა ამას, ხო იყო თეოფანიზმი. ვერ ჩერდებოდა აი ეგრევე დაეცემოდნენ და შიშა და კანკალში თვით პეტრე, გამშორდი ცოდვილი ვარ რა. რა იყო ეს ესეთი რაღაც და რატომ არის ესე რომ ადამიანებს ეს გულგრილად აქვს ეს პრობლემა. თითქოს ეს არაფერიც არ არის რა და ვიღაცა ჩვეულებრივ მოკტავ ადამიანს ისე შეხვდებიან, ისე მოუწყობენ ყველაფერს, ემზადებიან, ღელავენ, ტექსტებს ამუშავებენ. ხო, გამოსასვლელად ემზადება კონფერენციაზე, კაცი და ერთი კვირა ვარჯიშობს, წერს, ხვეწავს, სარკესთან ადგას, ჯოგის წინაშე როგორ თრთის ადამიანი. რა სიტყვის, ვაიმე, მაცვია, როგორ მაცვია, თმა როგორ ამაკ, ნეტა რას თქვას ხალხსა. ახნო, ადამიანი შეხვედრა, ესე გაშინებს და სამყაროს შემოქმედი შეხვედრა, რომელიც წყვიტავს საკითხს მარადისობაში მასთან დარჩენის და მის გარეშე ყოფნას, ეს არის არაშინაებს. ამიტომ საჭირო არის შეხვედრა. შეხვედრისთვის მომზადება საჭიროა. შეხვედრა ყველა ვარიანტში მოხდება. არ გინდა, ნუ გინდა ვერ დაიმალებ. არასასრული სტუმარ შეიძლება დავემალოთ ჩვენ. არასასრული ტიპი Facebook-ზე რაღაცა დაბლოკავთ. ეგრე არ იქნება იესო ქრისტეს დროს. ყველა წარდგება. ვერ დავემალებით ვერსად. რაოდენ არ უნდა სიამოვნებდეს ადამიანს, მაცხოვარს ღმერთს ვერავინ ვერ დაემალება. და თუ ესე ხარი, ვერ დავემალებით. მაშინ საჭირო არის მოემზადოთ ისე რომ წარდგომის შედეგად ჩვენ გული არ გაგვისკდეს. მომზადება კი საჭიროა. რას გულისხმობს მომზადება? ჩვენი აზრების მოწესრიგებას, ჩვენი პიროვნების სრულყოფას ბიბლიურ ტექსტებზე დაყრდნობით. და ეს არის მთავარი ადამიანის მთავარი პრობლემა ხო ეგ არის. სად მოუწევს მას გადაბარგება და გამგზავრება ჩვენი დღეს. არავინ არ გამოიკერება ცას და არავინ არ დარჩება აქ დედამიწაზე. ეს მაინც ვიცით რომ ჩვენამდე არსებული ხალხი ყველა წავიდა. მიმოვიხედოთ, არავინ არ დადის დღეს დედამიწაზე მე-19 საუკუნის ადამიანი. არავინ არ არის. არც ბაბუები დადიან ჩვენთან ახლა, არც ბაბუის ბაბუები, არც მისი მეზობლები. სულ სხვა ხალხია ჩვენთან, აი ჩვენი თაობა და უფროსი თაობა, რომლებიც მოფამფალებულები არიან და ზოგი უკვე გადასასვლელად ემზადება. საწავიდა ეს ხალხი, რამდენი იქნებოდა ხო, რამდენი ჩვენამდე 100 წლის უკან. ხალხი აქ ზურზურებდა ათენის ქუჩებში დადიოდა. 100 წლის უკან კუნძულ ხიოზე სხვა ხალხი ცხოვრობდა. ეხლა სულ სხვა ხალხი ცხოვრობს. მუდამ ჩვენ ამ ფიქრს კი არ უნდა გავურბოდეთ. ეს ფიქრი უნდა გავაბატონოთ და ნელ-ნელა ჩვენი გული გადავაწყოთ, რომ შიში განიდევნოს. შეხვედრის შიშია ლაპარაკი. შეხვედრა კი ყველა ვარიანტში მოხდება. თქვენ იცით რომ ადამიანებს ისეთი მიმღებები აქვს, რომ ჩვეულებრივი ადამიანის რაღაცა გულგრილად ვერავინ ვერ უსმენს, მაგალითად თავისი შვილის გამოსვლას საკონცერტო დარბაზში. ღელავს მშობელი. ზოგით სპორტსმენის შვილის თამაშს ვერ უძლებს და მარტო ანგარიში უნდა აი გული გამალებით ცემს მასე დროს. საკუთარი გუნდის გულშემატკივრებიც კი კრიტიკულ მომენტში ვერ უძლებენ დიდხანს თამაშის ყურებას და მოშორდებიან ეკრანს ან იმას. ჩვეულებრივი ემპირიული სამყარო ესეც ზემოქმედებას ახდენს ჩვენზე და ეხლა იქით რა იქნება? აბა ეს ეხლა ზღაპარი არის, რაც ქრისტემა თქვა, რომ მოვიდა ჩვენთან, მოიტანა ამბავი და 33 წელიწადი, 33 ნახევარი წელიწადი. ხალხო მიაქციათ ყურადღება. 33 წელიწად ნახევარი. რა არის 33 წელიწადი? 33 წელიწად ნახევარში ადამიანი კოლეჯს და იმეებს უდებიან ამის სწავლას. ამას არც ბაღი გაუვლია, არც სკოლა, არც საცეკვაო კურსები, არც აბალეტო, არაფერი ამას არ გაუვლია. დადიოდა ხალხში და ცნობას აძლევდა სამეფოს შესახებ, სადაც ყველას მოუწევდა შესვლა იმ მარადისობაში, მაგრამ განსაკუთრებით გამოარჩია ერთი ადგილი, სადაც მეფე თვითონ იყო და ეძებდა შვილებს, რომელიც მის სამეფოში შვილებად ჩაერიცხებოდნენ.
ვინც ეს გაიგო და ირწმუნა, სამეფოს შვილებად ცნობილი იყვნენ და სიცოცხლის წიგში ავტომატურად შედიოდა ეს ხალხი რწმენის შედეგად. და ახლა დალუდების რეჟიმში იყო ესეთი ხალხი და რამდენს გაუხარდებოდა მასთან შეხვედრა პავლეს მოციქულებს უყველას რა, რომ დაასრულეს ცხოვრება და აღმოჩნდნენ იქით. ანჯვა უკან მოიტოვეს. 33 წელიწადი რა იყო ამისი დედამიწაზე მუშაობა? აგრერიგად რო აწუხებდა ადამიანს, ეს ტკივილი, ტანჯვები, სიბერე, დაავადება, სულ ამას ვგებულობთ. ეს კაცი დადის და ყველა ასეთ ადამიანებს კურნავს, მაგრამ კურნალობა არ არის თვითმიზანი. კურნავს წინ დაამატებს, გჯერა და წამს რომ მე ვარ უფალი. და ვინც ეტყვის კი უფალო მჯერა ხარ, როგორ მაშინ შენი რწმენისამერ მოგეგოს. და ამ დედამიწაზე აბრუნებს მხოლოდ იმიტომ, რომ მისი სახელი განადიდონ. ყველა იესოს მიერ გადარჩენილი ადამიანი განადიდებდა იესოს. დადიოდა და სოფელ-სოფელ ეუბნებოდა. ის ბრმა ახელილი კაცი დაბადებით რო გაუხვილა, ის სამარიტელი დედაკაცი გავარდა და ხახნო ის ხომ არ არის ის ვინც იყო გამიგე ლაზარე. როგორ შეიძლებოდა რომ ასეთი ძლიერი შთაბეჭდილების ქვეშ იყოს კაცი და იმან ეს არ თქვას. ესე იგი, რას აკეთებდა ეს? სწორედ ადამიანებს ისეთ რწმენას აძლევდა, რომ ეს რწმენა დაედასტურებინათ და დაემოწმებინათ თავის გარემოში ადამიანებს ვიწროგავ და გარეთაც. ეს იყო ამის მისია. მოკლედ, სულისა და ადამიანის გადარჩენაზე არის ამბავი. თუ ამას ყურად არ ვიღებთ, გინდა არ გინდა ადამიანს ერთ-ჩვენ ერთ დღეს 2 მეტრია იმას გაუთხრიან საფლავს. ჩააგდებენ შიგა, ლაფატკით დაატკეპნიან მიწას, მაგრამ იქ იქნება სხეული, რომელიც უვარგისია და არა თვითონ. აი თვითონ სად იქნება? ამაზედაც ლაპარაკობს ხართ. ამიტომ საჭირო მომზადება. მომზადება საჭირო, მომზადება ტექსტის აზროვნების თვალსაზრისით, ლოგიკური სისტემის გამოსწორების თვალსაზრისით და აქ ცხოვრება ჩვენ გვაქვს მოსამზადებელი. ეს არის მოსამზადებელი კურსები. ხილულ სამყაროში ცხოვრება ეს გავს აბიტურიენტის მდგომარეობას, 1 წელი აბიტურიენტია, მერე სტუდენტი ან გახდება ან არა. დამოკიდებულია აბიტურიენტის სტუდენტად გახდომა, როგორი აბიტურიენტი იყო 1 წლის განმავლობაში. 1 წლის განმავლობაში აბიტურიენტი, რომელიც სწავლობს, ემზადება შესასვლელად უნივერსიტეტში, გაირკვევა გამოცდების დროს. იქ ბევრი ვერ ხვდება. აბიტურიენტი ბევრია, მაგრამ სტუდენტის ცოტაა. ბევრია წვეული, ცოტა არჩეული. გახსოვთ რა თქვა მან? მართლაც ესეა. ხო იყო პერიოდი, რომ ძალიან ბევრი იყო მსურველი აბიტურიენტობისა, 2-სანია, 3-სანი, ყველა საბუთები შექონდა, მაგრამ ცოტა იყო მისაღები. მოხვდები იმ ცოტაში? რა არის ამისათვის რომ იქ მოხდე აკანონებული მოსამზადებელი? ისინი რომელიც ყველა აბიტურიენტს ჩამოურიგებენ. ასევე ყველა ჩვენ აბიტურიენტები ვართ იმ სამეფოში შესასვლელად, რომელიც ღმერთმა დააგვიდო. და კიდე აქ არ არის 1000 გვერდიანი უცნობი განტოლებებით სავსე წიგნი, რომელსაც თავპირის მტრევა გვჭირდება და შემეც ძალიან ადვილი არის. ეს არ საჭიროებს სპეციალურ თეოლოგიურ მომზადებას. ეგ შენ ის არის თუ გაგეხმარდება სიყვარული წადი, მაგრამ ეს არ საჭიროებს. საჭიროებს მხოლოდ და მხოლოდ რწმენით მიღებას იმას, რაც იესო ქრისტე იძახს. და რა უცნაურია, ხო რა ამბილია, რა მარტივია, მაგრამ ბევრი ვერ მოხდება. უნივერსიტეტში ბევრი ვერ მოხდება, იმიტომ აბიტურიენტია ყველა, ძნელია იქ მოხვედრა. იმ პროგრამების დაძლევა, რომელსაც უნივერსიტეტი გვთავაზობს, ყველას არ ხელეწიფება თავისი უნარების და მიხედვით. იმიტომ რომ სანამ აბიტურიენტი გახდებით, უნდა გაიარო 10 წლიანი კურსები აბიტურიენტის მოსამზადებლად სკოლა. 10 წელი რო იბშვიტინე, 1 წელიწადში როგორ აითვისებ 10 წლის პროგრამას. აქ კიდე იგივე მდგომარეობა, ეს შედარებებს ვახდენენ, ხო? რატომღაც ეს წაყრუებული გვაქვს ჩვენ? ამას ძალიან ზერელე მიდგომა აქვს. ამ დროებით სამყაროში თავპირს არ ვამტვრევთ ერთმანეთს, ჯიკაობთ, არა მე ვიქნები. ამ დროს ყველა მიწას გაასწორებს. ეთი ლევნებოთი მეგობრებოდა, ცოტა სერიოზულად ამას ჩავხედოთ გამიგე და სატანური აზრებს დაუპირისპირდეთ. სატანას უნდა რომ ეს რაღაცნაირად შეგვისწოროს. ბიბლიის კითხვის პროცესში სატანა ძალიან ძლიერად აქტიურობს. თუ იცის რომ ერთადერთი წყარო დღეს რწმენის არის ეს წიგნი. ეს ერთადერთი წყარო არის და ხუმრობ ახლა აი ამის ისე სწორად აღქმა მოხდეს, ისე რომ სატანა გაცალოს. მოსმენა კითხვის პროცესში, როდესაც აი ამას ჩვენ ვახორციელებთ, სატანა დაბომბვას ახდენს ჩვენი აზრებზე, ისე რომ ვერ ხვდებით. რაში მდგომარეობს ეს დაბომბვა? მოცემული ტექსტის ჩვენეული წაკითხვა ხდება. სიზარმაცის გამო ვთვლით იმას ზერელთ, ეს ვიცი. რა პრობლემაა? აი გადაიწერე პიჯვარი, ზარების რა კარგს მოусმინე, რომელიღაც ტაძარში მღვდელს ჩამოეკიდე ჟღვინტლივით და დამთავრებულია. 60 გარანტირებული. არც ფიქრობს არავინეცა. ძალიან ბევრი აბიტურიენტს რეპეტიტორები ყავდა, მაგრამ ფული ტყუილა გადაყარეს, ვერან ვერ მოხდა უნივერსიტეტში. ძალიან ბევრი რეპეტიტორს ყავდა 40 ჯგუფი, ხო? იქიდან 2 კაცი მოხდა.
ასე რომ ზერელეთ ნოუყურებთ აი ესე პიჯვრის წერით, შობის აღნიშვნით ფეხზე დგომით მთელი ღამე. არც იფიქროს არავინ. ფეხზე დგომა რომ იყოს წინაპირობა 64-ის შესულს და მე არ დავჯდები არც ერთი წუთით. ან 64-ის შესასრულებლად რომ ბჟუტურის მოსმენა იყოს. თავისი ბჟუტურის შიოლაშვილის ან რომელიღაცა უტვინოსი. აი, ჩემო კარგებო, მაშინ ჩვენი საქმეა შავად მთელი სოფლიო დააღუპულა, არავინ არ უსმენს შიოლაშვილს, არც ინგლისური სივრცე და არც იტალიური და არც ესპანური სივრცე. ამას არავინ არ უსმენს. შესულა შიოლაშვილი შეუყვანია ხალხს 64-ში. 64-ში ადამიანებს კი არ შეყავთ. 64-ის კარები, ეს და გასაღებები ჩაბარებული იესოს, გახსოვთ პეტრესაც ეუნება ამას ერთხელ. ხო, ამ კლდეზე დავაფუძნებ ეკლესიას. ეკლესიის თავკაცი იესო ქრისტეა. ესე იგი, ეკლესიაში სიარულის დროს ადამიანმა ეკლესიის თავკაცის სიტყვა უნდა მოისმინოს და სხვისი არავისი. ხო, ეკლესიაში რომ მივდივართ ჩვენ, ვისმენთ ღმერთის სიტყვას, იმიტომ რომ ეკლესია ნიშნავს გამოხმობილებს. ხილული წუთის სოფლიდან გამოხმობილი ადამიანებს უძახის ღმერთი თავისი სიტყვის მოსასმენად. აი, სწორედ ახლა მათეს სახარებაში სწორედ ამ იმას ვსწავლობთ. ცოცხალი ეკლესია დადის და ეკლესიის თავი იესო ქრისტე და ის წევრები, მოციქულები, მოწაფეები, რომელსაც მოძღვავს და ის ხალხი, ვინც მაგას მუდმივად დაყვება 4000, 5000 კაცი გავეცანით როგორ დააპურა 5000 კაცის დაპურება მოხდა. ეხლა 4000 კაცის დაპურებას. აი ეს ეკლესიაშია. დაუძახა ხალხს და მივიდა. რომ მივიდა ეს რას იძახის? საცივის დამზადების რეცეპტებზე არ ლაპარაკობს. არც გოჭი როგორ უნდა გავატყავოთ. ეს ლაპარაკობს სულის უკდავებაზე, ცოდვაზე და გამოსყიდვაზე. და პარალელზე ამ ხელს ფარისევლებს, რომლებსაც პრეტენზია აქვთ, რომ ამათ შეყავთ ხალხის ამოთხეში და ამ ფარისევლებს მუდმივი დისკუსია აქვთ და კამათი მაცხოვრის მიმართ. და ერთ-ერთი ასეთი სურათიც აი ახლა ამ თავში არის მოცემული. სახარება, მათედან, მე-15, თავი დღეს რომ მე-15 და მე-16 თავების ვკითხულობ და ვაანალიზებ და ვფიქრობთ, აი ამ თავს და ძალიან საინტერესო თავებია. მე-13 და მე-15 ჩვენ წასულ კვირას მიმოვიხილეთ და მე-15 თავი დავამთავრეთ ერთი კარგი საინტერესო მუხლით, ვინც ეხებოდა იკურნებოდა კიდეცო იესო ქრისტეს. ეს სიტყვა ვინც ეხებოდა იკურნებოდა აბსოლუტური მის შინაარსის შემცველია. ეს არ არის მარტო ფიზიკურად იკურნებოდა. არ ეგონოთ ეს რომ ვინც ეხებოდა, აი კბილი როტკიო და მოვრჩა კბილი. ორივე შემცველელია ეს. პირველ რიგში იკურნებოდა სულიერად. სულის განკურნას ამ ცხოვრებაში ფიზიკური განკურნებაც სდევნის და აი ამიტომ არის ეს ტერმინი აბსოლუტური შინაარსის შემცველი და არა ცალკე რომ მოვაკლიჯოთ და სექტანტური იმით არ მივუდგეთ რომ ქრისტე როგორც კლინიკის ექიმი აი აქ ისე წარმოვიდგინოთ. ის არის თლიანად სულისა და ხორცის კურნალი და ხორცის გამომცვლელი, იმიტომ რომ უვარგისია და უვარგისი რამდენჯერ უნდა გაარემონტოთ. შეიძლება ანსაცმელი ერთხელ გაარეცხოთ, ორჯერ მე რაღაცა დააკეროთ, მაგრამ მუდმივად დაკერება და გარეც უნდა გამოცვალოთ ტანსაცმელი. ჩვენი სხეულის გავს ტანსაცმელს ვარემონტებთ, ხან ის გაგვიფუჭდა გავარემონტ ხა, მაგრამ არის დრო რომ ტანსაცმელი გამოსაცვლელია. იესო ქრისტემ ეგეც თქვა. ეს ტანსაცმელი რომელიც თქვენ გაწუხებთ, ეს უნდა გამოიცვალოს. და მოვედი იმიტომ რომ ეს გამოგიცვალოთ თქვენ. თავადაც ამის უშუალო წარმომადგენელი იყო აღდგომის დროს. აი ეს იყო სიხარული მოციქულებისა. Omdat Iesū Kristus ყველა სიტყვა არის აბსოლუტური შინაარსის შემცველი. და არ დავამახინჯოთ, სატანას სწორედ აი უტევს. შემოგვიტანოს იესო ქრისტე როგორც მიწიერი ექიმი და ძალიან ბევრი სექტანტებმა ეს წაიღეს. ეგრეთ წოდებული განკურნებები, იქ რაღაცა ქრისტიანული სექტა არის, ქრისტიანული მეცნიერება, ქრისტიანსკая ნაუკა ესეთი სექტა არის. ამაზე არ არის ლაპარაკი აქა. აი სატანამ რა გააკეთა, ეს გამოიყო ნაწილი და ცრუ ილუზორულ იმაში აყოფებს მოსახლეობას და ყველა თხოვს აი აქ, აი ამ დედამიწაზე დიდხანს უკვდავი ამყოფოს ადამიანები. და რწმენა დაიყვანება მხოლოდ აი ამ ნაწილზე. იშვიათი ადამიანი რომ აი იქითა ქვეყანაზე სწორ წარმოდგენას აძლევდეს, ღმერთი და მოწაფეები მართლა უსვამენ კითხვას, რა არის ეს ცათასასუფეველი, რა არის სამეფო? სამეფო არის მეფე შენახარ, ხო მეფე, აი როგორი ხარ მეფე? ესე იგი მეფე რომელიც არ აქტიურობს, შემოვიდა დედამიწაზე, მათემ ხომ იესო ქრისტე როგორც მეფე წარმოადგინა. იუდაველები ვინ თუ არა, იუდაველები და ისრაელიერი ელოდებოდნენ სწორედ მეფეს. და ვერ შეიცნეს, დაცინოდნენ. წარწერაც კი გაუკეთეს, აი იუდაელთა მეფეო, როცა ჯვარზე გააკრეს. ვერ გაიგეს ეს რომელი სამეფოზე იყო ლაპარაკი და მეფე როგორ იყო აი ესეთი. რანაირი სასწაულების დემონსტრირება არ მოახდინა, მათ ხო არა, მაგრამ თქვენც არ მომიკვდეთ.
ხალხი მიირბოდა მასთან მიწიერი დივიდენდების მისაღებად. და იქ წერია, რომ ბევრს არ ყუნავდა ეგა. თავის სამშობლოში, ნაზარეთში, არ მოუხდენია სასწაული. იქ, სადაც ახდენდა იმ სამ ქალაქში, ქორაზინში, კაპერნაუმში და ბეცაიდში, იქაც დაწუნებული იქნა ეს პიროვნება. რომ ადამიანებს უნდათ იცი რა, აი აქ დამკვიდრება. აი აქ ესე იგი კუჭის მორჩენა ადამიანს იმიტომ უნდა რომ ბევრი ჭამოს კიდე და ღვინო დალიოს. იესო ქრისტე ასეთ კაცს კუჭს არ მოურჩენდა დარწმუნებული ვარ. ის უყურებდა ეს რას გააკეთებდა. ძალიან ბევრს აი ეს ისე სასწაულები არ ხდებოდა. იმიტომ კი არა მას არ უნდოდა. არ გაკეთებ ამას შენ. შენ რწმენა არა გაქვს იმისა რომ არის ცათა სასუფეველი და იესო ამის წარმომადგენელი იყო. მათ რწმენა ქონდათ წუთის სოფლისა. არ მოუხდენია სასწაულები რო წერია იმის გამო კი არა რომ შენ რწმენა არა გაქვს. ყურით მეაქციათ ყურადღება ღმერთი რო ხდება ადამიანს და ღმერთის სასწაული არ ხდება. ამ შემთხვევაში ზუსტად ამ მდგომარეობაში ვართ ჩვენ აი სამყარო. დღეს ძალიან ბევრი ლოცულობს ღმერთთან და არაფერი არ ხდება. დაიღალა ხალხი ამ ლოცვას. მთელი საქართველოს ღრიტინებს, ხოლოცულებენ. პირიქით უარესი მდგომარეობებში არიან. მაგრამ აგრძელებენ ისე აი ამ რაღაც რელიგიურ ურთიერთობას. არაფერი არ ხდება. იცით რატომ არ ხდება? აი იმიტომ კი არა რომ ღმერთს არ შეუძლია რა იმის მოხდენა. ყველაფერი ძალუცმას. ყოვლის შემძლე არის ღმერთი. არ ახდენს სასწაულს, იმიტომ რომ ის გულში იყურება და ამათ ირწმენა. არის წუთის სოფლის რწმენა. წუთის სოფლის რწმენისთვის ეს არაფერს არ იძლევა. წუთის სოფლელი, ვისაც აქვს ჩაბარებული, აი ის იძლევა წუთის სოფელში შენ კეთილდღეობას და მართლაც როცა მიდიან ადამიანი ეკლესიაში ლოცულობენ და რაღაცა მოხდება, დააბრალებენ ღმერთს. ამ დროს სატანა აკეთებს ამას და ნაყოფით ხვდებით რა მოსდის მერე ამას. სასწაული როგორ ახდება? პირველი სასწაული აუცილებელი არის ადამიანის იმ სამეფოში მოხვედა, სადაც მეფე იესო ქრისტეა. ამ წმენით კიდე რამდენი მიდის შიოლაშვილთან. მით უმეტეს შიოლაშვილი არ არის ის კაცი, რომ ქრისტეზე გელაპარაკოს. შიოლაშვილის სინონიმი ყველა იმ ცრუ პასტორებისა, რომლებიც ქრისტეს ადგილს იკავებენ. და განსაკუთრებით მართლმადიდებლობაში და კათოლიკურ იმაში ეს როგორ არის? ღმერთის სტატუსი აქვს ამ ხალხს მინიჭებული. არაფერი არ ხდება. აბა გადახედეთ საქართველოში რა ხდება. ეკლესიაში ახალგაზრდების დაქორწინება, ყველა მათ ქორწინდება. ხლა იშვიათია ვინმე არ ქორწინებდეს მღვდელთან თანდასწრებით და ეკლესიაში. განქორწინებაც მატულობს. რა არის ეს მე ვერ გავიგე. რისთვის იწერ ეკლესიაში ჯვარს? საქართველოში განქორწინება ძალიან მაღალ დონეზეა. და ყველას დაწერილი აქვს ეს ჯვარი ეკლესიაში. ზარზე ემით ერთმა ჩვენმა ნაცნობა გადაიხადა ეკლესიაში ზარზე ემით. რაღაც ერთი 18-20 წლის უკან სურათებიც მიმოაბნია მღვდელთან დაემხეს თავზე რაღაცეები, მაგრამ მათი ოჯახი მტკიცე არ გამოდგა. მარიც გაიქცა, იგი მარტო დარჩა შვილებთან. რატო შევიდა ის ტაძარში ამ ამიხსენეთ? რა გულით შევიდნენ ისინი? ვინ ესწრებოდა ამ ქორწინებას? იესო ქრისტე თუ სატანა? რა ყიღა ეკლესია, სატანა იქ არ შევა? რა ყიღა ის მოძღვარია, სატანური აზრები არ იქნება? აი ეს უბედურება. ამიტომ რა რეზულტატი რა არის საქართველოში და სოფლიოში? რა არის შედეგი? აი რა? რას მათხოვებენ? რას ლოცულობენ? აი სწორედ ამას ვკითხულობთ. მათე ცოცხალი ღმერთი დადის და 5000 კაცის გარემოცვაში არის, დაძდებს ეს ხალხი. მაგრამ გარკვეული რაღაც რაოდენობის ადამიანებს ტექსტს მიადონებს და ნოა გააოცა იმ ქანანელმა ქალმაც, ხო ეს მე-16 თავშია, ხო მე-15 ახლა წავიკითხავთ. გააოცა იესო ქრისტე, რომ მე პირველ რიგში ჯერტი ისრაელი ხალხის იმისთვის ესოს თხოს თავის იმის განკურნებაშვილს, ხო? მაგრამ ძაღლებიც ხომ აი თავისი ბატონების ეს სუფრიდან რო ჭამენ, ნამცესებით ხო იკვებებიან ამან უთხარა. გაოცდა იესო ქრისტე რა. აი, რწმენა. კარგი, მოგიკოს. აი ვინ გაკურნა? ეს პიროვნება არასოდეს არ ჩამოშორდებოდა ღმერთს. იმიტომ რომ ღმერთი რომელიც სასწაულს ახდენს, თუ იმან წინ და წინ არ იცის რომ ეს ამას დაკარგავს, არ მისცემს. მისი სახელიც ამით შეურაცხყოფილი იქნება. ამიტომ ღმერთს ყველაფერი შეუძლია. წინასწარ ხედავს ყველაფერს. ამიტომ როცა იგი დუმს თქვენ ლოცვაზე, ამას თავისი გამართლება აქვს. ავარის სწორედ ის იხედება. შენ არ იცი რა მოხდება 1-5-6 წლის შემდეგ. შენ ისიც არ იცი რა გწამს და რა რწმენა აქვს ადამიანს. ამათ უნდა წუთის სოფლის რწმენა აქვს. წუთის სოფლის რწმენების გამოთხოვა რაღაცა საშუალებები ღმერთს ძველ აღთქმაში კითაკით კი აქვს. აი რამოდენიმეჯერ იმობნეულია და ვისწავლეთ ეგა უდაბნოში. არასასურველი თხოვნაც დაუკმაყოფილა ღმერთმა, მაგრამ შედეგებიც იქვე იყო. რიცხვთა წიგნში ვისწავლეთ. ხორცი რომ მოინდომეს. დაუკმაყოფილა ღმერთმა. მერე სურვილი ქონდათ მეფე ყოლოდათ. ეგეც დააკმაყოფილა. რატოა ჩაწერილი? დააკმაყოფილა და უთხარა, მიუხედავად იმისა, რომ წინ და წინ უთხრა, აი მეფის დანიშვნე თქვენ ეს გელოებათ, ეს გელოებთ. მე უთხრა, არა, უშავს, იყოსო. გაოცდებით პირდაპირ რა.
და ახლა ეს ხდებოდა ისეთ დროს, როცა ღმერთი უშუალოდ ისრაელს ერთ დაყვებოდა. დღეს ხელი არ არის ეგრე. ამიტომ ხომ დუმილი არის. თხოვნით კბილები გაცვეთილი აქვს ადამიანებს ღრიჭინობენ ამ ხატებთან. მიმოაბნიეს ხატების ისეთი ტირაჟირება არის საქართველოში, სულოდაგულო მარკეტში არ არის იმდენი საჭმელი, აი ესეთი მრავალფეროვნებით წარმოდგენილი, როგორც ტაძრებში ხატები. აერჩიე რომელი ხატიც გინდა და იბლუყუნე ხატთან. არაფერი არ ხდება. იმიტომ რომ ხატთან რო დგას ადამიანი წუთისოფლისას თხოვს და წუთისოფლის დასაკმაყოფილი ასეთი სულიერი ძალის მქონე არსება სატანა არის. სთხოვეთ სატანას და შეგისრულებს საკმაყოფილებას ცოტა ხნით. და იესო ქრისტე წუთისოფლისთვის არ ამზადებს ადამიანებს, ამზადებს თავის სამეფოსთვის. ამიტომ მას ჭირდება გულისა და გონების გამოცვლა. დაბადება. სატანას დაბადება არ უნდა. სატანური ზეწოლა ადამიანზე მხოლოდ ისეთი ტკბილი და ისეთი არის როგორი. შენ არ გჭირდება დაბადება, შენ დაბადებული ხარ. ესე იყავი, რიტუალი შეასრულე, ყველაფერი და შეგისრულებ მართლაც. სატანა რო განაგებს ტაძრებს და მთელ რეგიმებს, იმაში ჩანს რომ ადამიანები ილუზიაში შედიან რომ აი მე აფშვილი არ მიჩნდებოდა ვთხოვე ხატს და მომცა. ხო, დააკმაყოფილა სატანამ კი. შედეგი მაინტერესებს ამას რა მოყვება. შედეგით და ნაყოფით მიხვდებით, ვინ დააკმაყოფილა შენი ლოცვა, ღმერთმა თუ სატანამ. სატანაც აკმაყოფილებს ლოცვას, ეგ რო არ იყოს, აბა რას ლაპარაკობთ ხალხო? რა წარმართულ იმაში არ ლოცულობდა არა. კარმელის მთაზე რა არის წარმოდგენილი? იმ მოციქულებს თუ რა ქვია, იმ გურუმებს, გონიათ რა ლოცვა მათ არ იცოდნენ და ძალიან ბევრ თხოვნას არ აკმაყოფილებდა სატანა? წარმართული ღმერთების უკან სატანა დგას. ისე არ არსებობს არაფერი წარმართული ცოცხალი ღმერთი. სატანა დგას და ფორმებია მისი დედამიწაზე ძალიან ბევრი. ეგვიპტეში ის სასწაულებს არ ახდენდნენ ის ქურუმები? ღმერთი აკეთებდა მაგას. ღმერთის სასწაულების წარმომადგენელი მოსე იყო. პარალელზე ესენი არ აკეთებდნენ და არის ისეთი სასწაული, სადაც იქ სატანა ვერ აკეთებს. და აი სწორედ იმ კარმელის მთაზე ხდებოდა რა? იმის გამო რომ თქვენც გჯერათ ღმერთისა და ჩემი ღმერთი და შენი ღმერთი, ხო? აქ წარმოჩენილი იყო რომ შენ რო გონია შენი ღმერთია სატანა დგას მაგის უკან, მაგრამ უყურე რა არ შეუძლია სატანას, როცა უკვე ღმერთი ღმერთის წინაშე წარდგება. აქ იგი დაჭრილულია და კარმელის მთაზე რა ხდება? წვიმა რომელიც 3 წელიწად ნახევარი არ მოდის, ეხლა ლოცვის შედეგად უნდა მოვიდეს, ხო? ისინი ხო ლოცულობდნენ, არაფერი არ გამოდიოდა. და დაიწყო ეგ შეჯიბრი. დამთავრდა სწორედ ცოცხალი ღმერთის გამარჯვებით. მანამდე ისინი სასწაულებს ახდენდნენ, ესე კი არ არის კაცო. მაგრამ ცრუ არის, ეგ სასწაული არის მოჩვენებითი არის. არის მოჩვენებით რა არის? არის, მაგრამ არ არის ხანგრძლივი ეს მოჩვენებითია. შედეგი ამას არ აქვს კარგი. აი ცრუ წინასწარმეტყველები ხო ყავდა მეფეებს. და ყოველთვის წინასწარმეტყველებდნენ ისეთ რაღაცებს, რაც შეამონებდა მეფეს. ხშირად აი ეს წინასწარმეტყველები რო სრულდებოდა პატარა გარკვეულ მონაკვეთში, უფრო აჯერებდა მეფეს, რომ ეს წინასწარმეტყველია. და უკვე თავარ რადიკალურ საკითხში, როცა გამოვიდოდა მეორე წინასწარმეტყველი, რომელიც ღმერთიდან მოდიოდა, იმას კი არ უჯერებდა. თანამედროვე ცხოვრებაში ვართ ახლა ჩვენ და არის აფეთქებული რელიგიური მოძრაობა საქართველოში. მთელი ხალხი ლოცულობს. შედეგები ლოცვიდან რა არის საქართველოში ვერ ხედავთ. გადახედე გაოცებული ვარ. რა შედეგებია? ყველა პირჯვარს იწერს, ცოლქმარი ღვთელთან დადის. გადახედეთ მათი ცხოვრებას. ხდება დაკმაყოფილება რაღაცა დროებით და მერე უცებ ამას ცუდი რაღაცა მოყვება. ძირითად საკითხში კიდე ყველაზე მთავარი ის არის. აი ესეთი ჩარშანწინ იტალიაში ერთი მღვდელი გაუშვა ახალგაზრდა 27-29 წლის კაცი, შიოლაშვილმა და აკურთხა. იესო ქრისტემ რო აკურთხა ხალხი. სადმე ზღვაში დაიხრჩო. ნახეთ, შიოლაშვილმა აკურთხა, ეს ხო ისო გიგანტი. აკურთხა, ესე იგი, და ალოცა, ეს ნიშნავს კეთილი სიტყვა გაატანა, რომელიც მოქმედებს და არიდებოდა ხიფათებს ეს. დაიხრჩო ზღვაში ისა. ისე როცა არ ვერაფერი ვერ გააკეთა საქმე. ნახეთ რა არის, ნაყოფი ნახეთ რა არის. ასევე ამ შიოლაშვილმა რამდენი პრეზიდენტი აკურთხა. გარკვეული მითხოს შესრულდეს, ეს ყველას ავიწყდება. ლოცვა რა, გონიათ სატანასთან არ არის. თუ რა, ის დგას და უსმეს. დააკმაყოფილებს შენ იმას და შენ გონია რომ ღმერთმა დააკმაყოფილა და შედეგი თუ დამიხვდე რომ ღმერთმა თუ ეს დააკმაყოფილა, შედეგი რატო აქვს ესეთი? რომ ღმერთის ლოცვის დააკმაყოფილების დროს შედეგი არის ძალიან მაგარი. ღმერთის სახელი იზრდება, თვითონ პიროვნება არის გახარებული, მობრუნებული. აგერ რამდენი ლოცვა დაუკმაყოფილა ილიას, მოსეს, ნახეთ ისინი როგორი იყვნენ, ისუნავენი და ასე შემდეგ. პავლე, უნდა ვიცოდეთ, ლოცვა არის ურთიერთობა ადამიანის და ღმერთთან. ამით სარგებლობს სატანა და ლოცვის დროს გამოაწვის, აი, ლოცულო, მეც ავარ იქვე. სიტყვებს, როცა მიმართულია ღმერთისკენ, ჩაჭრის და პერეხვაც აკეთებს სატანა.
ამოეფარება იმას, რა არ შეიძლება მგელი ცხრის წყალში, არ შეიძლება ქრისტიანულ ფორმაში სატანა გაეხვიოს და არ შეიძლება და არ არის ბიბლიაში რომ ანტიქრისტე რომ მოდის ქრისტე თუ ასაღებს თავს და ბევრ შეაცდენსო, სასწაულებს არ ახდენ და არ წერია მოახდენ სასწაულებსო. და ამ სასწაულებით უფრო დაიჯერებენ. ბაალები და მის მეფეები სასწაულებს არ ახდენ და კიდევ მეორე ფარაონის იმას ჯადოქრები, მაგრამ სასწაულებს ახდენდნენ, მაგრამ არის რაღაცა კარდინალური, სადაც იქ სატანას აღარ შეუძლია. და ამის დანახვა საჭირო. ხო უნდა განვასხვაოთ ნამდვილი არანამდვილისაგან. არაფერი არ ესმის ადამიანს, ხო? ხო, აი ამიტომ რომ არ დავიბნეთ, ამიტომ ვსწავლოთ ჩემო აი ქრისტეს პიროვნებას, მის დაბადება შევისწავლეთ, მისი სახურებას ვეცნობით, სახარებაში ეს არის გადმოცემული, მისი სახურება, მისი ჯვარზე გაკვრა და აღდგომა. ყველაფერი ერთად შეიკრიბება და ჩვენი რწმენის მოწესრიგება იწყება და იწყება ჩაფიქრება ამაზე და ჩვენი გონება და გული თუ არ გამოიცვალა, ის ახლა ხატებთან წაწალი და ტექსტების ესე ფრაზებით ამოწერა. ეს შეუძლია 5 წლის ბავშვს ამოგიწეროთ ბიბლიდან ყველა ტექსტი. გულში რა არის, გულში აზროვნების სტრუქტურა შეიცვალა თუ არა. და მამაო ჩვენოსავით აი ნებისმიერ მოვლენას ხსნი ქრისტიანული სოფხედველობით თუ ეს ისეა, სადღაც ისე საკონკურსო ნასწავლი თემა. კონკურსი ქრისტიანობაზე მოეწყობა და იქ რო გამოხვალ და 500 მიიღებ. თუ არ დაიბადება ადამიანი ესო თქვა, იმ სამეფოს შვილი ის არ არისო. ქრისტიანობა დაბადებაზე არის აქცენტი. დაბადება კი ზებუნებრივი მოვლენა არის და სასწაულია. ამას ნაყოფით ხვდება ადამიანი. ავეცნოთ ახლა ნაყოფებს და ამ დაბადებაზე რომ მივადგებით სახარებიდან მათედან გამოსული სულიწმინდა რას გვეუბნება პირიქით ჩვენ ახლა თავმოყრილი სამების წარმომადგენელი იესო ქრისტე მამაძე სულიწმინდა როგორც წარმოადგინა ძემ და თავგზაუბნია სოფლიო თეოლოგებს როგორ შეიძლება ერთდროულად ადამიანში მამასთანაც იყოს კონტაქტში და სულიწმინდასთან ამავე დროს იყოს ადამიანი და ვერაფრით ვერ წარმოიდგინეს სამია ღმერთი თუ ერთი. იმიტომ რომ ბიბლიაში 3 წერია, 1 წერია. მამაძე სულიწმინდა ეს 3 ერთია. თავგზა და რიხრახი აებნია ყველას და ყველა თავისებური ცოდნის დონით უდგება ამას და თუ თავის ცოდნით არა რომელიღაცა ხემძღვანელს მიეწეპებიან, გაერთიანდებიან კლუბებში, წევრებად ჩაეწერენ და რასაც ის დებილი იძახის იმას გამოიტანენ და იტყვიან. აი ესეთი სიდებილი არის საქართველოში, რასაც ბჟუტურობს, გარეთ გამოიტანენ ამლუს და გეტლიკინებიან თვითონ არაფერი არ იციან. არაფერი მაშინ გული დაკეტილია. არც ის კი იციან რომ რაც ჩვენ ლაპარაკობთ, შენი კი არ არის. გაერთიანების ლიდერის აზრებია ბიბლიდან ამოკითხული, რომლის წევრი შენ ხარ. ასე რომ მართლმადიდებელი გზა აბნეულია. აგერ არის ბატონო წმინდა წერილი. ჩამოშორდი ყველას და ყველაფერს და კეთილინები და სთხოვე ღმერთს გამაგებინი აქ რა წერია. არავის არ შეეტენებიან იმას და მე ადვენტისტი ვარ, მე იცი ბაპტისტი ვარ, მე იეჰოვის მოწმე ვარ. რას ამოწმებ? ქრისტე დაამოწმე, რაღა იეჰოვას მომოწმებ. ეს იეჰოვა და ქრისტე ერთად იგივე არ არის? არ არის კი ერთად იგივე ესა? მაშინ 3 გამოდის ღმერთი ქრისტიანობაში და ესე იგი სწორი ყოფილა მუსულმანები გადავბარგდეთ მუსულმანობაში ისინი ერთ ღმერთს აღიარებენ. ერთხელ და სამუდამოდ ზეკითხები უნდა გაირკვეს მეგობრებო თორე მოგიკაკუნებს კარზე დრო აბა აიბარგეთ სვეშამი და ნახოთ რას წავიღებთ იქ. ამიტომ ისეთი რამე მოვაგროვოთ რაც იქ გამოგვადგება. ბევრი რამე სატანური არაფერი არ გამოგვადგება ჩვენ უნდა დავტოვოთ. წავიგიდოთ ახლა ის თავები მე-15 მე-16 თავები და გავყვეთ ახლა რომ დრო არ დავკარგოთ ამ საინტერესო თემის განსახილველად. ჩემო კარგი მოაბა გთხოვთ. თავი მე-15. მაშინ მივიდნენ იესოსთან იერუსალიმელი ფარისევლნი და მწიგნობარნი და უთხრეს: რატომ არ ღვევენ შენი მოწაფეები უხუცესთა ჩვეულებას? რადგან ხელს არიბანენ პურის ჭამის წინ. მან კი მიუგო მათ პასუხად: თქვენ რაღაცომ არ ღვევთ ღვთისმცნებას თქვენი ჩვეულების გამო? ვინაიდან ღმერთმა თქვა: პატივი ეცი მამას და დედას და მამის ან დედის აუგის მთქმელი სიკვდილით მოკვდეს. თქვენ კი ამბობთ, თუ ვინმე ეტყვის თავის მამას ან დედას, ეს შესაწირავია, რითი ჩემგან უნდა გესარგებლაო, ამით პატივს არცემს თავის მამას და თავის დედას. ამრიგად თქვენ გააუქმეთ ღვთისმცნება თქვენი ჩვეულებით. თვალთ მაგცნო, კარგად წინასწარმეტყველებდა ესეია თქვენზე, როცა ამბობდა: ეს ხალხი პატივს მცემს ბაგეებით, მათი გული კი შორს არის ჩემგან. ამაოდ მცემენ თაყვანს, რა კი ადამიანთა განკარგულებებს მოძღვრების მსგავსად ასწავლიან. მოუწოდა იმ ხალხს და უთხრა მათ: ისმინეთ და გაიგეთ. ადამიანს ბილწავს არა ის, რაც პირში შედის, არამედ ის, რაც პირიდან გამოდის. ეს ბილწავს ადამიანს. მაშინ მივიდნენ მოწაფეები და უთხრეს მას:
იცი რომ ფარისევლები ამ სიტყვის მოსმენით სტუნდნენ? მან კი მიუგო პასუხად. ყოველი ნერგი, რომელიც ჩემმა ზეციერმა მამამ არ დარგო, ძირფესვიანად აღმოიფხრება. მოეშვით მათ. ბრმები არიან და ბრმათა წინამძღოლნი. ხოლო თუ ბრმა იყავს, ორივენი ორმოში ჩაცვევიან. პეტრემ უთხრა მას პასუხად. გაგვიმართა ეს იგავი. ხოლო მან უთხრა. ნუ თუ კიდევ არაფერი გაგეგებათ, ნუ თუ კიდევ არ გესმით რომ ყველაფერი რაც პირში შედის, მუცელს გაივლის და გარეთ გამოდის. ხოლო პირიდან გამოსული კი გულიდან გამოდის და სწორედ ეს ბილწავს ადამიანს. ვინაიდან გულიდან გამოდის ბოროტის რახვანი, კვლელობანი, ბრუშობანი, მეძაობანი, ქურდობანი, ცრუმოწმობანი, გმობანი. სწორედ ეს ბილწავს ადამიანს. დაუბანელი ხელით ჭამაკი არ ბილწავს ადამიანს. გამოვიდა იქიდან იესო და მივიდა ტვიროსისა და სიდონის მხარეებში. და აჰა, ქანაანელი დედაკაცი გამოვიდა იმ ადგილებიდან და შეღაღადა მას. შემიწყალე მე უფალო, ძეო დავითისა, ჩემი ქალიშვილი ეშმაკეულია. მან კი ხმა არ გასცა მას. მოწაფეები მივიდნენ მასთან და სთხოვეს. გაუშვი იგი ჩვენ რომ მოგყვირის. მან კი პასუხად უთხრა. მე მოვლინებული ვარ მხოლოდ ისრაელის სახლის დაღუპულ ცხვრებთან. დედაკაცი კი მიუახლოვდა, თაყვანისცა მას და უთხრა. მიშველე უფალო. ხოლო მან მიუგო პასუხად. არ არის კარგი რომ შვილებს წაართვა პური და ძაღლებს გადაუგდო. დედაკაცმა უთხრა. დიახ უფალო, მაგრამ ძაღლებიც ხომ ჭამენ ამ ცეცებს მათი ბატონების სუფრიდან რომ ცვივა. მაშინ მიუგო იესომ პასუხად. ჰოი დედაკაცო, დიდია შენი რწმენა, მოგეცეს როგორც შენ გსურს. და იმავ საათში განიკურნა მისი ქალიშვილი. წავიდა იქიდან იესო. მივიდა გალილეის ზღვასთან, ავიდა მთაზე და დაჯდა იქ. მივიდა მასთან დიდძალი ხალხი. თან ყავდათ კოჭლები, დასახიჩრებულები, ბრმები, მუნჯები და მრავალი სხვა. დასხეს მის ფერხთით და მან განკურნა ისინი. ასე რომ უკვირდა ხალხს, ხედავდა რა რომ მუნჯები ალაპარაკდნენ, დასახიჩრებულნი გამოჯანსაღდნენ. კოჭლებმა გაიარეს და ბრმებმა დაინახეს და ადიდებდნენ ისრაელის ღმერთს. იესომ კი მოუხმო თავის მოწაფეებს და უთხრა. მებრალება ეს ხალხი. 3 დღე რომ ჩემთან არის და საჭმელი კი არაფერი აქვს. არ მინდა მათი უჭმელად გაშვება, რათა გზაში არ დაუძლურდნენ. უთხრეს მას მოწაფეებმა. უდაბნოში სადა გვაქვს იმდენი პური რომ ამდენი ხალხი გავაწყოთ? იესომ უთხრა მათ. რამდენი პური გაქვთ? მათ უთხრეს. 7 და მცირეოდენი თევზი. მაშინ უბრძანა ხალხს რომ მიწაზე დამსხდარებდნენ. აიღო ის 7 პური და თევზები. მადლი შესწირა, დაამტრვია და მისცა თავის მოწაფეებს. მოწაფეებმა კი ხალხს. ყველამ ჭამა და გაცხა. ნარჩენი ნატეხებისაგან კი 7 სავსე კალათა აგრიფეს. ჭამელნი კი 4000-მდე კაცი იყო, გარდა დედაკაცებისა და ბავშვებისა. გაუშვა ხალხი, ჩაჯდა ნავში და მივიდა მაგდალის ადგილებში. თავი მე-16. მივიდნენ მასთან ფარისევლნი და სადუკეველნი და გამოსაცდელად სთხოვეს ეჩვენებინა მათთვის ციდა ნიშანი. ხოლო მან პასუხად უთხრა. საღამო ხანს თქვენ ამბობთ, ხვალმოწმენდილი იქნება ვინაიდან ცა წითელიაო. დილით კი დღე გაიავდრებს, ვინაიდან ცა მოკუფრულიაო. ცისპირის გამოცნობა შეგიძლიათ, დროის ნიშანთა კი არა. ბოროტი და ბრუში მოდგმა ეძებს ნიშანს, მაგრამ ნიშანი არ მიეცემა მას გარდა იონას ნიშნისა. მიატოვა ისინი და წავიდა. გაღმა გადასვლისას მის მოწაფეებს პურის წაღება დაავიწყდათ, ხოლო იესომ უთხრა მათ. იფრთხილეთ, მოერიდეთ ფარისეველთა და სადუკეველთა საფუარს. ისინი კი გულში ფიქრობდნენ და ამბობდნენ, პური არ წამოგვეღიაო. იცოდა ეს იესომ და უთხრა მათ. რას ფიქრობთ გულში მცირედ მორწმუნენო, პური რომ არ წამოგეღიათ? ნუ თუ კიდევ ვერ გაგიგიათ და აღარ გახსოვთ იმ 5000-ის 5 პური. რამდენი გოდორი აიღეთ? აღარც 4000-ის 7 პური და რამდენი კალათი აიღეთ? რატომ ვერ გაგიგიათ რომ პურის გამო არ მithქვამს ერიდეთ მეთქი ფარისეველთა და სადუკეველთა საფუარს? მაშინ გამიხდნენ რომ იგი ეუბნებოდა მორიდებოდნენ არა პურის საფუარს, არამედ ფარისეველთა და სადუკეველთა მოძღვრებას. ფილიპეს კესარიის მხარეს რომ მიდიოდნენ, იესომ კითხა თავის მოწაფეებს. რას ამბობს ხალხი? ვინ არისო კაცის ძე? მათ უთხრეს, ზოგი ამბობს იოანე ნათლისმცემელიაო,
ზოგი ელიაო და ზოგი იერემია, ან ერთი წინასწარმეტყველთაგანიო. უთხრა მათ, თქვენ კი რა სიტყვით, ვინ ვარ მე? სიმონ პეტრემ უთხრა მას პასუხად, შენ ახარ ქრისტე, ძე ცოცხალი ღვთისა. იაგო მას პასუხად იესომ, ნეტარ ხარ შენ, სიმონ იონას ძე, ვინაიდან შენ ეს გამოგიცხადა რა ხორცმა და სისხლმა, არამედ მამა ჩემმა, რომელიც ზეცაშია. მეც გეუბნები შენ, შენ ახარ პეტრე და ამ კლდეზე დავაშენებ ჩემს ეკლესიას და მას ვერ დაძლევს ჯოჯოხეთის ბჭენი. მოგცემ შენ ცათა სასუფევლის გასაღებებს და რასაც შეკრავ დედამიწაზე, ზეცაშიც შეკრული იქნება, ხოლო რასაც გახსნი დედამიწაზე, გახსნილი იქნება ზეცაშიც. მაშინ გააფრთხილა მოწაფეები, არავისთვის გაემხილათ, რომ ის ქრისტეა. მას შემდეგ დაიწყო იესომ გამხელა თავისი მოწაფეებისათვის, რომ უნდა წასულიყო იერუსალიმს და ტანჯულიყო მღვდელმთავრებისა და მწიგნობრებისაგან, მოკლული ყოფილიყო და მესამე დღეს აღმდგარიყო. პეტრემ გაიხმო იგი, არწმუნებდა, შეიწყალე თავი უფალო. ის კი მიუბრუნდა პეტრეს და უთხრა, მომცილდი სატანა, ჩემი საცდური ხარ, ვინაიდან ფიქრობ არა იმაზე, რაც ღვთიურია, არამედ იმაზე, რაც ადამიანურია. მაშინ თავის მოწაფეებს უთხრა იესომ, ვისაც უნდა რომ მომყვეს, უარყოს თავისი თავი, აიღოს თავისი ჯვარი და გამომყვეს. ვინაიდან ვისაც სურს თავის სულს გაუფრთხილდეს, ის დაკარგავს მას, ხოლო ვინც ჩემი გულისთვის დაკარგავს სულს, ის მოიპოვებს მას. რა სარგებლობა აქვს ადამიანს, თუნდაც მთელი ქვეყანა შეიძინოს, თავისი სული კი დაკარგოს, ან რას გაიღებს ადამიანი თავის სულის სანაცვლოდ, ვინაიდან მოვა კაცისზე თავისი მამის დიდებით, თავის ანგელოზებთან ერთად და მაშინ მიუძღავს თითოეულ კაცს მისი ნამოქმედარის მიხედვით. ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ, არიან ზოგიერთები აქ მდგომთაგან, რომლებიც არ იგემებენ სიკვდილს, სანამ არ ეხილავენ კაცის ძეს თავის სასუფეველში მომავალს. გამარჯობა, საყვარელო ადამიანებო, ჩვენ ცხოვრობთ სამყაროში, რომელშიც ბატონობს ქაოსი, არასტაბილურობა, შიში, ტანჯვა, ავადმყოფობა და ბოლოს სიკვდილი. ეს ყველაფერი არის შედეგი იმ ტრაგიკული ცოდვადაცემისა, რომელიც ედევის ბაღში მოხდა. ვერცერთი ადამიანი ვერ აცდება მცხოვრების კანონს, მაგრამ ყველას ერთი განაჩენი გვაქვს გამოტანილი, დიდარს თუ უპოვარს, ლამაზს თუ ნაკლოვანს, განათლებულს თუ უბრალო გლეხს. მაგრამ მადლობა ღმერთს, რომელმაც თავისი წმინდა წერილის საშუალებით გვახარა უდიდესი განაჩენი მათ, ვინც იესო ქრისტეს სახელს ირწმუნებს. უფალო იესო, მუხლს მოვიყიდ შენ წინაშე და გულებს დავიმდაბლებთ. მადლობელი ვართ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ გალატობდით დღიდან ჩვენი გაჩენისა, შენ ერთგული ხარ ჩვენი. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ არასოდეს გისმენდით, შენ ყოველთვის უსმენ ჩვენს ლოცვებს. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ გვავიწყდები ხშირად, შენ არც ერთი წამი არ გავიწყდებით. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ გაგაკარე ჯვარზე სასიკვდილოდ, შენ მიიღე სასჯელი მურჩილად და შენი სიკვდილით სიცოცხლე გვაჩუქე. არც ეს გვაკმარე, აირჩიე შენთვის მოციქულები და წერილიც დაგვიტოვე მათი ხელით, წერილი შენი სიყვარულისა. შენი წმინდა სულიც გამოგვიგზავნე, როგორც დაგვეპირდი, რომ გვასწავლოს, დაგვარიგოს და გაგვიცხეს შენთან დასაბრუნებელ საუკუნო გზაზე. და იდიდოს შენმა წმინდა სახელმა უკუნისამდე, უფალო იესო. ამინ. გმადლობთ. მოგესალმებით. მე-15 თავში, მათეს სახარებაში, საკუთარი სახელებიდან მხოლოდ ერთი არის, რაც განსხვავებულია. ეს არის სულ ბოლოში, სიტყვა მაგდალა, ნიშნავს ღმერთის კოშკს. სხვა სახელები, რაც აქ გვხვდება, ჩვენთვის ცნობილია და ბევრჯერ განვიხილეთ. იესო ნიშნავს ხსნელს, იერუსალიმი მშვიდობის ქალაქს, ფარისევლები თავიანთ თავს გამოცალკევებულებს უწოდებდნენ. ესაია წინასწარმეტყველის სახელი ნიშნავს უფალი არის ხსნა. პეტრე ნიშნავს ქვა, კლდე. ეს სიმონ იონას ძეს მეორე სახელია იესო ქრისტემ დაარქვა. ტიროსი ნიშნავს ძალას, სიდონი თევზაობას, ქანაანი ვაჭარს. დავითი არის უფლის მიერ შეყვარებული, მისი სახელი ამას ნიშნავს. ისრაელი კი ღმერთთან ერთად გამარჯვებულს. ეს თავი იწყება იმით, რომ იერუსალიმის მწიგნობრები და ფარისევლები იკრიბებიან, რათა იესოს დაუპირისპირდნენ და ისეთი რამე ათქმევინონ, რომ მერე აბუჩა დაიგდონ და ხალხის თვალში დაამცირონ. მაგრამ უფალი საუბარს ისე შემოაბრუნებს ხოლმე და ამას ყოველთვის აკეთებდა იგი, რომ იმის მაგივრად, რომ მათ და იესოსთვის დაეცინათ, პირიქით, ისაყენებდა ფარისევლებს, მწიგნობრებს და სადუკეველებს ისეთ მდგომარეობაში, რომ ამხელდა
და თვითონ ხდებოდნენ თავიანთი სიტყვებით დასაცინები და მასხათამგდებები, იმიტომ რომ იესო მათ ააშკარავებდა მათ ბნელ საქმეებს და ფიქრებს. ნახეთ, რითი დაუპირისპირდეს იესოს. რატო არღავენ შენი მოწაფეები უხუცესთა ჩვეულებას ხელს რო არ იბანენ პურის ჭამის წინო. რა თქმა უნდა, აქ ჭუჭყიანი ხელების ჭამაზე არ არის საუბარი. მოწაფეები განბანის პროცედურების ჩვეულებებს არ ასრულებდნენ. ეს ჩვეულება ისე ჰქონდათ ძვალსა და რბილში გამჯდარი ფარისევლებს, რომ საშინლად გაეკერპებინათ. ერთი საჭმლიდან მეორე საჭმელზე გადასვლისას ისინი ხელებს იბანდნენ, ავლებდნენ და ფიქრობდნენ, რომ არ უნდა გადასულიყო ერთი სატანუკები მათი ხელიდან შემდეგ პირში არ უნდა შესულიყო. ისინი ამას სპეციალურ სახელსაც კი არქმევდნენ იმ ავსულს, რომელიც მათი აზრით ხელებიდან შეიძლება პირში შესულიყო თუ დაუბანელი ხელებით შეჭამდნენ. მათ აშინებდათ ის ფაქტი, რომ შეიძლება შეხებოდნენ სავაჭრო ადგილებზე წარმართებს და ეშინოდათ, რომ წარმართებიდან გადმოსული ავისული ახლა მათ სხეულში არ შესულიყო. ეს იყო საშინლად გაკერპებული ჩვეულება და იმდენი წიგნები და ნაწერები ქონდათ ამისთვის მიძღვნილი, რომ ახალფეხადგმულ იუდაველს თავგზა ებნეოდა და ამას ითხოვდნენ დაბიო ხალხისაგან, რომელსაც დასალევი წყალი ძლივს ჰქონდათ. იესო შემოაბრუნებს ამ საუბარს და პირდაპირ ძველ აღთქმაში რა წერია ღვთის წიგნში იმითი ამხელს, რომ ისინი დედასა და მამასაც კი ასწევდნენ პატივს, იმიტომ რომ თავიანთი გადმოცემებით, უხუცესთა ჩვეულებით ისინი არ უაბდნენ ღვთისმცნებას და პატივს არ სცემდნენ, იმიტომ რომ შეიძლება მხოლოდ ერთი ფრაზა ეთქვათ რაკა, ანუ ეს ღმერთისთვის არის შესაძირავიო და თავს ინთავისუფლებდნენ, რომ რამე კარგი გაეკეთებინათ მშობლებისთვის. და ამ საუბარს იესო იქითკენ წაიყვანს, რომ მთელი აქცენტი გადადის გულზე. ისმინეთ და შეიგნეთ. ასეთ შესავალს უკეთებს იესო. ადამიანს ბილწავს არა ის, რაც პირში შედის, არამედ ის, რაც პირიდან გამოდის, სწორედ ეს ბილწავს ადამიანსო. ნახეთ რა მოკლე ფრაზა მოგვაწოდა. გამგები ამას გაიგებდა, მაგრამ შემდგომში თავის მოწაფეებს პეტრეს კითხვაზე იგი უფრო დაწვრილებით გასცემს პასუხს. პირიდან გამოსული კი გულიდან გამოდისო, აუხსნის მათ უფალი. და სწორედ ეს ბილწავს ადამიანს, ვინაიდან გულიდან გამოდის ბოროტის რახვანი, კვლელობანი, რუშობანი, მეძავობანი, ქურდობანი, ცრუმორწმობანი, გმობანი. ეს ყველაფერი ბილწავს ადამიანს და არა დაუბანელი ხელით საჭმლის ჭამა. ნახეთ, იესომ რაზე გადაიტანა აქცენტი? გულზე. და გულის შესახებ ძველ აღთქმაშიც ძალიან ბევრი რამე წერია და ჩვენთვის ჭკუის სასწავლებელია და შემიძლია შემოგთავაზოთ ის, რაც ქადაგებელმა მოქცა პარალელურ ადგილებად. ჯერ კიდევ დაბადების წიგნში მე-6 თავში გვაქვს, რომ იხილა უფალმა, რომ გამრავლდა ბოროტება ადამიანისა მიწაზე და ადამიანის გულის ყოველი წადილი მუდამ მხოლოდ ბოროტება იყო. მაშინ შეწუხდა უფალი ადამიანი, რომ შექმნა ამ ქვეყნად და დანაღვლიანდა თავის გულში. ეს ფრაზა დაწერია, სანამ დიდი წყალდიდობა წარღვნა მოხდებოდა დედამიწაზე და წაილეკებოდა იქაურობა 8 ადამიანის გარდა, რომლებიც ღმერთის მითითებით კიდობანს შეაფარებდა თავს. ნახეთ, ღმერთი დამწუხრდა. დანაღვლიანდა მისი გული, მაგრამ ღმერთს მაინც ჩაფიქრებული ჰქონდა, რომ ნოეს ოჯახიდან იგი ადამიანთა რასას გააგრძელებდა და მხსნელს მოუვლენდა მათ. ესე იგი, აქ ნახოთ გულის მდგომარეობაზე აქცენტი. იერემიასთანაც წერია გულზე და ვინ თუ არა იერემიამ, ამ ქადაგებულმა, რომელიც წინასწარმეტყველებდა და გოდებდა, ტიროდა და ხალხს ამხელდა და გულის ტკიოდა, გულზე ასეთი რამ თქვა. ყველაფერზე ცბიერია კაცის გული და გაუკუღმართებული. ვინ ჩასწვდება მას? და მაშინვე გვაწვდის ღმერთის ნათქვამს. მე უფალი ვიკვლევ გულს და ვცდი თირკმელებს. რუსულში წერია внутренности, я испытываю внутренности. ესე იგი ვიკვლევ გულს, მე უფალი და ვცდი შიგნეულობას, თირკმელებს, რათა თითოეულს თავის საქმეთა მიხედვით მივაგო. ნახეთ, ადამიანის გული ცბიერია, მაგრამ ღმერთი იკვლევს ამას. ლუკას სახარებაშიც გვაქვს ახალ აღთქმაში იგავებზე ძალიან მნიშვნელოვანი ფრაზა, იქიდან ღმერთი გვეუბნება. გულის სისავსისგან მეტყველებს ადამიანის ბაგეო. ეს ძალიან აქტუალურია, რაც არ უნდა ქრისტიანი იყო. ბიბლიას კითხულობდეთ, ციტატები მოყავდეს, თუ ადამიანებთან ურთიერთობაში, ახლობლებთან, თუ შორებლებთან, შენი გულიდან თუ სიუხეში, ბოროტება, გინება, სიბილწე გადმოედინება, ესე იგი გულში გაქვს რაღაცა არაწმინდა და ფრთხილად უნდა იყო, რომ გული გაისუფთავო. იმიტომ რომ იესო გვეუბნება, კეთილკაცს თავისი გულის კეთილი საუნჯიდან გამოაქვს კეთილი და ბოროტკაცს თავისი გულის ბოროტი საუნჯიდან გამოაქვს ბოროტიო. რა თქმა უნდა, კეთილ საქმეებზე და ტკბილ სიტყვებზე არ არის ლაპარაკი. ლაპარაკია, როცა რაღაცა ძიმე სიტუაცია ჩავარდება, მაშინ პირველი გულის სისავსიდან რა მოდის შენგან. იგავებში არის გაფრთხილება.
და იგავების მეოთხე თავის 23-24 მუხლებში არის ის, რაც ჩვენ ყოველთვის უნდა გვახსოვდეს. ყველა დასაცავზე მეტად დაიცავი შენი გული, რადგან გულიდან მოედინებიან სიცოცხლის წყაროები. ესე იგი, გულიდან გამჟღავნდება შენ სიცოცხლის წყაროში ხარ ეხლა და იქით მიედინები გადარჩენისკენ თუ ჯოჯოხეთისკენ. ამიტომ ძალიან უნდა გაუფრთხილდეთ ჩვენს გულს და გულში რა ფიქრები გვაქვს. ესე იგი, ემოციურად, განცდებით, რას ვაზროვნებთ. რა გამოდის ჩვენი ბაგიდან? იქვე გვეუბნება ღმერთი, რომ მოიცილე სიცრუე და მზაკრობა ბაგიდან და სიბილძე უღმართის საუბარი განიშორე. ნახეთ, მაშინვე ღმერთი აკავშირებს გულს და ბაგეებს, რაც მოჭარბებულია და მერე გადმოდის პირიდან. აქ ეს ორი ორგანო ერთმანეთთან არის დაკავშირებული. მიგირჩევთ, რომ იგავის მეოთხე თავი წაიკითხოთ, იმიტომ რომ გაგრძელებაში იქ სხვა რამეც უფრო ძვირფასი რაღაცებიც არის კიდე დაწერილი, ფეხით სიარულზე, ხელით საქმეების გაკეთებაზე და ამდაგვარად. მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ აქცენტს ვაკეთებთ გულზე და ბაგეებზე. ფსალმუნებშიც გვაქვს გულზე ძალიან კარგი ადგილი, იმიტომ რომ ფსალმუნებში 50 ფსალმში როდესაც დავითი ინანიებს თავის შეწოდებას, ამას ამბობს და ღმერთს ევედრება, სუფთა გული შეჰქმენი ჩემში ღმერთო და წრფელი სული განაახლე ჩემს სხეულშიო. ნახე, ესეც რა აქტუალურია და სწორედ ჩვენს ამ ადგილს მე-15 თავში, ამ ძვირფას ადგილს ეხმიანება, იმიტომ რომ ღმერთი იესო ქრისტე გვაფრთხილებს. გულიდან გამოდის ბოროტის რახვებიო და ამას უნდა დავუკვირდეთ. შემდეგ ამ მე-15 თავში გვაქვს ესეთი ფრაზა მოცემული, რომლებიც არასწორად კალვინისტებმა და ზოგიერთმა არასწორად ქადაგებელმა აიტაცეს და წინასწარ არჩევითობაზე გააკეთეს აქცენტი. ყოველი ნერგი, რომელიც ჩემაზე ცერმა მამამ არ დარგო, ძირფესვიანად აღმოიფხვრება, მოეშვით მათ. გითხულობთ ამ თავში. ეს ადგილი არანაირად არ უნდა გავიგოთ, რომ თუ არ ამოურჩევი ვარ ციერ მამას, არაფერი არ მეშველება და მაინც აღმოფხრიანო. არანაირად ხალხო, იმიტომ რომ იმ ჭკუადაბრეცილმა, ასე ვთქვათ, ბჭყალებში კალვინისტებმა არასწორად რო გაიგეს არჩევითობის თეორია, სულ დაივიწყეს ტიმოთეს წერილში დაწერია, 1 ტიმოთე 2:4. ღმერთს ნებავს, რომ ყველა ადამიანი გადარჩეს, არა ამორჩევით, არამედ ყველა სურს ღმერთს და მიაღწიოს ჭეშმარიტების ცოდნას. აი ნახე, მოკლედ სამ სიტყვაში გვაქვს მოცემული, როგორ გადარჩები, თუ ჭეშმარიტ ცოდნას მიაღწევ. ეს ჭეშმარიტი ცოდნა არ მიიღწევა ბიბლიაზე ტვინის დასხმით და დაზეპირებით. თუნდაც ის ჭეშმარიტი ცოდნაა, რომ აღიარო იესო ქრისტე არის შენი გამომსყიდველი, შენი ცოდვების თავის თავზე ამხები და შენ ჩაგენაცვლა ჯვარცმული. რომ იყო მის გვერდით გაკრულ კრიმინალს მხოლოდ ეს სჭირდებოდა და ეს იყო საკმარისი. და ჩვენს თუ ამას ვაღიარებთ, რომ იგი არის ჩვენი მხსნელი, მან აიღო ჯვარზე და იტვირთა ყველა ის ჩვენი ცოდვები, მე პირადად ინდივიდუალურად რომ მქონდა, უკვე ჩვენთვის გარდარჩენის ჭიშკარი იხსნება და ღმერთი იქითკენ მიგვიძღვის, ოღონდ აქ არ უნდა გავჩერდეთ ხალხო. უნდა ჩავეჯღავთ ამას და მივეწებოთ ღმერთს. ლევიტელები უნდა გავხდეთ სულიერი გაგებით, რომ სატანამ არ გადაგვახვევინოს გზაზე, ჩვენი ყურადღება არ გაფანტოს და ჭკვიალა რაღაცებზე არ გადაიტანოს ჩვენი ყურადღება. იოანეს თენანს ვკითხულობთ 6:17. ყველა ვინც მამამ მომცა ჩემთან მოდის, ჩემთან მოსულს კი გარეთ არ გავაძევებ. ისევ ზოგიერთს აქცენტი გადაგაქვს ამ ფრაზის პირველ ნაწილზე, ვინც მამა მომცაო. მაგრამ ავიწყდებათ იქ რა წერია, რომ ჩემთან მოსულს იესო ამბობს გარეთ არ გავაძევებ. მივედით კი ჩვენ ღმერთთან, მივუკაკუნეთ, უბრალოდ ის რომ გვიკაკუნებ და გაუღეთ კარები, ჩავებაუჭეთ მას, შევეხვეწეთ, რომ ინდივიდუალურად ჩემი პირადი გადამრჩენელი ყოფილიყო, მაშინ გვწამდეს ის, რომ იგი არანაირად გარეთ არ გაგვაგდებს, არამედ შეგვიყვანს თავისთან და გვამყოფებს იმ ადგილას, სადაც გაცილებით კარგი არის, ვიდრე აქ დედამიწაზე. ხლა იქ გაგრძელებაში იესო ქრისტე ამასაც ამბობს, ბრმები არიან ისინი, მოეშვით და ბრმათა წინამძღოლი, ხოლო თუ ბრმას ბრმა მიყავს, ორივენი ორმოში ჩაცვივდებიანო. ეს სურათი ებრაელებისთვის ძალიან ნათელი იყო. მაშინ ხეიბრები ერთად იკრიბებოდნენ ხოლმე, ბრმა ბრმას აედევნებოდა ხოლმე და ეს სურათი ნათლად დაუხატა მათ და მიუთითა, რომ ფარისევლები და მწიგნობლები ემსგავსებოდნენ იმ ბრმებს, სულიერად დაბრმავებულებს, რომლებიც ვერ გებულობდნენ ღვთის წიგში რა ეწერა და ვინც მათ გაედევნებოდა, ყველანი ორმოშიანო ჯოჯოხეთის ცეცხლში ჩაცვივდებოდნენ. და აქ იერემიაც გვაფრთხილებს 17:5. დაწყევლილია კაცი, რომელსაც ადამიანის იმედი აქვს და ხორციელში ეძებს შემწეობას, გულით კი შორდება უფალს. ამიტომ ესეც ძალიან კაცრი გაფრთხილებაა. ჩვენ თუ გგონია, რომ როცა ავად ვიქნებით, როცა რაღაცა გვიჭირს, რომ ვიღაცა ჩვენი ახლობელი მოგვიცუცქდება, ბიბლიაზე ადგილებს გაგვახსენებს და ამითი გადავრჩებით, გამოდის, რომ ადამიანის იმედი გქონია. ხალხო, არანაირად, იმიტომ რომ იერემია გვეუბნება, გულით შეირძლება დაშორდე უფალს და იყო დაწყევლილი, თუ
ადამიანზე, ხორციელ ადამიანზე დაამყარებ იმედს. მე ბატონ თეოფილისგან ბევრჯერ მინახია ისეთი რამ, რაც ხანდახან გამაუცებდა, რომ თითქოს ავადა ხარ, საოპერაციოდ უნდა გაგიყვანონ და იგი თითქოს ისე იქცევა, რომ გულსიობას მიაწევ. არანაირად, იმიტომ რომ ბატონმა თეოფილემ იცის, რომ ადამიანს არ უნდა დაენდო. როცა შენ კრიტიკული მომენტის წინაშე ხარ და ქირურგიული ოპერაცია უნდა ჩაგიტარონ, პირველ რიგში ღმერთის სახელს უნდა მოუხმო. და ხამეს თუ გაათენებ, პირველ რიგში ღმერთს უნდა დაელაპარაკო და არა ბატონ თეოფილეს ტელეფონზე რომ იმან განუგეშოს. ადამიანი მანუგეშებელი არანაირად არ არის. ჭეშმარიტი ქრისტიანობა და რელიგია ყურით მაამებელს, რაც შენ გესიამოვნება, რაც შენ გაგახარებს, რაც შენ კარგ განწყობაზე დაგაყენებს, იმისის მოწინააღმდეგეა. პირიქით, ჭეშმარიტი ქრისტიანობა არის, რომ მიუთითო რა საშიშროება გელოდება, მთლიანად ღმერთს გადაგაბარო და მე გულსვი ადამიანის იარლიყი ჩამომკიდონ, ოღონდ ღმერთს არ დაშორდე. ღმერთისკენ ბიძგება არის ქრისტიანის მოვალეობა და იმაზე უნდა იყო გადაბარებული. ის დაგეხმარება ჭეშმარიტად და მერე უკვე გააღებს ადამიანი ბაგეს და როდესაც კრიტიკულ მომენტში ხარ, გაგახარებს, გაგამხნევებს და გეტყვის. იცი რა კაი რაღაცა გელოდება წინო და იმაზე გაგაკეთებინებს აქცენტს. ოღონდ ისევ ეს ყურის მაამებელი არ უნდა იყოს. შენ კი არ უნდა გესიამოვნოს სამოთხის სურათების დახატვა, არამედ იესოს უნდა ჩამოეკიდო და ის წაგიყვანს იქ, რომელსაც ჩვენ ვერანაირად ადამიანური ბაგეებით, გონებით, წინადადებებით გრამატიკულად ვერ დავალაგებთ და ვერ გადმოვცემთ. გადაგებელს რო ვუსმენდი, მან ესეთი ადგილი მოიყვანა. ცხოვრებისეული მაგალითი. კანადაში მაგგილის უნივერსიტეტი არის მონრეალში. და ამ ძველისძველ უნივერსიტეტს ბევრი საინტერესო ისტორია აქვს შემონახული უნივერსიტეტში რო სწავლობდნენ სტუდენტების შესახებ. და ერთი ესეთი ამბავი არის თომას სტიუარტის შესახებ. თომას სტიუარტი იყო ესეთი ახალგაზრდა, რომელმაც მუშაობის დროს დანა არასწორად იხმარა ეს მჭრელი იარაღი და თვალი დაიზიანა. შემდეგ ამას რაღაცა ინფექციაც დაერთო და თვალის ექიმთან რომ მივიდა, იმ ექიმმა ურჩია, რომ მისულიყო ქირურგთან და ეს თვალის დაავადება ერთ თვალში ჭრილობით რომ მიიღო, მეორე თვალზე რომ არ გადასულიყო, ურჩია რომ ამოეკვეთა ეს თვალი. დაუჯერა თომას სტიუარტმა თვალის ექიმს, წავიდა ქირურგთან, ოპერაცია ჩაუტარეს და როცა ანესთეზიოლოგიამ გაუარა, საშინელი რამ აღმოაჩინეს, რომ ქირურგს რაღაცა უბედითად არასწორი თვალი ამოეჭრა თომას სტიუარტისთვის. წარმოიდგინეთ ამ ახალგაზრდა კაცის მდგომარეობა. მან ორივე თვალით მხედველობა სრულიად დაკარგა. მაგრამ ეს ნამდვილი ამბავი მაგგილის უნივერსიტეტის გადაგებულმა ამიტომ მოიტანა, რომ თომას სტიუარტს ორივე თვალით დაბრმავებულს არანაირად ცხოვრებაზე ხელი არ ჩაუქნევია. მას დასახული ჰქონდა, რომ შეესწავლა ის, რაც მას ძალიან გულით აინტერესებდა და უნივერსიტეტში, ამ მაგგილის უნივერსიტეტში სამართალმცოდნეობის კურსის უნდა გაეგრძელებინა სწავლა. და ისე მოხდა, რომ რამოდენიმე წლის შემდეგ მან წარმატებულად დაამთავრა ეს კურსი. მაგრამ საქმე იმაშია, რომ როგორ მოხდა ეს? კიდევ მეორე ადამიანი, რომელმაც წარმატებულად დაამთავრა მაგგილის უნივერსიტეტი იმავე წელს, იყო მისი ძმა, უილიამი. მაგრამ საქმე იმაში იყო, რომ უილიამი იყო თავისი ძმისთვის, თომას სტიუარტისთვის თვალები, იმიტომ რომ ძმა რუდუნებით უგითხავდა თომას ყველანაირ იმ უამრავ მასალას, რაც სამართალმცოდნეობას ეხებოდა, მისი თვალები იყო, ის უწერდა თავის კარნახით პასუხებს გამოცდებზე და ტესტებზე და მათ ორივემ წარმატებულად დაამთავრეს. ეხლა გადაგებულმა ეს ადგილი იმიტომ მოგვიყვანა, ჩვენ არა რომ გავაკერპოთ სამართალმცოდნეობა ან სწავლება ან ესე ჩავებღაუჭოთ მიწიერ ცხოვრებას, არანაირად ხალხო. ეს იცით რისი მაგალითია, რომ როდესაც რაღაცა ალბედითობით, არასწორი გადაწყვეტილებით, არასწორი ქმედებებით ადამიანი დაბრმავდება და უკვე სულიერ დაბრმავებაზე აქვს საუბარი გადაგებლის მიერ მოტანილი მაგალითით. ჩვენ ნამდვილად გვჭირდება, როგორც თომას ჭირდებოდა, მეორე პიროვნება, რომელიც ჩვენი თვალები და ჩვენი ხელები და ჩვენი ბაგეები გახდება და ჩვენთვის აი ესეთი შემწე და დამხმარე არის ღმერთი თავად, ქრისტე. იმიტომ რომ ყველანი ბრმები ვიყავით, რაღაცა ჩვენი არასწორი არჩევნებით და ეშმაკის ხრიკებით, ორივე თვალებით სრულიად დავბრმავდით, სულიერად და არაფერი არ შეგვიძლია და ღმერთს უნდა შევევედროთ, რომ ქრისტე გახდეს ჩვენი თვალები და დაგვამთავრებინოს კარგად და სწორად, რამდენიც აგვაქვს დარჩენილი ამ დედამიწაზე, რომ სამართალი, ანუ ღმერთის მართალი რაღაც შევიცნოთ და კურსი კეთილსინისიერად ჩავამთავროთ დედამიწაზე. ეხლა ამ თავში კიდე არის ძალიან კარგი ადგილი სიროფინიკიელ ქალზე. და მოდით, ეხლა დაწვრილებით რო არ ვილაპარაკოთ, აქ ძალიან საყვარელი და ძალიან ერთ-ერთი საყვარელი ადგილია ბიბლიაში, მოდი აქცენტით ისედაც გავაკეთოთ, როგორ იქცევა იესო და მართლაც გაგაოცებს უფლის ესეთი არაორდინალური საქციელი. პირველ რიგში, იგი კარგა ხანს დუმს. სიროფინიკიელი ხალი ეხვეწება, ხმამაღლა უყვირის, ემუნდარება და კარგა ხანს იესო დუმილს არჩევს. მე ეუბნება ებრაელი არა ხარო. ბოლოს კი მესამე ბარიერი, რაც იესომ დაუდო, ეუბნება
ძაღლებს ხომ არ ვაჭვენ პირველ რიგში, ჯერ ოჯახის წევრებზე ბავშვებზე უნდა ვიზრონო. მოწაფეები გაოცებული იყვნენ და ეუბნებოდნენ, გაუშვი, რადგან ზურგში გვიყვირის. ესე იგი მოწაფეები შეწუხდნენ ამ ქალის შეუწყვეტელი ხვეწნა მუდარით. გაოცებული იყვნენ მოწაფეები, რომ რამდენი არაებრაელი წარმართი განუკურნია იესოს მაშინვე. მოუყვანდნენ, ფეხებთან დაუდებდნენ, შეეხებოდა და განკურნავდა. მაშ რატო აკეთებს? ღმერთი რომ რაღაც სიტუაციაში იესო არჩევს, რომ ცოტა ხანს დუმილით აცადოს, კიდე ერთი ბარიერი დაუდოს, უთხრას ებრაელი არ ხარო, კიდე მეორე ბარიერი, ძაღლში ადაროს. ნახეთ, აქ სხვა რამე უნდა ვისწავლოთ. ესე იგი, დროის გახანგრძლივობას რაღაცა მიზეზი აქვს. იესომ წინასწარვე იცოდა, რომ ეს ქალი ძალიან დიდ ქებას დაიმსახურებდა და იტყოდა: "ხოი დედაკაცო, დიდია შენი რწმენა, მოგეცეს რაც გსურსო." იესომ იმთავითვე იცოდა და არ გეგონოთ, რომ ქალმა რომ ესეთი ფრაზა უთხრა: "დიახ, უფალო, მაგრამ ძაღლებიც ხომ ჭამენ ნამცეცებს, მათი ბატონების სუფრიდან რომ ცვივაო." მერე შეიცვალა აზრი და მერე გადაწყვიტა, რომ განეკურნა. არანაირად. მაშინ გამოდის, რომ იესო ღმერთი არ ყოფილა. იესომ იცოდა, რომ ქალი ასე უპასუხებდა და ეს ჩვენთვის დაიწერა, ჩვენს აღსაშენებლად, რომ გავიგოთ, რომ ხანდახან დუმილი, გულგაციებულობა, თითქოს ესეთი უხეში ნათქვამი, რომ ებრაელი არ ხარო და მერე ძაღლებს რო შეადარა. ნახეთ, როგორ დაუპირისპირა ქალმა, როგორ მოიქცა. იგი არ გათავხედდა და არ დაუწყო მას ლანძღვაგინება, ხვებს რეგრე არ ექცეოდიო, კი არ შეადარა თავის სხვა წარმართებს, რომლებიც ადვილად განიკურნენ იესოს მიერ. არამედ აკვირდეთ, ჯერ ეხვეწება, შემიწყალე უფალო ძეო დავითისაო. ესე იგი, ქალი აღიარებს, რომ იესო არის მესია. წარმართი ქალი ამბობს ამას. და როდესაც იესო ეტყვის მერე რო ეუბნება, რომ ისრაელის სახლის დასაყურებლად მოვედი პირველ რიგშიო. ნახეთ თავის ვედრებას როგორ შეცვლის, ძეო დავითისაო აღარ ეტყვის და კიდე ევედრება და სეტყვის. მიშველე უფალო. ესე იგი, როდესაც უკვე ძეო დავითისა არ თქვა, აღიარა რომ კი ებრაელი არა ვარ, ძეო დავითისა რო გახსენო, არა მაქვს ამის უფლება, როგორც ებრაელები გიწოდებენ, რომ მათთვის ეს ძე დავითისა ებრაელებისთვის გასაგები ტერმინი იყო, მაგრამ შენ ხარ უფალი და უნივერსალურად მთელი დედამიწის მეუფე და შენ გევედრები და თაყვანს გცე. შენთან მოვდივარ მაინც ყველაფრის მიუხედავად. ესე იგი, მივიდა ეს ქალი, თაყვანისცა და ეუბნება მიშველე უფალო. და როდესაც მერე ეტყვის, რომ ძაღლებს გადავუგდო, აქ ისეთი სიტყვა ნახსენები, უფრო პატარა ლეკვები იგულისხმება, იმიტომ რომ არსებობდა ისეთი სხვა სიტყვა, რომელიც ქუჩის ტურასავით გარეულ ძაღლებზე მიუთითებდა. ეს სიტყვა რო ხმარია იესოს. იხმარა ისეთი ძაღლი, რომელიც უფრო მოშინაურებული ყავდათ ზოგიერთები ლეკვები და იქ მართლაც პურის ნამცეცებს ჭამდნენ. მაგრამ მაინც ხო ძაღლებთან, უწმინდურ ცხოველებთან არის შედარება. ამაზეც ქალი პასუხობს. დიახ, უფალო. აი ნახეთ, ჩვენ ამ ქალივით ესეთი რამ გმართებს, რომ თუ დუმილია, გავაგრძელოთ ლოცვა. ვეხვეწოთ რომ გადავაგვარჩინოს, განა სიცხე დაგვიწიოს და კარგი მაჩვენებლები იყოს ტესტებში, არამედ ჩვენი გულის გადარჩენისა კიდევ გამუდმებით ვეხვეწოთ, ვემუდაროთ. მიხოთ იმისა, რომ შეიძლება თითქოს არ ჩანდეს ნაყოფები მაშინვე, იმიტომ რომ ღმერთი ხანდახან გაწელავს ხოლმე ჩვენ ცუდად ყოფნას რაღაცის გულისთვის. ესე იგი, უფრო დიდი ქირურგიული სამუშაოებია ჩვენს გულზე ჩატარებული, რომელიც ადამიანს არ შეუძლია. ადამიანი ვერაფერს ვერ გააკეთებს, ადამიანზე არ უნდა ვიყოთ ჩამოკიდებული, არამედ ღმერთი აკეთებს ამას, ის მოქმედებს, ის მუშაობს ჩვენზე, და ამიტომ ამ ქალივით უნდა ისევ მივიდეთ მასთან, ისე უნდა თაყვანისცეთ და უთხრათ, რასაც არ შემატარებ, რაც არ უნდა მკაცრად მომიდგე, დიახ უფალო, ვარ ძაღლი თუ ლეკვი და მეც მინდა ის ნამცეცები, რომ ნამცეცებით გამიკურნო. ესე იგი, ამ შემთხვევაში ამ სიროფიენი კირის მარტო ქალიშვილი კი არ გამოაჯამრთელდა, არამედ ამ ქალმა უკვე გადარჩენაც იგემა, იგი გადარჩა. ეს იყო ყველაზე მთავარი, იმიტომ რომ უკვე იესო ასეთ კომპლიმენტს ეუბნება, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე დიდი კომპლიმენტია და ნახეთ, წარმართს ეუბნება, როგორც წინა თავებში, ისევ წარმართის რწმენით გაუცდა იესო, დიდია შენი რწმენა, მოგეცეს რაც გსურსო. და რა კარგი იქნება ჩვენი ცხოვრების დასასრულს, ღმერთი რომ ასეთ რაღაცას გვეტყვის, დიდია შენი რწმენაო. ამაზე უნდა ვიზრუნოთ და ამაზე უნდა გაკეთდეს აქცენტი. ხა მე-15 თავის ბოლო მუხლებში არის დაპურებაზე საუბარი, ბოლო 11 მუხლი. აქ რამოდენიმე დეტალს მივაქცევთ ყურადღება, იმიტომ რომ დაპურებაზე დაწურლების წინა კვირას ვილაპარაკეთ. წინა თავშიც იყო დაპურებაზე საუბარი. ეს ისეთი გარემო არის, სადაც დასაპურებლად ხალხი შეგროვილი, ვისაც პირველ რიგში განკურნება უნდა და იყვნენ არაებრაელები, წარმართები. და იესო მათ რამოდენიმე დღის განმავლობაში ემსახურებოდა. ნახეთ, ესე იგი, სხვა კლიმატური პირობებიც არის. ამაზე მიუთითებს ის ფაქტი, რომ წინა თავში იყო ბალახზე დასხა ხალხი, ხოლო ამ თავში არის ისინი მიწაზე დასხან. ესე იგი, უკვე ბალახი გადარუჯულია, ზაფხული არის და ხალხი იქ სხდება. ესე იგი, მათ ეს არ შეშლია და ერთი და იგივე ამბავი ორჯერ არ მოყვა. აქ ლაპარაკი არის სულ სხვა გარემოზე, სადაც წარმართი ხალხია შეკრებილი. ამაზე მიუთითებს ის ფაქტი, როდესაც დარჩენილი ნაჭრები, ნატეხები, საკვების საპურისა აკრიფეს, სულ სხვა სიტყვა ნახმარი, გოდორი ან კალათა, რომელიც უფრო წარმართებს ქონდა და უფრო დიდი ზომისა იყო, რომ აქ 4000 კაცის დაპურებისას 7 გოდორი კალათა იქნა შეგროვილი, ხოლო წინა თავში იყო
12 გოდორი შეგროვილი. და თვითონ ამ ფრაზებით რაც სიტყვაც არის ნახმარი, წინა თავში იყო 12 გოდორი, რომელიც ებრაელების გოდორზეა, ებრაელები რო ხმარობდნენ იმ ზომის გოდორზეა ლაპარაკი და ცუდო მცირე ზომის იყო, ხოლო ამ წარმართების დაპურების შემთხვევაში ჩვენს თავში მე-15 თავში არის საუბარი ისეთ კალათაზე, რომელიც უფრო დიდი ზომის იყო და უბრალოდ ეს სიტყვა არის გამოყენებული საქმე მოციქულთაში, როდესაც სავლეს, მერე პავლე რომ გახდება, ჩაუშვებენ გალავნიდან გოდრით, ამ კალათით, და ესე იგი ადამიანი ჩაეტეოდა, ისეთი დიდი ზომის 7 გოდორი იყო და არც გაიხეოდა, ესე იგი პავლე ჩაუშვეს იქ მშვიდობიანად და იგი გაექცა, მით ჩასაფრებული იყო, რომ იგი მოეკლათ. ეს რაც შეეხება ზომაწონას, თუ რამდენი შეგროვდა და იმ ძირითად მომენტს, რომ იესო აპურებს არა მარტო ებრაელებს, არამედ წარმართებსაც, რომლებიც მასთან არიან შეკრებილები, რათა პირველ რიგში განიკურნონ. აქ ქადაგებელმა სამ რაღაცაზე გაგვამახვილებინა ყურადღება. პირველი, იესო ქრისტე ზრუნავს ჩვენი სულის გადარჩენაზე, ესე იგი სად მოხდება ჩვენი სული მარადისობაში. ესე იგი, განკურნება კი არ არის და გამოჯამრთელება მთავარი, არამედ ეზიარები თუ არა მარადილ სიცოცხლეს. მეორე, იესო ზრუნავს ჩვენს ფიზიკურ გამოჯამრთელებაზეც. მიყავდათ იქ ებრაელები იყვნენ თუ არა ებრაელები, ადამიანები და შეეხებოდა თუ არა, იგი მათ კურნავდა. ესე იგი, სანამ დედამიწაზე იცხოვრებდნენ, იესოს შეეძლო შეხებით ისინი გამოეჯამრთელებინა და იმ ეტაპზე, იმ პერიოდში ეს საჭირო იყო და ამით დასტურდებოდა ფაქტი, რომ იესო იყო ზეციდან მოვლენილი მეფე, რომელსაც ეს შეეძლო როგორც ნაწილასწარმეტყველები იყო. ესე იგი, იესო ზრუნავს მათ დედამიწაზე კარგად ყოფნაზე და კიდევ მესამე, იესო ზრუნავს მათ ყოველდღიურ საზრუნავზე. თავარი თემა ამ ადგილისა, 11 მუხში არის, რომ მებრალება ეს ხალხი. უკვე 3 დღეა ჩემთან არიან, საჭმელი კი არა აქვთო. ეს სიტყვა მებრალება, ისეთი სიტყვაა გამოყენებული, რომელიც რომ გადათარგმნოთ, ნიშნავს, რომ ესე იგი ძლიერი სურვილი მაქვს მოვაშორო მათ ტკივილი, რა ტკივილსაც ან შეჭირებასაც ისინი განიცლიანო. ესე იგი, ადამიანი მას ისე თანაუგრძნობს, ამ შემთხვევაში უფალი ღმერთი თანაუგრძნობდა მათ და ჩვენც თანაგვიგრძნობს, რომ მას სურს, რომ მოაშოროს ეს ტკივილი, თუნდაც ეს იყოს დროებითი ტკივილი, შიმშილის განცდისა, რომ 3 დღე წირეთ ან სულაც ვერ იკვებებოდნენ. და ბერძნულში ნახსენები არის ისეთი სიტყვა, თუ ორ ენაზე ჩაუკვირდებით ამ სიტყვას, ესე იგი, მებრალება ესენიო, ეს არის ისეთი ტკივილი, რომელიც თანაგრძნობისა გამო შინაგან ტკივილს იწვევს, ესე იგი, შიგნიდან აგაკ ეს ტკივილი. კიდევ აქ როცა ეუბნება, რომ არ მინდა ისინი უზმოდ გავუშვა, ესე იგი, საუზმეუნო და მათთვის მიეცა, რათა არ დაუძლორდნენ გზაშიო, არ იფიქროთ, რომ მოწაფეებს არ ახსოვდათ სულ ცოტა ხნის წინ ხალხი რო დააპურა. უბრალოდ მოწაფეები თუ კარგად დავუკვირდებით, ასეთ რამეს ამბობდნენ. სადა გვაქვს ამ უდაბნოში იმდენი პური, რომ ამდენი ხალხი გავაძღოთ. ნახეთ, ამ სიტყვაზე გავაკეთეთ აქცენტი. მოწაფეები აღიარებენ, რომ შენ რომ ადრე დააპურე ხალხი და ისინი აივსნენ საკვებით და გაძღნენ, ჩვენ ადამიანებს, მოწაფეებს, არანაირად არ შეგვიძლია უდაბნოში ასეთი პური, ამდენი რაოდენობის პური ვიშოვოთ. ესე იგი, აღიარებენ მოწაფეები, რომ თვითონ მათ არაფერი არ შეუძლია და იესოს ეუბნებიან, ჩვენ თუ მოგვმართავ, ვაღიარებთ, რომ შენი დახმარების გარეშე, შენი სასწaulis გარეშე ამას ვერ გავაკეთებთო. ამიტომ ზოგი თუ გააკრიტიკებს მოწაფეებს, რომ მათ დავიწყნოდათ, რა სასწაული მოახდინა ადრე იესომ, აქ დავიწყებაზე კი არ არის ლაპარაკი, ამ შემთხვევაში, ამ კონკრეტულ მომენტში, არამედ იმაზე, რომ ისინი აღიარებდნენ, ჩვენ ეს არ შეგვიძლიაო. მერე როცა საფუარზე იქნება საუბარი, მაშინ გაახსენებს იესო, რომ მე ამ დაპურებაზე არ ვსაუბრობდი, თქვენს მიწიერ პურზე არ ვლაპარაკობ. მაგრამ ამ შემთხვევაში მოწაფეები აღიარებენ, რომ ავსება ამ ხალხის კარგად ანაყრება და გაძღობა ჩვენ არ შეგვიძლიაო. და დანარჩენი, რაც შეგვიძლია ამ ადგილიდან ვისწავლოთ, შეგვიძლია დავესესხოთ იმას, რაც ამას წინათ ვისაუბრეთ. მე მხოლოდ დროის სიმცირის გამო ამოვკრიფე ის, რაც განსხვავებული იყო ამ თავში, რაც წინა თავში არ გვხვდებოდა და რაზეც მინდოდა გამემახვილებინა თქვენი ყურადღება. გადავიდეთ შემდეგ თავზე. საკუთარი სახელები. იონა ნიშნავს მტრედს, ფილიპე ცხენების მოყვარულს, კესარია ნიშნავს კეისრის ქალაქს, იმიტომ დაერქვა ამას კესარია. კესარია მაშინ იუდეაში იყო, ისრაელში იყო 2 ქალაქი. და იმისათვის რომ განესხვავებინათ ერთი კესარია მეორე კესარიასგან, ისე კეისრის ქალაქისგან, დაარქვეს ფილიპეს კესარია, ესე იგი ფილიპეს მიერ აშენებული ქალაქი, რომელიც მანაც ასევე რომის იმპერატორს კეისარს მიუძღვნა. და თვითონ სიტყვა კეისარი ნიშნავს სპილოს მხატვრავს და შემდეგ უკვე მას სხვა სახელით დაერქვა ადამიანთა მშლეთს, იმიტომ ეს კეისრები საშინაოდ უმოწყალოები იყვნენ და ადამიანებსაც შლებდნენ. თუმცა მისი ფუძე მოდის სიტყვიდან სპილო, იმიტომ რომ მაშინ რომაელები ასეთ მეთოდს მიმართავდნენ, ომში კინაღან დამარცხდნენ ეგვიპტელების წინააღმდეგ, რომ შეუვარდებოდა მათ მეომარი რომაელი, ქვემოდან გაუფატრავდა მუცელს სპილოს და თვითონ კი იღუპებოდა, მაგრამ კვდებოდა. ეს იყო მათი რომაული მეთოდი. და შემდეგ საკეისრო ეს მეთოდი დაარქვეს
მიაქვეს იმ სამედიცინო პროცედურას, როდესაც ხდება ფეხმძიმე ქალის მუცრის გაჭრა და იქიდან ამოყვანა ნაყოფის. ამ მეთოდს ებრაელებიც და რომაელებიც იმ პერიოდში მიმართავდნენ. ეს იყო უკიდურესი მდგომარეობა, როდესაც საკეისრო მშობიარებისთვის უნდა მიემართა და უმრავლეს შემთხვევაში რომაელების შემთხვევაში ხო ყოველთვის ქალი იღუპებოდა, ბავშვი კი გადარჩებოდა. ებრაელებს ჰქონდათ რამოდენიმე ესეთი შემთხვევები და შემონახულია ამისი დასტური, რომ მათი ზოგიერთი საკეისრო ებრაელების მიერ ჩატარებული ოპერაციები წარმატებით თავდებოდა და დედაც გადარჩენილი იქნებოდა ხოლმე. უბრალოდ ეს სიტყვა კეისარი რომ მოვიხმარიოთ და საიდან ამოდის. ეს ნიშნავს სპილოს მფატრავს ან ადამიანთა მშლეტელს. ორივე მნიშვნელობა აქვს. იოანე მე-14 მუხშია მოხსენიებული ნიშნავს ღვთისწყალობას. ელია წელიწადწყვეტი უფალი არის ღმერთი. იერემია უფალი ამაღლდა. სიმონი ნიშნავს მოსმენას. ქრისტე მირონცხებულს. სატანა კი ნიშნავს მოწინააღმდეგეს და მბრალდებელს, ცივისმწამებელს. ბრაძიუნინგ. ახლა პირველ მუხში გვაქვს სადუკეველნი, რომელიც ჩვენთვის უკვე ჯგუფური სახელია, მაგრამ თუ ჩაუკვირდებით, ეს არის უფრო ისეთი მნიშვნელობა, რომელიც ჩვენ შეგვიძლია განვაზოგადოთ. სადუკეველები იყვნენ იმდროინდელი ლიბერალები, ისეთი ზეპური საზოგადოების წარმომადგენლები, რომლებიც როგორც წესი იყვნენ მდიდრები, სადუკეველები, მაშინდელი მღვდელმთავარი იყო სადუკეველთა სექტიდან და მათ ყველაფერი მორგებული ჰქონდათ იმ დროზე, რომელ დროში ცხოვრობდნენ და ყველანაირ პოლიტიკურ ფენას ერგებოდნენ, ვინც მათზე ბატონობდა. ესენი იყვნენ სადუკეველები და სწორედ ამ სადუკეველებს უპირისპირდება ამ თავში. როდესაც სადუკეველები და ფარისევლები გაერთიანებულები იესოს უპირისპირდებიან და ნიშანს თხოვენ, იესო ასეთ რამეს ეუბნება, რომ მათ არანაირი ნიშანი არ მოიცემოდათ გარდა იონას ნიშნისა. თუნდაც ის ფრაზა, რომ მივიდნენ იესოს ან ფარისევლები და სადუკეველნი, უნდა გავამახვილოთ ყურადღება, რომ ფარისევლები და სადუკეველები ერთმანეთს ყოველთვის მწორობდნენ, ექიშპებოდნენ და ვერ იტანდნენ. და ნახეთ, საერთო მტერი ჭალებში მტერი რო გამოუშვათ, ესე იგი ორივენი ბოროტები იყვნენ, დაუპირისპირდნენ იესოს, უკვე გაერთიანდნენ. ასეთი რამ ახასიათებთ ბოროტ ადამიანებს. ეს შედარებული აქვს ქადაგებელს, როდესაც ორი მეწევარი ძაღლი ერთმანეთს ეჩხუბება და უღრენენ, ტრობენ ძაღლები, მაგრამ თუ მათ ირემი ჩაურბეს, ავიწყდებათ მათ თავიანთი ერთმანეთში შუღლი და ორივენი ირემს გამოიკიდებიან. ესე იგი, ფარისევლები და სადუკეველები მხოლოდ იმიტომ გაერთიანდნენ, რომ იესო დაემცირებინათ, აბუჩად აეგნოთ, მოეკლათ, მაგრამ იესო მათ ასეთ რამეს ეუბნება. ნიშანი თქვენ უკვე მოგეცათო და მართლაც ლუკას სახარებაში გვაქვს მოცემული, რომ თვითონ იესო ქრისტე იყო მათთვის ნიშანი და სიმეონზე რომ არის ლაპარაკი, ყრმა პატარა იესოს რომ აიყვანს ხელში, ასეთ რამეს ამბობს. აკურთხა სიმეონმა ისინი და უთხრა მარიამს, იესოს დედას. აჰა, დადგენილია ეს ბავშვი, ეს იესო, ისრაელში მრავალთა დასამხობად და აღსადგენად და ნიშნად, რომელსაც შეედავებიან. ესე იგი, დადგენილია იესო განხეთქილების ნიშნად. აქ სიტყვა ნიშანი არის ზუსტად ის სიტყვა მოხსენიებული, რომელსაც სადუკეველები და ფარისევლები ითხოვდნენ. და ეს ნიშანი თვითონ იესო იყო. თუ რუსულში ჩავიხედებით, უფრო გარკვევით არის, რომ ქართულში სიტყვა ნიშანი ასოცირდება ხუთიანის მიღება, ორიანი ნიშანი, მაგრამ აქ ლაპარაკია знамение. ესე იგი, რა წინასწარ მითითებას ან მინიშნებას მისცემდნენ. ესე იგი, ნახეთ რუსულში როგორ არის. Он будет знамением Господним, но многие не примут его. და სხვაგან არის თარგმანში, станет знамением, которое будет многими отвергаемо. ესე იგი, ეს ნიშანი, რომ მოითხოვდნენ თვითონ იესო იყო და ეს მათ ვერ დაინახეს. და ამ თავში არის, რაც გაკვირით ვახსენე ამას წინათ, რომ იესო ეუბნება, რომ მორიდებოდნენ ფარისევლთა და სადუკეველთა საფუარს. აქ ისეთი ნათლად არის მოცემული ეს ამბავი, რომ თვითონ იესო ხსნის, რას უნდა მორიდებოდნენ. და ამ თავში არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რაღაცა, როდესაც იესო სვავს კითხვას. თქვენ რას ამბობთ? ვინა ვარ მე? და ეს კითხვა უკვე ბიბლიის ფურცლებიდან ჩვენ ყველას გვეხება. ღმერთი ჩვენ ყველას გვეუბნება. ვინ ვარ მე? ვინ არის იესო ნაზარეველი შენთვის? და ეს არის არა ქართველი ერისთვის, თუმცა ქართველებსაც ეკითხება ღმერთი, მღებულობთ როგორც იესოს თუ მართლმადიდებელი წესჩვეულებებით ცდილობთ რომ რაღაცა შემარქვა და თქვენ თვითონ გამოიგინოთ იესო. მღებულობთ მე? ისე როგორც ბიბლიის ფურცლებზე წერია, მე მღებულობთ და კიდე გარამარტო ეს კითხვა, რომ ვინ არის იესო, არამედ უნდა გასცე პასუხი, რასაც პილატეს სვავს კითხვას, რა ვუყო იესოს, ქრისტეს წოდებულს. ეს მათე სახარებაში ჩვენ ვნახავთ, მე 27 თავის 22 მუხშია მოცემული. ნახეთ, ამაზეა ყურადღება გადასატანი, რომ ჯერ უნდა გაიგო ვინ არის შენთვის იესო ნაზარეველი, უნდა აღიარო რომ იგი არის უფალი ძეხვთისა, მესია გამოგზავნილი და ეს არ არის საკმარისი. უნდა გასცე მეორე რამეს, იმიტომ ინფორმაცია შეიძლება ისედაც აკრიფო და გაიგო, რაც ბიბლიაში წერია და იქიდან ციტატები მოიყვანა ამაზე, მომზადებულმა კარგად ჩამოყალიბებული წინადადებით ისაუბრო და არ შეგეშალოს. ეს არ არის მთავარი. მთავარია მე გასცე იმ კითხვას, რომელსაც პილატე გაახმინებს.
რა ვუყო იესოს ქრისტეს წოდებულს. ესე იგი, როცა უკვე გაიგე, რომ ეს არის იესო ნაზარელი, რომელიც არის უფლისწე, მესია, გამოგზავნილი, ქრისტე წოდებული, ეხლა რას უპირებ, რა უნდა უყო იესოს. ესე იგი, აღიარებ მას როგორც შენს ხსნელად, მიეწებებ იმას, თუ კიდევ რაც ყურს ეს სიამოვნება, იმას კიდე ჩამოეკიდო. იესო პასუხად უთხრა სიმონ პეტრეს: ნეტარი ხარ შენ სიმონ, იონას ძე, რადგან ხორცმა და სისხლმა კი არ გაგიცხადა ეს, არამედ მამა ჩემო, რომელიც ეცაშიაო. და რა მალე აუვარდა პეტრეს ეს თავში, ეს ნათქვამი. ნახეთ, სურამენდე მუხლის ქვემოთ, როგორ იქცევა პეტრე? ხელი კლავში გაუყარა იესოს და ძალით გაიყვანა გვერდზე. აი სიტყვა რომ გვერდით გაიყვანაო, ისეთ რაღაცაზე მიუთითებს ეტიმოლოგიურად, რომ აი ცოტა ძალას რომ იხმარს. იგი გამოარიდები ხალხი რომ არის და მერე რომ ამხეო. შეიწყალე შენი თავი უფალო, ნურთ შემკთხვევი ასეთი რამეო. აქ შეიძლება ცოტა რბილად მოვეპყროთ პეტრეს და უთხრათ, ვიფიქროთ, რომ რაკნას ახლა ადამიანი არ უნდა რომ მისი უფალი რაღაც შეჭირობაში ჩავარდეს, ჯვარზე გაეკრას, არანაირად. იესო მოუბრუნდება და ისეთ მკაც რაღაცებს ეუბნება, რომელიც რა ვიცი, ჩვენთვის შემაზარელი იყოს, რომ შენ ჩემთვის ცდუნება ხარო. იგი ნახეთ, შეიძლება ერთი და იგივე პიროვნებიდან, ერთი და იგივე ბადიგიდან პირველად გამოდიოდეს ის, რომ შენ ეს მამა ღმერთმა გათქვენა, ისე იმ თვითონ პეტრემ შეიძლება ჩათვალო, რომ ახლა მამა ღმერთის სპიკერი გავხდი და რასაც ვიტყვი, ახლა უნდა დამიჯეროთ და ცოტა ხანში, როცა იგივე პიროვნებისგან, პეტრესგან ცოტა რომ თავში აუვარდა შექება ჭყალებში უფლისა, მას ეუბნებიან, რომ იგი მას სატანა ალაპარაკებდა. სატანამ აალაპარაკა და გააკეთებინა აქცენტი იმაზე, რაც ადამიანური იყო. ადამიანი არის, რომ არ მინდა ტკივილი რა, არ მინდა რა ტანჯვა და რაღაც უკარგად ყოფნა მინდა, დაპურება, უფასოდ რომ აქ საუზმე, სიხარული, გამოჯამრთელება. მოკლედ, პეტრეს აქცენტი გადაჰქონდა ყველაფერზე იმაზე, რაც კარგი იყო, რაც სასიამოვნო იყო და შეიძლება ეს ძალიან ხშირად სატანიდან მოდიოდეს. ესე იგი, სატანა გაფიქრებს ის, რაც დაგაშორებს ღმერთისგან. შენს ეხლანდელ ცოტა ხნით გამოჯამრთელებაზე გაფიქრებს და ამ დროს თავარი უფრო სხვა რამე არის და ამიტომ ჩვენ რო ეუბნება რომ ის რაც შენ თქვი მამა ღმერთმა გათქმევინაო ეს იყო ის რაც პეტრეს ბაგებიდან გამოვიდა და მან აღიარა იესო გძეხვთისად მირონცხებულად რომ იგი არ იყო არანაირად წინასწარმეტყველი ან გაცოცხლებული იოანე ნათლისმცემელი, არამედ იგი იყო მესია, დაპირებული და გამოგზავნილი. მოწაფეებს და ბევრს იმ პერიოდში თავიანთი წარმოდგენა ჰქონდა თუ როგორ უნდა ყოფილიყო მესია, რომ რომაელები უნდა დაემარცხებინა, ებრაელები უნდა ტანჯვისგან გაენთავისუფლებინა, უფასოდ უნდა ჰქონოდათ მათ საკვები, უნდა მათ ყველა გამოჯამრთელებული ნათესაობა ყოლად. ესე იგი, მათ რაღაცა წარმოდგენები ჰქონდათ თავიანთი და როდესაც ცოტა რაღაცას ამას ხედავდნენ, არ აქცევდნენ ყურადღებას, რაზეც იესოს აქცენტი გადაჰქონდა, რაზეც იესო ფოკუსს აკეთებდა, რომ გადარჩენა ამ თავარი. მარადისობაში შესვლა არის თავარი, არა თქვენი დროებითი გამოჯამრთელება ცოტა ხანს ამ დედამიწაზე და ვაიდე თქვენი ყურადღება უფრო ნათესაობისკენ გადაიხაროს და ისეთ რაღაცაზე გაგეფანტოთ თქვენი გონება, რაც ეხლა არ არის მნიშვნელოვანი. იგი იესო უკვე მკაცრად აფრთხილებს, რომ ჩვენს გონებას უნდა დაუდარჯდეთ და ყოველთვის უნდა ვიფიქროთ იმაზე, რა არის ღმერთისთვის მოსაწონი. ღმერთს არ უნდა შეუსწოროთ ხოლმე ის, რაც ჩვენთვის არასახარბიელოდ ხდება. იმიტომ რომ ეს არის ძალიან ადამიანური და სატანოი ღმერთი ესეთი მოთხოვნები, რომ პირველ რიგში არანაირი ტკივილი ღმერთო. მეორე, შეიძლება ტკივილი არ მქონდეს, მაგრამ ვიტანჯებოდი რაღაცა მოვლენებით, რომელშიც ჩავარდე, ფიზიკური ტკივილი არ მქონდეს, მაგრამ ვთქვათ ვიტანჯები, რომ ჩემი შვილი იღუპება, რაღაცა დაიღუპა, ან რაღაცა შემთხვა და მე არ ვიცი საწავიდა ჩემი შვილი. ან კიდევ, ესე იგი, შეიძლება ფიზიკურად რაღაცა ტკივილი არ მქონდეს, მაგრამ ვიტანჯებოდე. და მესამე, ჩვენ რასაც ძალიან ხშირად ვოცულობთ, რომ მქონდეს მხიარულება, კარგად ყოფნა და ყოველთვის ასე ვიყოთ. ეს არ არის ღმერთის რეცეპტი. ღმერთის რეცეპტი ხშირად არის, რომ სწორედ ტკივილი ან ტანჯვა გამოგვიგზავნოს, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ ლოცვა აღმოხვდება ბაგებიდან, ტკივილში რო ვართ, აი ეს ლოცვა იმდენად გურწფელია და ჩვენი გულის გამასუფთავებელია, რომ აი ამ მდგომარეობამდე უნდა ხანდახან ღმერთს მიგვიყვანოს, ხო რომ ჩვენ დასამარცხინოთ, ხანდახან ტკივილის გარეშე ვერანაირად ვერ მივდივართ ღმერთთან. და მოდი ესე ვილოცოთ ხოლმე, როგორც მამა ჩვენოში არის, რომ გვაშორე ღმერთო ტკივილი, მაგრამ ყოველდღიურად დამეხმარე, რომ ეს არ დამჭირდეს, რომ აი რაც ზეციერია იმაზე მაფიქრეო. შემდეგაც რაღაცას გვეუბნება იესო, ვისაც უნდა რომ გამომყვეს, უარყოს თავისი თავი, აიღოს თავისი ჯვარი და გამომყვეს მე. ზოგისთვის ჯვარი არის თავისი სიდედრი, ზოგისთვის თავისი ჯვარი არის ცოლი. ეს მართლაც სამარცხვინო შედარებებია. რანაირად უნდა იყოს შენთვის ცხოვრებისეული ჯვარი რო ატარებ ვიღაცა პიროვნება. პირველ რიგში ჩვენთვის ჯვარი უნდა იყოს ის, რაც ცოდვილობასაც ვატარებთ. ესეთი შედარებაც მომისმენია მქადაგებლისგან, რომ ძველად დასჯის ესეთი მეთოდი იყო. სიკვდილ მისჯილს, ვისაც იგი მოკლავდა, იმ გვამს მიაბავდნენ, რაცა ბორკილებით, რომ იგი ვერანაირად ვერ იცილებდა. და
სულთან დაათრევდა ამ მოკლული სხეულს. ეს იყო საშინელი სასჯელი. ესე იგი, ის სხეული, რომელიც მან მოკლა, რომ იხწნებოდა, სუნი ჰქონდა, მატლები ესაოდა, იმას ის ვერანაირად ვერ სცილდებოდა და თვითონ საბოლოო ჯამში უწმინდურობა და სიბინძურე და ავანტყოფობა მასზე გადმოდიოდა და თვითონაც წყდებოდა. და ეს შედარება აქვს მოყვანილი ერთ-ერთ ქადაგებას ადრე მომისმენია, რომ ჩვენ ვემსგავსებით აი ესეთ სიკვდილ მისჯულს, რომელზეც ბორკილებით არის მოწეპებული და მობმული ეს ჩვენი მოკვდავი სხეული, რომელიც ენტროპიას განიცდით, ვერდებით, იხწნება, იფიტება და რაც არ უნდა ვეცადოთ, თავიდან ვერ ვიშორებთ. ვერ ვაკეთებთ ისე, რომ ეს რაც ჩავიდინეთ და მოკლული იქნა, ჩვენ მოშორებული ქონდეს და მისთვის გარდაცვალება არის როგორც ხსნა და განთავისუფლება ამისგან. ესე იგი, ჩვენ ეს სხეული რო ჩაგვაბარა ღმერთმა, რომელიც იხწნება და კვდება, აი ესეთი სხეული გვაქვს, ასეთ შედარებას თუ მოვყანთ, ესეთი სიკვდილნიშნულები ვართ ყველანი. შეიძლება ახლა მე 50-ის ხვდები და 100 წლისა უნდა გარდავიცვალო, ღმერთმა იცის, როდეს გარდავიცვლები, მაგრამ ეს სხეული ხომ მომცა, რომელიც ბერდება, ხომ? და აი ეს სხეული როცა იქნება, გაიხსნება და მოკვდება. მე სასჯელი, რომ უნდა მოვკვდე, ეს განაჩენი მიღებული მაქვს და უბრალოდ ქრისტიანს შემფერის რო ღმერთს ვევედრო, როცა იგი ჩათვლის საჭიროდ გამანთავისუფლოს, მომხსნას ეს ბორკილები და მაპატიოს ის შეცოდება, რომლის გამოც ეს მოვკალი, ესე იგი მოხდა მოკვდინება ცოდვაში სიკვდილი და ამისგან დამიფაროს. და როდესაც ღმერთს რაღაცა რეცეპტებს მივცემ, თუ როგორ უნდა შეცვალოს ღმერთმა სიტუაცია, იმიტომ რომ მე ესე წარმომიდგენია, მე ესე მსურს, როგორც პეტრეს ეგონა, მე ესეთი მესია მწამს და ეხლა მე შენ გაღიარე მესია ქრისტედ და მოდი გააკეთე ისე როგორც მე გეუბნები. იგი ჩვენ რეცეპტებს თავაზობს, როგორ უნდა მოხდეს. და თან როცა შეუგნებთ სასწრაფოდ ეგრე გააკეთე, ხა როგორ მე შეგშლია და გამოასწორე სიტუაციაო. მაგრამ ესაიასთან მკითხულობთ 55 თავში, მერვე მუხლი. ჩემი ზრახვები, თქვენი ზრახვები არ არის და თქვენი გზები, ჩემი გზები არ არის, ამბობს უფალი. რადგან როგორც ცა მაღალი დედამიწაზე, ისე ჩემი გზებია მაღალი თქვენს გზებზე და ჩემი ზრახვები თქვენს ზრახვებზეო. როდესაც ადამიანი მოგზაურობაში მიდის და გზას უნდა დაადგეს, პირველში იცი რას აკეთებს ის ადამიანი? თავის ოჯახის წევრებს ემშვიდობება, გუდბაის ეუბნება და აეროპორტისკენ მიიჩქარის. და ჩვენც, როდესაც გზას დავადგებით, რომ ერთი გზის ბილეთი გვაქვს აღებული და უნდა წავიდე, ჩვენი გაფრენის დრო არის მოახლოებული, უნდა გამოემშვიდობოს ადამიანი თავის ახლობლებს და მერე ჩემოდანში უნდა ჰქონდეს ჩალაგებული, რასაც მას საზღვარზე გაატანენ და დართავენებას რომ გაიტანოს. და ჩვენაც ერთადერთი შეგვიძლია წავიღოთ, ეს არის ჩვენი წმენა ღმერთისა, იესოს სიყვარული და იმედი, რომ იგი ამ მოკვდავ სხეულს ჩამოგვაშორებს და მხოლოდ ამას გაგვატანეს საზღვარზე. ჩვენთვის პასპორტი უკვე გამოწერილია. ჩვენ უკვე ვიზა მოგცა ღმერთმა და გვეუბნება. წაგიყვანთ, ერთი გზის ბილეთია, კარგად გილას გამყოფებთ, არ დაგავიწყეს რომ შენს ახლობლებს გამოემშვიდობო, გადაკოცნო ისინი და უთხრა რომ მე თქვენს გელოდებით იმ კარგ ადგილზე, სადაც მე მივფრინავო. აი ესე შეეფრება იმ ადამიანს, რომელიც გზას ადგას და უნდა წავიდეს. და ბოლოში ერთ ამბავს მოგიყვებით, რომელიც ქადაგებაში მოვისმინე და ძალიან მომეწონა. იყო ერთი მონა სამხრეთის ერთ-ერთ შტატში და პლანტაციაში მუშაობდა. მაგრამ ეს მონა გამოირჩეოდა სხვა მომენებისგან იმით, რომ იგი ყოველთვის იყო კარგ განწყობაზე. ყოველთვის ბედნიერი, გახარებული, მუდამ პოზიტიურად განწყობილი და მოღეღინე. მივა მასთან ბატონი, პლანტატორის ბატონი, რომელიც ცნობილი იყო როგორც კეთილი ბატონი და ეუბნება. რა არის ის, რაც შენ გაქვს და გახარებს? რა არის მიზეზი შენი ბედნიერებისა, ყოველთვის კარგად ყოფნისა? და მონა უპასუხებს. მიზეზი ეს არის, რომ მე მიყვარს ჩემი უფალი იესო ქრისტე. იესომ ჩამიდო გულში გადარჩენი სიმღერა. ქრისტემ ყველა ჩემი ცოდვა მაპატიაო. ბატონს მოეწონება ეს და ეტყვის. მე მინდა რომ ის მქონდეს ის, რაც შენ გაქვს. მონა უპასუხებს, კარგი, წადი ჩაიცვი შენი საკვირაო, გამოსასვლელი თეთრი სამოსელი, ჩამოდი აქ ტალახში, გულმოდგინედ იმუშავე ჩვენთან ერთად და მაშინ შენს გექნება ის, რაც მე მაქვსო. ბატონმა უთხრა, რას ამბობ? მაგას როგორ ვიზამ? და მოშორდება ბატონი. დრო გაივლის, ისე ავაკვირდება ბატონი ან მონას და მონას ისევ იქცევა. მიხედვით იმისა, იგი ძიმე შრომას განიცდის, თუ შრომს უბუქებენ, იგი ყოველთვის გახარებულია, ყოველთვის მას ღიმილი აქვს სახეზე და ეს ღიმილი არ არის რაღაცა შეშლილი ადამიანის ღიმილი, იმიტომ ის შინაგანად მართლაც კარგად არის. მიუახლოვდება მეორეჯერ ბატონი და ეტყვის, მოდი მართლა მითხარი, რა უნდა გავაკეთო რომ მქონდეს ის სიხარული, შენ რომ გაქვსო? მონა გაუმეორებს. წადი, ჩაიცვი შენი ძვირფასი სამოსელი, ჩამოდი აქ ტალახში, გულმოდგინედ იმუშავე ჩვენთან ერთად და მაშინ შენს გექნება ის, რაც მე მაქვსო. ბატონი მოშორდება მონას ხვეშა ხვნეშით და ვერაფრით ვერ ახსნის მონის კარგად ყოფნას. რამოდენიმე ხნის შემდეგ კიდევ მივა ბატონი და ეუბნება. მომისმინე, აღარ შემიძლია. მე მინდა რომ შენ ახლავე მომცე ის, რაც შენ გახარებს და კარგად ხდის. მონა უპასუხებს. მე ხომ უკვე გითხარი, როგორც უნდა მოექცე ამისთვის წადი, ჩაიცვი ყველაზე ძვირფასი და გამოსაცვლელი ტანსაცმელი, მერე მოდი, ჩაები ჩვენს მძიმე ჯაფაში, შემოგვიერთდი ტალახში მთელი მონდომებით, გულით იმუშავე და გარწმუნებ, შენც გექნება ის სიხარული, მე რომ აქვსო. მაშინ ამ კაცმა, ფარხმა დაყრილმა, ამოიგმინა. წავალ. ეგრე მოვიქცევი, როგორც შენ მითხარიო. მონა კი ამის გაგონებაზე ასე ეტყვის ბატონს. ძმად შენი ძენი ხარ,
ნუ იზავ ამას. შენ აღარ გჭირდება ამის გაკეთებაო. ნახეთ, თავარი ეს იყო, რომ ეს ბატონი, ეს კეთილი ადამიანი მისული იყო იმ შეგნებამდე, რომ მას ეს უნდა გაეკეთებინა და იგი მზად იყო ეს გაეკეთებინა და მას უკვე ეს ქრისტიანი მონა ეუბნება. აღარ არის საჭირო. შენ უკვე გადალახე ის, რაც უნდა გაგეკეთებინა, უკვე ჩემი ძმა ხარ, აღარ ხარ ჩემი ბატონი. და ნუ აღარ იზავ, აღარ არის საჭირო ამის გაკეთება, რომ შენ თეთრი სამოსელი ტალახში ჩამოხვიდეო. ნახეთ, ღმერთს არ უნდა რომ ჩვენ მარტვილები გავხდეთ და მაინც და მაინც ფიზიკურად დავიტანჯოთ, ვეწამოთ მისთვის, ესე იგი ტკივილები განვიცადოთ. ამას ღმერთი არ მოითხოვს, ზოგი ამას სპეციალურად აკეთებდა და თავს გვემაშიდა და გამათრახებაში ატარებდა. არანაირად. თავარი ის არის, რომ გულში ყოველთვის მზად ვიყოთ, შეგვიძლიოს ქრისტესთვის ყველაფრის დათმობა. მთელი სიცოცხლე მას უნდა მივუძღვნათ, უფალი განვადიდოთ ნებისმიერი რამით, რასაც ვაკეთებთ. ვამბობთ თუ გულში გავივლებ, ის ხომ ყველაფერს ხედავს, მან ყველაფერი იცის. როდესაც სამშვილდენის გადარჩენაზეა ლაპარაკი, აქ ქართულში წერია სულიო. რუსულში არის დუშა, ხოლო ინგლისურში არის უფრო მართალი. life, სიცოცხლე. ესე იგი, ვისაც სურს თავისი სიცოცხლე, თავისი დუშა, სამშვილდენი გადაერჩინოს დედამიწაზე და ყველაფერს აკეთებს ამისთვის, ის დაღუპავს. მაგრამ ვინც მზად არის თავისი დუშა, თავისი სიცოცხლე, თავისი კეთილდღეობა, თავისი თეთრი სამოსელი ღმერთისთვის დადოს და ტალახში ჩავდეს, ეს იგი გაისიგრძეგანოს, რომ იგი ტალახიანია, ცოდვილია, რაც არ უნდა ლამაზ დასაცელი ჩაიცმას და სიხარულით, გულმოდგინედ აკეთოს, რასაც ღმერთი ეუბნება. მას შეიძლება ეს აღარ დასჭირდეს. იმიტომ რომ ჩვენ გველოდება ბემა, სამსჯავროს ტახტი. ბემა ესეთი სიტყვა არის, რომელიც ბევრჯერ არ ითარგმნება ხოლმე. იმიტომ რომ ებრაულში არის განსხვავებული სიტყვა სამსჯავრო, როდესაც მსჯერს დაგდებენ და უკვე დაგსჯიან, თქვათ, აღსასრულად და საჭიროა აღსასრულად გაგიყვანენ და არის ისეთი სამსჯავრო, საჯული, რომელიც შენ გამოგიწერს თუ რითი უნდა დაგაჯილდოვონ. და ეს დაჯილდოვების ტახტის წინაშე ყველას მოგვიწევს წარდგენა. რომელთა წერილში წერია 14:10 ჩვენ ყველანი ღმერთის სამსჯავროს ტახტის წინაშე წარდგებით. ეს იგი ყველანი, ვიქნებით ქრისტიანები, თუ არ ვიქნებით ქრისტიანები. ეს იგი მოხდება ჩვენი გაყოფა და თუ ქრისტიანი არა ვართ, თუ მხოლოდ ატყეპებული ქონდა ნომინალურად ქრისტიანობის სახელი, მაშინ სჯავრდადებულები საშინელ განაჩენს ჯოჯოხეთში მოვიწევთ და ღმერთმა დაგვიფაროს. მაგრამ არის ამისი პოტენცია. მაგრამ თუ ქრისტიანები ვართ, მთლიან ღმერთს ჩავეფაუჯეთ, მის წინაშე ლოცულობით ვედრებოდით, რომ ჩვენი აზრები მისკენ დამიზნულიყო და მას ჩავფაუჭებოდით, მაშინ უკვე ეს ტახტი ხდება ბემა. ტახტი, როდესაც იგი გვეუბნება, იმისთან მიხედვით ცხოვრებაში გაგიკეთები, ესე იგი დაადასტურე შენი ქრისტიანობა, იმითი, რაც ჩემი სახელის განმადიდებელი იყო, მაშინ შენ უკვე კეთილი რამ მოგესხვებაო. ნახეთ, ღმერთი ამას გვეუბნება, რომ მე უკვე თუ მეორე კატეგორიაში ესე იგი კეთილთა ჯგუფში მოვხდით, რაც ჩვენ სისულელები ჩაგვიდენია, იმას ღმერთი გვპატიობს, იმიტომ რომ იმისთვის უკვე სასჯელი იესო მიწვნია და გვაძლევს ჩვენ ჯილდოს. და ეს ჯილდო იქნება ისეთი რამ, რასაც ადამიანი ვერანაირად სიტყვებით ვერ აღწევს, თვალს არ უხილავს, ყურს არ გაუგონია. ბოლო მუხშირად წერია, რომ ჭეშმარიტად გეუბნებით, თქვენ არიან ზოგიერთები აქ მდგომთაგან, რომლებიც არ იგებენ ციკლოს ან ამარეხლავანი კაცის ეს თავის მეფობით მომავალსო. ეს უფრო არის სასაუბრო თემა შემდეგი თავის, იმიტომ რომ ბევრი ქადაგებელი ამბობს, აქ თავი არ უნდა იყოს გაწყვეტილიო, იმიტომ რომ ეს ეხება პეტრეს, იაკობს და მის ძმას იოანეს, რომლებიც ფარისევლების მოწმენი გახდებიან და იხილავენ იესო ქრისტეს უკვე იმ პერიოდში, როგორც მეფეს, განდიდებულს ფერიცვალების შემდეგ. ეს იყო რაღაცა ცოტათი რიდის ახდა და დანახვა იმისა, თუ როგორ იქნებოდა განდიდებული სხეული იესოსი. და ამაზე უფრო შემდეგ კვირას ვისაუბრებთ, ამაზე გავაკეთებთ აქცენტს და დავამთავროთ იმითი, რომ ღმერთთა მაინებოს სამსჯავროს ტახტის წინაშე რომ წარდგებით, მოხვდეთ იმ კატეგორიაში, როდესაც იგი უკვე ჩვენ გაგვიხმობს და გვეტყვის. თქვენი რწმენით, თქვენი გულის მდგომარეობით, თქვენი ბაგეებით, თქვენი თუნდაც რაღაცა ერთიორი ნათქვამის სიტყვით თუ საქმით დაადასტურეთ, რომ ქრისტიანები ხართ, განმადიდეთ მე და ამიტომ თქვენ ჯილდოს ელოდეთო. მარადიული სიცხლე რომ არის. მადლობა. მე-15 თავები ტექსტი გავეცანით. მე მგონი რამდენჯერმე წაკითხულიც გექნება. ტექსტი არ არის ისეთი რთული ალეგორიებით დატვირთული, რომ თავის წრებას ითხოვდეს ჩვენგან რომ გავხსნათ. ჩვეულებრივი პროზაული ის არის იესო ქრისტეს მიყვებით, რას აკეთებს, როგორ აკეთებს, თან ტექსტში არის ოპოზიცია. მე-15 თავში პირველივე იწყება ოპოზიციონერებთან შეხვედრა. ფარისევლები ძლიერი სექტარი, ოპოზიციური, მტრულად განწყობილი და თავიდან ფარისევლები იესო ქრისტეს კეთილმოსურნე პიროვნებად თვლიდნენ. ჩვენ ნახეთ მე-14 თავიდან მე-13 თანდათან იძაბება სიტუაცია და ამათ შორის როგორც სიტყვიან ამოუსებელი ორმოსავით ხრამივით უფსკრული ჩნდება. გააფთრებულები ჩვენ ისე წავიკითხეთ უკვე თათბირობენ იმაზე როგორ დაიჭირონ და ხელსაყრელ მომენტს ეძებენ რომ დაადანაშაულონ, დაიჭირონ და ვარზე გააკრან, აწამონ, მოკლედ სიკვდილით დასაჯონ. ეს უკვე გადაწყვეტილი აქვთ მათ და აგროვებენ შესაბამის ფაქტებს. და უკვე თანდათან მძაფრდება
კონფლიქტი. მთელი რიგ რაღაცეებზე, პატარა რაღაცეებზე თქვათ ცდილობენ გამოიჭირონ მაცხოვარი იმ წესების დარღვევაში, რომლის წესებიც მთელი რიგი რაღაცა ინსტრუქციები რო აქვთ, წარმოადგენენ ამ ინსტრუქციებს და წესებს თვითონ ეს ფარისევლები. მე-15 თავი ზუსტად მაგით იწყება. საყვედურობენ მაცხოვარს, რომ რატო ხელებს არ იბანენ. უცნაურია ხო, იუდაველების რელიგია იყო, ჯერ ბაბილონის ტყვეობაში წარმოიქმნა ეს რელიგია. სულ დაშორდნენ იმ ნამდვილ ცოცხალ ღმერთს და შეიქმნა რაღაც ამ 500 წლის მანძილზე, ბოლო წინასწარმეტყველი 400 წელი, მე-5 საუკუნეა ძველ წელთაღრიცხვით და პირველ საუკუნემდე დიდი შუალედია 400 წელი გასული არის. მთლიანად ნაციონალური ელფერი შეიძინა ამ რელიგიურმა დოქტრინამ და შეზავებული იყო ძველი აღთქმის უამრავი ადგილებით. და სულ დაავიწყდა ძველ აღთქმაში რა აღთქმა დაიდო და ვინ იყო ამ ძველ აღთქმაში მესიად განწესებული. მოკლედ ეს წინასწარმეტყველი. დაუბრუნდათ twin. აგერ უკვე დაპირებული მესია განსხეულებული სახეზე არის და იმის მაგვირად რომ შეიმეცნონ ქრისტეში დაპირებული მესია რომელსაც კაცობრიობის ცოდვები უნდა იტვირთოს და ყველა გაანთავისუფლოს ამ საშინელი შედეგისაგან ცოდვისა რომელიც არის სიკვდილი ღმერთს დაშორება ესენი დაძდებენ ქმედებებს ყველანაირი ნიშანი ყველანაირი მითითება ნიშანი არის იმისა რომ მათ წინ არის მაცხოვარი იესო ქრისტე და ესენი კიდე ედავებიან რიტუალების დარღვევაში ან არასწორად შესრულებაში და ვერცგებულობენ რა არის და როგორ არის ხელდაუბანელი ტალახიანი ხელით არავინ არაფერს არ შეჭამს იმედი რწმენა დავიტოვოთ ამისი მაშრაშია საქმე მათ წესები ქონდათ რაღაც დაწესებული აი როგორც შაბათის დღე სასაბათო მანძილი ასევე სისუფთავის თავისი ნორმები ქონდათ გაუთავებელი საგულდაგულო დრეცხვა რამოდენიმეჯერ ხელი ერთხელ ორჯერ რაღაც წესებია და აი ამაზეა ლაპარაკი რომ რატო არიცავენ რიტუალებს ჩვენ რიტუალებს თქვენი მოწაფეები რატო არიცავენ ხო და ხელის დაბანაზე პირდაპირ გაგებით ამაზე აქცენტი არ უნდა ავიღოთ ტალახიანი ხელით არავინ არ ივიდა იქ იესო სწორედ ამ ბრალდებას უარყოფს ის და ეუბნება თქვენ რატო უარყოფთ ღმერთის თავარ მოთხოვნილებას თქვა ტრადიციების გამო გადმოცემებსა და ტრადიციებს ესენი იცავენ ძალიან აქტუალურია ქართულ სივრცისთვის დღეს ეს ადგილები მე რო კითხულობ საერთოდ ბიბლიას და ახალ აღთქმას ყოველთვის ვცდილობ თანამედროვე კონტექსტში გავიწავი. ისე რა აზრი აქვს ამას სკოლის სახელმძღვანელოში თუ წავიკითხავთ, ჩვენზე არ იმოქმედებს ეგ. თანამედროვეობაში უნდა კითხულობთ თანამედროვე, სადაც ცხოვრობთ იმ კონტექსტში წავიკითხოთ და გავხსნეთ. ნახეთ რა აქტუალურია რას ლაპარაკობს განათა მართლმადიდებლობა რიტუალებს არ იცავს. განა ამ რიტუალების დაცვით დავიწყებული არა აქვს მთავარი, როგორც ფარისევლებს. და გახსოვთ რა მოაყოლა იესომ ამას ხო? იგავის განმარტება წაფებმა მოციქულებმა მოსთხოვეს. გაგვიმარტეს იგავიო და უთხრა კიდევაც თავარი ის კი არ არის რა შედის პირშიო. რა გამოდის იქით, ამიტომ პირიდან გამოდის გულში რაც არის ზრახვებიო. და ჩამოთვლილია რა არის გულში რა, ბოროტი, ზრახვები და მთელი რიგი რაღაცები. იესომ კარგად განმარტა. და არა ის ხელდაუბანელი რას შეჭამის, შევა გავა გარეთ, მაგრამ თავარი რა გამოდის გარეთ შიგნიდან. ფარისევლები ყველაფერს ასრულებდნენ, რაც იყო გარეგნული. აი მართლმადიდებლობაც ყველაფერს ასრულებს გარეგნული რაც არის ხო დღეები, საზეპიროები, მარხვები, ზარების კაკაკუკი არის აი საქართველოში უკვე აღნიშნა ყველა წმინდანისა, ხატებისა. ამას მართლა ასრულებენ და ამის დარღვევა უკვე მკრეხელობად ითვლება. თუ ვინმე მართლმადიდებელი მოწონე არღვევს ერთ რიტუალს, იმას აჯარიმებენ. და ეთვლება ეს რომ შენ რაღაცა დაარღვე და ამოუწერენ მთელი რიგი რაღაც აჯარიმო დავალებებს. ვთქვათ რაღაცა ლოცვებს განსაკუთრებულად რამოდენიმე საათით და ასე ტანჯავენ. ამით არაფერი არ ეხლა სულის ხსნა არ არის დამოკიდებული რიტუალებზე. გუშინ მაგალითად გითხარით რომ მთელი დღე ეს ღამის 12 საათთან ლიტურგია რო დაიწყო ეგრეთ წოდებული ლიტანიები ვითომ და არ ესმის კაცს რა ლიტანია და რა ლიტურგია და ბღავილში კუთულები ბღავილა დატირებას უფრო გავდა და რაღაცა მწუხარებას ვიდრე სიხარული. ეს არ გავდა იმ მონას ტალახში რომ მუშაობდა წეხა რომ მოგიყვეს ამბავი არ გავდა იმ მონას რომელიც მძიმეში რომ ის მიუხედავად გულში სიხარული აქვს ღიღინებს და გახარებულია ესე იგი სიხარული არ არის ეგზალტაცია ეს არ არის ისეთი რაღაც ემოცია რომელიც თვით გიპნოზირებას ახდენს მძიმე სამუშაოს გადასატანად არა გულში სიხარულია რით არის გამოწვეული სიხარული გამოწვეულია ნამდვილი სიცოცხლით სიცოცხლეს აქვს მინიჭებული აზრი რაღაც ტრანსცენდენტალური და ამავე დროს სიცოცხლე ღმერთის კუთვნილება არ არის. მოკლედ, ცოდვა გამოსყიდული როა. იმაში რომ ღმერთია და გულში ზუსტად ეს არის. ამის შედეგად ახლა ტანჯვები რა, თვითმეიზანი ხო არ არის ტანჯვა, შრომა რა, ტანჯვა რო არის, ეს ვისი ბრალია? ცოდვად დაცემული ადამიანის. რამე თუ ადამიანსა და ევას უთხრა. ამის მერე თქვენ დაიტან გამრავლების შედეგად ესე იგი რომ მრავლდება
კაცური რო ქალი არის ამის ისა ხო ძირითადად მას უთხრა რომ შენ ტკივილებში დაბადებ ადამიანს და მართლაც გაუსაძლისი ტკივილები აქვს მშობიარობის დროს ციცითებ თქვენ ხო ქალებს კაცს უთხრა რომ შრომით ასე ოფლითა და ტანჯვით მოიპოვებ საკვებსო და ეს მონაც შრომის გარკვეულ ფორმაშია თვითმიზანი კი არ არის მონა გლობალური სისტემაა შექმნილი ქვეყანაში და განწესებული იერარქია ზოგი არის ბატონი მიმთირო გან რა დღეს რა გონიათ მთავრობის წარმომადგენლები ბატონები არ არიან საქართველოს პარლამენტში ვინც ის ყველა ბატონია სიტყვა არ იხმარება შეიცვალეს დეპუტატით მაგრამ ყველანაირი ცხოვრებისეული წესებით ისინი ბატონები არიან და ის ვინც დაბლა არის განწესებულია სხვადასხვა ადგილზე თქვა ქუჩის მხვეტავი მონები არ არიან გაუსაძლეს მდგომარეობაში მუშაობენ მიზერულ ხელფასზე აბა რა გონიათ ახლა ბატონყმობა რა თვითმიზანი კი არ არის კიდევ იმეორებ ადამიანი და ტანჯო ის მონა სამუშაოს ასრულებს და ამ ძიმე სამუშაოს შესრულებისას გარკვეული თანხასაც აძლევენ საკვებს ან რაღაც ამდაგვარს და ის არის სამუშაო იარაღი ესე იგი ამან რო ჭამოს გამოიკვებოს უნდა იტანჯოს და ტანჯვის ნაყოფი უფრო დიდი დოზით ბატონს ეკუთვნის ხდებით რა დღეს ჩავარდა ეს ნაწინასწარმეტყველები იყო ცოდვად დაცემული ადამიანები ორ ჯგუფად გაიყოფოდნენ მონებად და ბატონებად მთელი ისტორია კაცობრიობის ეს ამ ორი ჯგუფის ისტორიაა ერთნი ბატონები არიან მეორე მონები ხანდახან იცვლება როლები ვინც მონები იყო ბატონებად გვევლინებიან ვინც ბატონები იყო მონებად გვევლინებიან საბჭოთა კავშირმაც ეს დაადასტურა მონები აჯანყდნენ ბატონებს აუჯანყდნენ გლეხები მუშები მოვიდნენ სათავეში და ახლა მათ თავისებურად შექმნეს ისეთი სისტემა რომ მათაც გაუჩნდათ მონები ხოლო სახელებია შეცვლილი რამე არსით იცვლება თუ გონიათ ახლა 21 საუკუნე როა დამთავრდა ბატონყმობა არ არის თუ ტერმინები არ არის ტერმინები ცნებები არ არის ერთნაირად ცხოვრობს ახლა რომელიმე ქვეყანაში პარლამენტის დეპუტატი და რიგითი ადამიანი რომელიც ძლივს ყვება საკუთარ ოჯახს ძლივობით საკმარისია რამე მოვიდეს დამთავრებულია იმის ამბავი ქვეყანა ვალები აქვს საშინელებაა როცა ვალები გაქვს ხო თითქმის ყველგან ეგრეა არის ქვეყანა სადაც ბატონყმობა არ არის ბატონყმობის ახალი პოსტმოდერნისტული ფორმა არის არაფერი არ შეცვლილი აი ამ კონტექსტში თუ წავიკითხავთ ბიბლიას რაღაცა შემოვა ჩვენ გვავნებაში თუ რა აზრი აქვს ამის კითხვაზე ციტატომანიას რა თემი და ახლა ლიტანიები მინდა ქვეყანა დამხობილია არ იყო ბატონყმობა მაგრამ დრას უფრაზე იჯდა პრემიერ-მინისტრი და პარალელზე ქუჩაში ხალხი საჭმელი არ ქონდათ ქართულ სივრცეს ვლაპარაკობ ხო არ გარკვეული რაოდენობის ხალხი სოფლებში მიუსაფარ მდგომარეობაში არიან ხო არაფერთან საფარი არ აქვს მიყრუებულ ადგილში არის ხალხი მოხუცი კვდება ისე რომ საჭმელი ენატრება არიან ესეთები მართალია 100%-ით არ არის მაგრამ არიან და როგორი კონტრასტული სურათებია ხო ამას წინათაც ვნახე Facebook-ზე მაგარი გაშლილი სუფრა და მთავრობის წარმოდგენ ყანწით ხელში პატრიოტული სათაგრძელოებს იძახიან და პარალელზე კონტრასტული სურათები ქუჩაში გაუბედურებული ხალხია მიტოვებული ყველასგან ზოგი უმშევარია სამუშაო არ აქვს და ზოგი დამოკიდებულია ინდივიდუალური რაღაც ეძებს ვიღაცებს ხომ გაუსაძლე ეს არ არის მონათლობელობა სახელია შეცვლილი ასე რომ არსით არ გამოიცვლება არაფერი და ასრულებულია ის რაც ღმერთმა თქვა დარღვეული იქნა რა ედემის ბაღში პირობა ღმერთთან მიცემული კაცობრიობა ამ დღეში ჩავარდა და მას მერე იცვლება სისტემები პოლიტიკური სისტემებზე ალაპარაკი სოციალური მდგომარეობები ერთი ფენა გადადის მეორე იმაში ის კიდე უცებ ჩამოვა დაბლა თუ იყავი მონა ეხლა ხარ ბატონი იყავი მონა ხარ თუ იყავი პრეზიდენტი ეხლა დევნილი ხარ არ არის ეგრე პრეზიდენტი სააკაშვილი დევნილი არის და არის ეს მედრიკოს თავი ავასამართლებენ 3 წელიც მიუსაჯეს თუ დაიჭერენ ტყავსაც გააძრობენ რა შეიცვალა მითხარით არაფერი არ შეცვლა ხდება აი გადაწყობები გადაადგილებები და საღდება ეს როგორც უფრო რაღაცა პროგრესული მოვლენა არავით არის პროგრესი არ არის უსაშინლესი მდგომარეობაა დღეს ვიდრე იმონისა რომელიც ღიღინებს მაჩვენეთ რომელიმე რიგითი ადამიანი რო ღიღინებდეს თვით ეკლესიაში არ ღიღინებს არავინ აი ბეკოცხენებივით რო იდგნენ ფეხზე ჭყიალა ისინი რო გამოდიოდნენ აი გამახსენდა ებრაულის ჰეროდე და ისინი თავზე დამხობილი გამოდიან და საოპერო ჟანრით რო ლაპარაკობენ და გალობა რო დაარქვეს ოპერაში ყოჩით რა არის წერება რაღაც ტექსტი და მე იმას ვღები ხარ ლაპარაკობ დიალოგი არის სიმღერით იგივე საკეთებდნენ ეს რა გალობა მანდი იყო და რას გვემაიმუნებიან აქა ხალხი არის გაუბედურებული არ გვინდა რა ამათი კლიაუზნიკობა სიხარულია საჭირო და აი ამბავში ქადაგებელმა რომ მოყვა მონა სოციალური მდგომარეობაა მონა მუშაობს თავისი ოფლითა რა თქმა უნდა მუშაობის გარკვეული ნაწილი ბატონს ეკუთვნის და მისი კუთვნილება მაგრამ ბატონი არ ტოვებს ამას მშიერ მწყურვალს იმიტომ რომ თუ მოკვდა ესა ამას ტყავი გაწურება დამოკიდებული არის ხო მონაზე როგორც სამუშაო ძალაზე
ამიტომ ვალდებულია ბატონმა აჭამოს ასვას, მაგრამ მონის შესატყვისი საჭმელი და მონის შესატყვისი ტანსაცმელი. დღეს მონის შესატყვისი ხელფასი გვაქვს და მონის შესატყვისი ყველაფერი. ასე რომ ბატონ ყმობა არ გამქრალა. ტერმინები შეიცვალა. მოდერნიზაცია განიცადა, მეტამორფოზა განიცადა, სახეცვლილება, სახე. შიგნით არა, შიგნით ცვლილება იესო ქრისტე მოდის და გვეუბნება აი ძირეულ ცვლილებაზე, რომელიც სასწაულია. დაბადებაზე თუ ისევ ნაგავირჩება ადამიანი, რიტუალების ჩატარებით ვერანაირ გადარჩება. ფარისევლები სწორედ რიტუალის დამცველები არიან. გარეგნულად არიან, ხელებსაც იბანენ 10 ჯერ, 20 ჯერ, ჯამჭურჭლებს ყველაფერს. ეს რელიგიური რიტუალია და არა ჰიგიენური. მაგრამ ჰიგიენური აუცილებელი თუ გონიათ თქვენ იესო არ იბანდა ხელს და ან მისი მოწაფეები, ძალიან ცდებით. რაც ქვია ხელის თვითონ ნებისმიერი ადამიანი ტალახი ხელი რო ქონდეს და საჭმელი მიაწვა, ის ინსტინქტურად ხელს მაიცავა, მოიშორებს ამას და მერე აიღებს. ამ ჭუჭხს მოიცილებს. არ დასრულებს საკვებს ამ ტალახიანი ხელით. ხოდა ფარისევლები სწორედ მხილებას აწარმოებენ იესოსი, რომ თქვენ თუ ესეთი ისახათ, რატომ არ იცავენ ეს თქვენი მოწაფეები ამ წესს, რომელიც რელიგიური წესი არის და შეიძლება დამახინჯებულად ციტატა მოიტანო ძველი აღთქმიდან, ლევიტელების წიგნიდან. ჩამოწერილი ეს ჰიგიენური ყველაფერი. ამებ ეს ყველაფერი, რაც ჰიგიენურია რელიგიურად აქციეს. ანალოგიურად საქართველოშიც ყველაფერი გაწმინდავებულია რა. კედლებს კოცნიან, მტლებს კოცნიან, იქაც იქნება ჯამჭურჭლები და მთელი ამბავი, ხო? სანთლები, ეს ყველაფერი არის სულ ფორმალები, რიტუალი, ცერემონიალები. და დაიღლება კაცი ამ ცერემონიალით გულში კი ყველას სიხარული კი არა აქვს, წუხარება, სტევნის სულ ყველას და გაუთავებელი მოლოდინი იმისა, რომ მიშველე არავის ნაშველი არა აქვს. რა აზრი აქვს ამ რიტუალებს? ნახეთ, სად შემოვიდა იესო ქრისტე და როგორ შემოდის ჩვენთანაც. ეხლა ჩვენც რელიგიური იმაში ვცხოვრობთ, ხო? განსაკუთრებით საქართველო არის რელიგიური ქვეყანა. ესე იგი რელიგიური ქვეყანა და ზედი დოზით რიტუალებს უნდა მისდიო. აი აქ შემოდის იესო ქრისტე ბიბლიით. ისე ცოცხლად განსხევლებული არ შემოდის ახლა, მაგრამ ყველა ადამიანს ხო ბიბლია აქვს. გაათანამედროვეთ ტექსტთან როგორ გველაპარაკები ეგ ჩვენ. აი რა აზრი აქვს ამას აი? რა აზრი აქვს შობას, როცა არ ახარ დაბადებული. იესო ქრისტეს დაბადების აღნიშვნას შენთვის რა მოაქვს რო? ავტომატურად კი არ მოხდება შენ სამოთხეში შესვლა. ესე რო ხდებოდეს დამთავრებული ამბავი ერთხელ მოვიდა და ჩვენც არა შენ ზედაც არის უდიდესი რამ დამოკიდებული. შობის ცერემონიალიც. ნახეთ როგორ რიტუალურად იქ რა აზრი ქონდა ახლა 7 იანვარს აღნიშნეს შობა ახლა ათენის ხანს ბეკოს ცხენებივით და გამოასვენეს ცოცხალი ხატი კანკალით ვერ გაიგებდი რას ლაპარაკობდა შემოასვენეს გაასვენეს არ დაასვენეს მოხუცი კაცი დააძინე და მოხუცეულს ჟრიამული უნდა და ხომ გამოიტყვანო ეს ცოცხალი ხატია ასეთ ცოცხალი ხატი მეორე არ არის ხომ რომელსაც ითოს მაგიური ზემოქმედება აქვს და ეგრო გამოა ხალხი უკუცე ფეხზე გადაირევა როგორი კონტრასტული ფერები იყო ხომ ეს საწყალი გამათხოვებული ხალხი თავთავიანად ადგილობრივ ტაძრებში შეცვდნენ მღვლებთან ზარების კაკაკუგით და იქ პარლამენტში გულაობდა ხალხი რა იქ ცალკე მივიდნენ იქ მერე ცალკე დაჯდებოდნენ შიოლაშვილთან ეს რელიგიური იერარქიის ძლიერი წარმომადგენლები და მაგრა ღორებივით გასკდებოდნენ დაბლა ხალხი კი პირდაპირ უყურებს ამას და აი ეს არის რელიგიური გამოთაყვანება რა კავშირი აქვს ამას იმასთან რასაც ხავ ჩვენ ვსწავლობთ დააკვირდით იესო ქრისტე იზიარებს იმ სუფრას, რომლის რიგითი წევრიც ეს არის. ესე იგი, აქაც აპურებს მშიერ ხალხს მე-15 თავში. თუ ერთ შემთხვევაში 5000 კაცი დააპურა, აქ 7 პურია, თუ ახსოვთ და რამოდენიმე თევზი. 7 პურით 4000 კაცის, ქალისა და ბავშვის გარეშე დაამატეთ ესე 12000 გამოდის. თუ მეტი არა კიდე და მასთან ერთად პურობს. როგორ არ აგავს ეს შიოლაშვილის სამღვდელოებას? ამათ პურობა გაუმართლიათ რიგით ადამიანებთან. როიბარებს ფეშენებლურად, კომფორტაბლურად უზარმაზარ სასახლეში, არა ეკლესიაში. ეკლესია ქრისტიანული ტერმინია და ღმერთი უძახის ადამიანებს და სიხარულით მედიან ღმერთ სიტყვას ისვენ. ეს არის სასახლე. სადაც სასახლის, როგორც იტყვიან, უფალი, წარმომადგენელი, აი გამოასვენეს და ჯოგი შემორეკეს ამ იმაში და მე შემეთყვი საჭმელი გამომასმინძლენ. დილამდე ბეკოცხენებით ფეხზე იდგნენ და უსმენენ ამ სისულელე რეჩიტატივებით რაღაცა ბოდვებს. ტექსტებს კითხულობდნენ რაღაც სულელური სცენია რა. ამათ ეს ჯერათ. და პარალელზე ხალხი ნახეთ რა დღეშია ხალხი. რა მწუხარების რელიგია ესა რა ჯანდაბაა რა. და ამ მწუხარებით ადამიანი სამთხეშევა. როგორ არ აგავს იმ ამბავს მონას გახარებული რომ ძიმე სამუშაო სასრულებს და მართლა უხარია. ეს კი არ თამაშობს. ამ სიხარული და ასატანიეს მან გაიგო რატოა ასეთ დღეში. მან ისეც გაიგო რომ ბატონი არაფერი შვაში არ არის.
და აქედან ნახეთ თავისი საქციელით ბატონიც უკვე შევიდა იმ მდგომარეობაში, რომ სხვანაირად შეხედავს ამ მონას და სოციალურ წყობას კი არ გააუქმებს, დამოკიდებულება შეიცვლება ამასთან. დამოკიდებულების შეცვლა იწვევს არა მონის დანახვას, არამედ ამ ცოცხალი არახში ღვთაების დანახვას, რომელი ღვთაებაც მასში არის და უკვე მათი ძმობა გარანტირებულია. რაღაც ამდაგვარი წერილი, ჩაწერილი, ეს ყველაფერი აღებულია იმ მოთხრობა წერილზე დაყრდნობით, ხომ ყველაფერი რაც არის მწერლობაში, შთაგონებულია ბიბლიიდან. როგორ გვაგონებს ხომ სახარებაში პავლეს ერთ ეპისტოლეს ფილიმონის მიმართ. ბატონს ხო გაიქცა მონა. მონათლობელური სახელმწიფო პავლესთან მერე რომ მოხვდა და დაარიგა გახსოვთ ის ბრუნდება იქა და წერილსაც გაატანს. ნახეთ რა მაგარი წერილი არის ესა. ესე იგი, გულში თუ ღმერთი არ არის ამ ბატონში ან მონაში, ანტაგონიზმი გარანტირებულია. სოციალური მდგომარეობის გასასწორებლად კი არ მოვიდა. ქრისტე მარქსი კი არ იყო, რომ გარდაექმნა საზოგადოება და ყველას ერთნაირად ეცხოვრა. მან მოახდინა სულის რევოლუცია, მაგრამ სოციალური დიფერენცირება დატოვა. სოციალური დიფერენცირების ის მეც ვარ. მაგრამ შენ რომ ვიგინდა არა ხარ და მე მიყურებ როგორც ნაგავს, ეგ სწორია და მეკცევი როგორც პირუტყვს. თორე ვიღაცა ბატონი უნდა იყოს, ვიღაცა პრეზიდენტი უნდა იყოს, ყველა ვერ ვიქნებით, ვიღაცა პარლამენტის წევრი უნდა იყოს. მაგრამ შენ როგორ მეკცევი, დამოკიდებულება შენი ჩემს მიმართ როგორია? დამცინი. მამას ხარავებ, თან მატყუებ, ვითომ ჩემი დეპუტატი ხარ, ჩემსაც არაფერს არ აკეთებ. სულ ყველაფერი მიიტაცე. საერთო ქონება ქვეყნისა შენ მიიტაცე, თან დამცინი, კაცო, თელიუბედურები ეგ არის. არ მიკარებ სოციალურად. ეგ სხვაგან ცხოვრობ, ადგილები შემოღობე. აბა დააკვირდით რას გვასწავლის მაცხოვარი და საიდან უტევს ფარისევლებს. ფარისევლების სწორედ ამ ის მომხრეები არიან. რაზე ხარ ამ თქვათ მებაჟიებთან და ცოდვილებთან, მეძავებთან. კაიგივე მოყოსინებ დააკვირდით კი მდგომარეობა. იკადრებს კი ჩვენი რელიგიური ელიტარული წრე, აი ესეთი ცოდვილებში და მებაჟიებში ჩაჯდეს და პურობა გამართოს. იკადრებს ამას. არა, რა თქმა უნდა. ეს არის საშინელება. ამიტომ არის ანტაგონიზმი. ეს ანტაგონიზმი გაღვივდება და ხო მოხდა ერთხელ შეცვდნენ სულ დალეწეს ყველაფერი და დაკრიჭეს მღვდლები. ერთ ჩვენ დღეს ეს მაინც მოხდება. ბიბლიაში წინასწარმეტყველებია. ტყუილა ნუიტყუებიან შობა, რა შობა კაცო, მკვდრები გამოდიან, მკვდრები ლიტურგიას ატარებენ და მკვდრები უსმენენ. აზარი ეგ, მკვდრების თავში საყრელია, მკვდარი შიურლაშვილი და მკვდარი მორწმუნე მრევლი მიდისმა და გადაშლიან ბიბლიაზე გამოვართვა სულ ყველას თავში უნდა ურახუნო რა. სადაც ცხოვრობ, მიმოიხედე შენ დალოცილო, შენ და ქრისტე ერთი ხართ. შენ და ქრისტე თუ ხართ ერთი, არსით. არა, კომფორტაბელური, ახეთ რა მდგომარეობა, ეს რატომღაც ყველაფერი ამას და ჩვენ მონები ვართ, რელიგიური მონება. საერთოდ ქრისტიანობა არ არის რელიგიური, თქვათ, სიბრტყეზე იერარქია. არა, მან თანასწორობა. სოციალური თვალსაზრისით იერარქია. არ შეიძლება ყველა მუსიკოსი იყოს. არ შეიძლება ყველა იყოს უფროსი. აქ დიფერენცირება აუცილებელია. მაგრამ შიგნით სულიერი ყველა თანაბარია. ბატონი და მონა გათანაბრდა ქრისტიანული წმენის თანახმად პავლე რო აგზავნის წელს და ისე ამოთხრობაში აქ რომ მოგიყვას, რომ მოусმინეთ. აი ეს მდგომარეობა მიუღებელი იყო ფარისევლებისთვის და ეძებენ სად გამოიჭირონ. ეგრევე დააცხრენ თავზე და რა ხელდაუბანელი რატო ჭამს შენი ისენიო? ესო მოსწრებული პასუხით ჩაახედა, ხეპრეს რამეს გააგებინებთ. თქვენ რატო არ ყვევთო? თავარ ღმერთის მცნებებს ტრადიციების სასარგებლოდ. ტრადიციები წინა პლანზეა წავ. საქართველოში ანალოგიური ხდება. ტრადიციებს რატო ენიჭება ასეთ დიდი მნიშვნელობა? შვიდჯერ ყოველდილას კაკაკუკი ზარების და როგორი გამათხოვებული არის მრევლი. რატომ არის რომ მაგ ტერიტორიაზე აბსოლუტურად იგნორირებული არის? 800,000 კაცისთვის მათ მაცხოვრებს სუფეხებზე ეკიდათ გუშინ რა ხდებოდა ტაძარში. რა არის ეს? რა რაღაცა ღობე შემოტყმულივით არის ეგა და ეს არის რაღაც გარკვეული ზეიმი ორი წრის წარმომადგენლის, ეს არის სეკულარული ელიტარული წრე და კლერიკალური ელიტარული წრე. ამათი დღესასწაული იყო ეს გუშინ არავითარი ქრისტიანული შობა არავის არ გაუგია რა არის ეგ. ამის ის რომ მიდის გარკვეული გაგებით პროპაგანდა ან სწავლა ადამიანში ძირეული ცვლილება უნდა მოხდეს და მაშინ ჩემსა და შენ შორის განსხვავება უნდა წაიშალოს. შინაგანად. სოციალურად ზეინკალი ეხლა არ შეიძლება გავათანაბროთ მუსიკოსთან. ზეინკალი საჭიროა საზოგადოებაში, მაგრამ როცა მუსიკოსი ამრეზით უყურებს ზეინკალს, რომ ზეინკალი ხარ, ფუ, გადი იქით, ამ დროს გჭირდება. ეს არ არის სწორი. შეგნით არსით ყველა ერთია. სოციალური დაყოფა ედემის ბაღში არ იყო. არ შემდეგ. მერე ცოდვას გაფართოებამ გამოიწვია ეს და ადამიანები ანტაგონისტურად არიან ერთმანეთთან და გაუთავებელი ომებია. ომები რატო არის? შინაგანი ანტაგონიზმის გამო.
სათავეში მოსვლა ყველას უნდა, რათა დაიპყროს მეორე ფენა. ამუშავოს, გაატყაოს, თვითონ კარგად იყოს. და ამას დაარქვეს ბედნიერი ცხოვრება. სანამ დედამიწა იარსებებს, ბედნიერი ცხოვრება არ იქნება. ბედნიერი ცხოვრება რელატიური ცნებაა და ამ პირობითი არის. ვინც სათავეში არის, ის არის ბედნიერი. ის ჭამს, ის ვამს, დროს ატარებს. ის აწესებს ყველაფერს. ამავე დროს რელიგიური რიტუალების დამწესებელიც ეგენი არიან. აწყობთ სახელმწიფო რელიგია, არ აწყობთ გვერდზე გაზრდებენ. თუ ამას ვინმე დაუპირისპირდა და ისევე აიგდებენ მასხრად ან დაიჭერენ და აწამებენ, როგორც იესო ქრისტეს და მოწაფეებს გაუკეთეს. აბსოლუტურად ყველა მოწაფე ერთის გარდა აწამეს. და ყველა მიმდევრები. მთელი 300 წლის მანძილზე. იმიტომ რომ ესენი ამხელდნენ ამათ ხარისეულობას, ცფიერობას, ღმერთთან დამოკიდებულების ცფიერობა ესე ითვლება. აი ღმერთთან დამოკიდებულება მართლმადებლურ სივრცეში სწორი არ არის. არავის არ ჯერა ეგ. არც ერთ მღვდელს, იმიტომ რომ მღვდელი იმთავითვე გამორიცხავს ქრისტიანობას. მღვდელი ხარ, ქრისტეს არ ჭირდება. თუ გააუქმე იესო ქრისტემ და რატო ხარ კათოლიკოს პატრიარქი, მე არ ვიცი. რა პატრიარქი შენ ხარ? ეგ გაუქმებული ახალ აღთქმაში არსად არ ხდება ტერმინი პატრიარქი. რა ძალაუფლება გაქვს, რა უბედურებაა და ხალხის გიპნოზირება რატო ხდება ასეთ დონეზე და ამართლებს შენ იმ სოციალურ გაჭირებას, რომელიც საქართველოში არის. რატოგაც? და შესაბამისი დოქტრინა გააქვს ისეთი, რომ აი ამ ტანჯვა წამება თუ მოიხდი გახვალ 64-ში. არ არის ეგ სწორი. ტანჯვა წამებას არ აქვს დოქტრინალური მნიშვნელობა ბიბლიაში. ტანჯვა წამება თუ ხდება ამა თუ იმ სიტუაციაში, ღმერთი რო აგზავნის ამას, მხოლოდ იმიტომ რომ იქნება მომაქციო ყურადღება და ჩემთან მოხვიდე. ამის ნათელი მაგალითი არის ლუკა მახარებელთან ერთი იგავი. კახარებული ბედნიერი ოჯახში აღზრდილი ახალგაზრდა მამას ეუბნება რომ მომეც ჩემი წილი ქონება და მინდა წავიდე შენგანო. მისცა მამამ ეს ქონება ყველაფერი და წავიდა ის. წავიდა და სულ სიმხიარულებაში და დროსტარებაში იყო მთელი გარკვეული დროის განმავლობაში, სანამ არ შემოეხარჯა ყველაფერი ის, რომელიც საშუალებას აძლევს გაეხანგრძლივებინა თითქოს ეს ბედნიერება. მაგრამ არაფერი არ არის მარადიული და ეს ქონება გაფლანქა. ამის შედეგად იგი საჩინელ მდგომარეობაში ჩავარდა. ეს ძე, რომელიც ხიარულად იყო, საერთოდ არ ახსენდებოდა მამა. ჩავარდა იმ მდგომარეობაში, რომ გონება მუშაობა დაიწყო. მხოლოდ საღორეში, წუმპეში, გაჭირებაში ყველა რო ჩამოშორდა და ყველამ ვარი უთხრა. ლუკმაპურს ღორების იმით იკვებებოდა ნარჩენებით, საჭმელიც. მაშინ მოხდა ამის განათება და უდის გაჭირებაში გაიხსენა მამა და ცდილობს იქ რიგით ადამიანად აი ჩვეულებრივ მონად დაუდგეს. აი რატო ჩააგდო ღმერთმა ეს მდგომარეობაში. იგავი კარგ რამეს გვეუბნება, ადამიანს ღმერთი არ ახსოვს, სანამ იგი მოჩვენებით ბედნიერებაშია. და როცა კი ჩავარდება იმაში, აი მერე ეძებენ და ძებნის შედეგად თუ ნამდვილთან ვერ მივლენ, სუროგატულ შემოაჩეჩებს სატანა. აგერ დღეს საქართველოს სოციალური გაჭირვების ძალიან მაგარი ესეთი სუროგატული ხსნელის როლში არის ის საეკლესიო მთელი შინაგანაწესები, რომელიც ამოფარებული არიან იესო ქრისტეს სახეს და ასაღებენ რომ აბატონო ილოცე და გადარჩება. როცა იქნება ეს მოთმინების ფილა ყველას აევსება. გაუბედურებული ხალხის თავშესაკრებელი გახდა და ქრისტიანობის ბირთვი არის ადამიანის ტრანსფორმაცია შინაგანი. თუ ეს არ მოხდა, არაფერი არ გეშველებათ. მთლიანად უნდა შეიცვალოს აზროვნება, მთლიანად შეეცვალა ძეს აზროვნება. პოლიტიკა კი არ ითამაშა მან. რა მოხდა აღწერილი არ არის, მაგრამ მის გონებაში ცვლილება განაცდევინა ამ სოციალურმა და ეს მეტაფორულად არის აღწერილი იგავია, ხო? პარაბოლა. პარაბოლა იმის პარაბოლაა ზედაპირზე არ დავრჩეთ. აშკარად ამ პიროვნებაში დაბადება მოხდა. მაგის გარეშე ვერ იაზრონებ და შესაბამისად მამაც არ არის ისეთი ბეყე პიროვნება რომ პატია არა, ან მობრუნებული შვილი ნახა. ასეთი დამოკიდებულება აქვს ღმერთს და მონანიე შვილს. ეს იგავი მაგიტომ არ არის ორი შვილიდან ერთ-ერთი. და იმასაც ეუბნება, აი ეს დაკარგული იყო და შევიძინეთ. და მე მაგას მოაყოლა რამოდენე იგავი ცხვარზე იმაზე და ადამიანზე. აქ ხომ ეს პარაბოლა ხო გასაგებია. ფორმალურად კი არ იმას აქნა რაღაცა წავალ ერთი მამა ჩემს კიდე იმას ვიზამ ბოდის მოუხდი და იმის დედაცვატერე მე კიდე წამოვალ. არა, ეს მთლიანად გამოიცვალა, დაიბადა. დაბადება მოხდა. სანამ ტანჯვამდე არ მივიდა ესა, მაშინ სინათლე არ შევიდა. სწორედ ამ დაბადების პარაბოლებით არის გადმოცემა ახალი აღთქმის არსი, სწორედ არის ადამიანის მთელი შინაგანი სტრუქტურის შეცვლა. ეს არის სასწაული. ახალი აღთქმა კი და ბიბლია სასწაულებზე წიგნია. სასწაულებია მათ. ამოიღეთ სასწაულები და შეგვჩება ხელში ზღაპრები. ხო, რაც გააკეთა ლიბერალურმა თეოლოგიამ.
ამოიღეს ეს, რაც მის გონებაში ვერ ჩაჯდა სასწაულები ილიასი, ელისესი, იესო ქრისტესი და დაგვიტოვეს მოძღვრება, რაღაცა მოძღვრება, რა თქმა მე მოძღვრება. მოძღვრება ჩვენს გვეყოფა ადამიანური მოძღვრებები. საუკეთესო მოძღვრებები არის ჰუმანიტარულ სფეროში. მე მჭირდება ჩემი შინაგანი სტრუქტურა არ მაკმაყოფილებს, რაღაცა ცუდად თავარ რა. მე მაწუხებს სხეული, რომელიც დღითიდღე ბერდება, კვდება და ავადყოფობაც ვაწუხებს. როდემდე ვიყო ექიმზე ჩამოკიდებული, გამოვიდა ყელში, იშვიათი ადამიანი რაღაც არ ატკიოდეს. ისეც გარკვეულ პერიოდი. მაგრამ ავერან ვერ გადაახტება მაგ დროს აუცილებლად რაღაცა თუნდა ტკივილი შემოვიდეს და გაუძლებ ამას. და ტკივილიც რატომ არის? იქნება ამ პერიოდში გაგინათეს თავი. ისე ხეპრად კვდება ადამიანი არაფერი არ უნათდება და იტყვევს თავს. აი სატანა აქ მუშაობს. ნამდვილი ღმერთის მაგივრად სუროგად შეთავაზებს და მოტყუებული ადამიანი გადადის იქ. დღეს საქართველოში მოტყუებული ადამიანებს მიაცილებენ მოღვდლები, ღიპიანი მოღვდლები და ლოყაბე ღაშღაშა მოღვდლები. როგორ თანადროულია ესე არ ვიცი თქვენ როგორ კითხულობთ, მაგრამ მე რო სახარებას კითხულობ, აი ესეთი თანადროული ეგ წიგნი ძალიან თანადროულია. ეს არ არის როდისღაც სადღაც, იმიტომ რომ ღმერთია და ღმერთის სიტყვა ხო იცით როგორია. უბრალოდ ფორმების ტყვეობაში რო ვარ ჩვენ თითქოს ეს მაშინ ხდება. თან თავში რო ისტორიული ისა გვაქვს განზომილება. აი ეს მაშინ ხდებოდა, ეხლა უკეთეს ცხოვრება. რა კი ხარ მერსედესით დათიხარ? მე არაფრის განსხვავებას ვერ ხედავ მერსედესს და ცხენს შორის. იმიტომ რომ ცხენიც ერთი სულიერი არსება არის, მშვენიერი არსება. ცოცხალი ეს არის არსება და ტრანსპორტის საშუალება იყო. მერსედესი ცოცხალი მაინც არ არის, რკინაა. ცხენზე მაგალითად თუ რამე გული წაგივიდო და მიგიყვანდა სახში და მერსედესი შენ თუ არ მართე შეიძლება ტყავი გაგწვეს. და ბევრი დაუპულა ამით. პროგრესი მე აქ ვერ ხედავ. რა ყიღა დღეს მერსედესია ტრანსპორტი და იქ ცხენი იყო. არც იგივეა. ამიტომ რანაირად ვარ ჩვენ პროგრესულ იმაში. პირიქით. შინაგანად ადამიანი ასე მკვდარი არასოდეს არ ყოფილა. მკვდარი ადამიანი მკვდარ რელიგიას ხოტობას ასხავს და თავს იტყვევს და ვაი რომ იქ ბევრი წავა, ბევრი ჯოჯოხეთში. მაცხოვარმა თქვა ეს ძალიან ბევრი წვეული, მაგრამ ცოტა არჩეული. აი ამის შესმენა აუცილებელი და ჩვენ ვერც ერთი დენომინაციებით და ჯგუფებში გაერთიანებით და წევრებად გახთომით ვერ შევალთ სასუფეველში. მხოლოდ იესო ქრისტეს ვინც იცნობს. ეს კიდე იმდენად ინტიმური აქტია, მხოლოდ მორწმუნემ თვითონ უნდა გადაჭრას სხვის დახმარების გარეშე. არც კოლექტიური, აქ ეგულისხმება კოლექტიური დახმარება, რომელიმე მღვდლის პიროვნ გამორიცხულია. შენ და მაცხოვარი. შენ გონებაში თუ ის არ შემოვიდა და არა გამღერა როგორც ის მონამღერო და იმ გაჭირებას, ისე შენ ნებისმიერ ცხოვრებას ტანჯვით შეხვდები. ხარია იმიტომ რომ გადარჩენილია ის და მიიღო ის რა მდგომარეობაში რატო ცოდვის შედეგს ხედავს, მაგრამ ამ ცოდვის გამოსყიდვის ნამდვილი ნაყოფიც გულში აქვს და ეს ამღერებს მას, რომ სიცოცხლე მართლაც ხელშეუხებელია. სიცოცხლე რომელიც აი ინგლისურში სიტყვაც მოიტანეს აქ, რაც არის სამშვენველი, ჩვენ რო ქართულად ვეძახით დუშა, ლაიფი, აი ეს სიცოცხლე. იფიქრეთ სიცოცხლე რა არის? ხელს კი ვერ მოკიდებ, სიცოცხლე გამოვლინებადი არის, უნდა გამოვლინდეს, უნდა გასაგანდეს. და აი ჩვენ სიცოცხლის ობიექტივაციას წარმოვადგენთ. ესე იგი გასაგანდა სიცოცხლე ჩემი სხეულით დავდივარ, მოდივარ ვლაპარაკობ. მაგრამ როდესაც ეს ფუნქცია შეწყვიტავს, სიცოცხლე გამოდის, რომელიც არ ჩანს. სიცოცხლეს ჭირდება ობიექტივაცია. აღდგომა სწორედ ეგ არის. თუ სიცოცხლე ობიექტივაციის გარეშე დარჩა, გასაგანების გარეშე, ჩვენ სხვა იმაში გადავდივართ. მისტიურ იმას ვქადაგებთ უკვე, მისტიკას, ოკულტს, თუ სული არის ალღაც. მთელი სიამოვნება არის გასაგანება ამისი. ხელს რო შეახებ. ესე იგი, კვდება არა აი ეს სიცოცხლე. სიცოცხლე მარადიულია. კვდება სიცოცხლეს ასხმული მატერიალური სხეული, რომელიც ჩვენ გვებოძა ღმერთის მიერ და კვდება იმიტომ რომ ცოდვა შევიდა. ცოდვა რა არის? რამდენი უკამათია თამაზე? მაგრამ ჩვენ ცოდვა არ ვიცით რა არის, მაგრამ ცოდვის გამოვლენებას კი უყურებთ. ცოდვა რო გამოვლინდება, ყველა მიცის, ბერდები კვდები. და ხდება რაღაცა სინთეზის, აი ამ რაღაც შეკრული რო ერთად დაშლა, გამოდის და აი ის რაც მარადიულია, სული, სამშვენელი, დუშა, ლაიფ, სიცოცხლე. აი ეს დააბრუნა ღმერთთან მაცხოვარმა. ესე იგი, ეს არის საიდუმლოება, რა ხდება არ ვიცი ჩვენ და გავიგებთ, რომ რატო დაჭირდა ამ სიცოცხლეს ღმერთს დაშორებული სიცოცხლეს ცოდვაში რო შევიდა, გამოსყიდვა და ამას ადამიანი ვერ გააკეთებდა რიტუალებით.
ფარისევლების შეცდომა ეს არის. ამ რიტუალებით ისინი მართლა კარგად აკეთებდნენ ამას. ასრულებდნენ ყველაფერს. როგორც მართლმადიდებელი ასრულებს ყველაფერს. აი, შეასრულა რა ინსტრუქცია, არავის არ დაურღვევია. მართლმადიდებლური წესებით ყველაფერი გუშინ შესრულდა. მაგრამ ეს არაფერი არ არის. არსი, ან ფუყია, მაგრამ შესრულდა რა დაკანულ დღეს, საათს, ლიტანია, წესები, რაღაცა ვინ პირველი გამოვა, ვინ მეორე, ის ხალხია, აბა ამინის ბღავილი თავის დროზე იქ რა გალობა, შესაბამისი ადგილი, ერთი პატარა წახუცურება და ჩაითვალა რომ შობა რა მერე. იესო ქრისტეს გადაუხადეთ დაბადების დღე. იესო ქრისტე ღმერთი არის, ეგ არ ექვემდებარება სიკვდილს. არც იბადება, არც კვდება. ყოველთვის იყო, არის და იქნება, მაგრამ მისი თეოფანია ხდება. და რა შობას ვიხდით, რა შობას ვიხდით ჩვენ, რა მერე იესო ქრისტე რო დაიბადა 2000 წლის უკან, ღმერთი კი იბადება? თუ ღმერთი იბადება, რატომ არის სულიწმინდით ჩასახული? ჩვენ თეოლოგიურად ადრე გითხარით, რატომ არის, მაგრამ უფრო მეც ვიტყვი. ეგ სწორედ იბადება ისეთნაირად, რომ ფაქტურად დაბადება არ არის. გარდასახვაა ესა. დაბადება მატერიალური ტერმინი არის. ღმერთს დაბადება რა თუნდა? ამიტომ არის არ ერევა ადამიანი იქა. სულიწმინდა, სიცოცხლე. ღმერთი, რომელსაც ვერ ხედავს. სულიწმინდით ხდება რაღაც ახალი სიცოცხლის შემოსვლა და ისეთი ადამიანის შემოვიდა, რომელიც ღმერთია. ადამიანს წარმოადგენს ღმერთი. ადამიანი წარმოადგენს ღმერთს. ამის სინთეზირება ცოდვა არ აქვს და არის უნიკალური პიროვნება. აი ეს შემოვიდა მხოლოდ იმიტომ, რომ დაბინძურდეს ჩვენი ცოდვისა გამო და ჯვარზე გატანილი იქნას. ყველა ადამიანიდან მოყოლებული ბოლო ადამიანამდე. აი რატო არის გასახარებელი შობის აღნიშვნა. განა ქრისტეს დაბადება არის იქით გადაბარე. აი ეგ რომ არ დაბადებულიყო, მე განწირული ვიყავ საბოლოო სიკვდილისათვის. ღმერთს დაშორებული ვიქნებოდი სამუდამოდ. აკობიდან ჯები, იქაც დაგიტანჯებოდი. ამიტომ შობის აღნიშვნა არის იდენტიფიცირება, შენი დაბადება უნდა მოხდეს. დაბადებული ხარ. იმ სასწაულით, როგორც სასწაულად ქრისტე დაიბადა. ხო თქვა ნიკოდიმოს ხეუბნება. ამიტომ ამ შობამ შემოიტანა ჩვენი თითოეული ადამიანის საოცარი ზებუნებრივი არსების შემოსვლა ჩვენში და ჩვენი დაბადება უნდა მოხდეს. აი ეს რწმენა თუ არ მივიღეთ, პიროვნება 2000 წლის უკან რო დაიბადა, შერას გაძლევს ხელს. არაფერს. ამიტომ რჩები რა მკვდარ რელიგიურ წარმოდგენებში, მკვდარ ხუცესებთან მიდიხარ და შინ მოტყუებული მიდიხარ, რომ თითქოს შობა გადაიხადე. შეიცვალა რა იმის შენში. ამოტრიალდა შენი გონება. მიწვდი რაღაცას, გაგიხარდა. დადიხარ სიხარულით. გახარებს ყველაფერი. თუნდაც დაავადყოფობა. ავადმყოფობა კი არ ახარებს. ავად რო ხარ, ეს ავადმყოფობა არ არის სასიკვდილო. იმიტომ რომ სიკვდილზე გაიმარჯვა იესო ქრისტე. ხომ გაიმარჯვა. აი რას მეუნება ახალ აღთქმა და ეს საუკეთესო წიგნი რო ღმერთმა დაგვიდო, მაგრამ არც თავშია ჩადებული და არც გულში ძალიან ბევრისთვის. კითხულობთ ამას და სხვა რამით უფრო ვართ გაბატონებულია უფრო მიწიერ წუთის სოფლისა და ვცდილობთ ღმერთი მიწიერი ფილოსოფიაში დავიხმარიოთ და რასაც ის გვეუნება იმას შესრულებაზე ვარსავართ და გვიჭირს. რო გვიჭირს ღმერთმა გითხრა თქვენ ვერ გააკეთეთ, მე გავაკეთებ, მხოლოდ ხელი არ შემიშალო. ადამიანი კი ხერს უშლის, იმიტომ რომ ცოდვად დაცემული ადამიანი ძალიან ადვილი ინსტრუმენტია სატანის ხელში. ამიტომ პარალელზე ყველას უნდა ახსოვდეს ქრისტესთან, რომ სატანაც მოდის და ის ეკამათება, აქ იმას ქვია სატანა მოწინააღმდეგე. სულ წინააღმდეგობას უწევს, ისევე როგორც იესო ქრისტეს, სატანის იარაღი ფარისევლები სულ ეწინააღმდეგებიან, არაფერს არ იღებენ. არაფერს აბსოლუტურად. ბრმათა წინამძღოლები არიან, ბრმები არიან და ბრმათა წინამძღოლები. და ბრმას რო ბრმა მიყავს, ორმოში ვარდება სულ ყველა ხო თვითონაც. ცნაურია ხო? აქ რა პირდაპირ გავიგოთ სიტყვა სამედიცინოებით თვალსაზრისით ბრმა? თვალხილული ფიზიკური აქვთ, მაგრამ მათ არ აქვთ ის სულიერი თვალი. ამ ხრივ ისინი ბრმები არიან. ვერ ხედავენ იესო ქრისტეს. ფიზიკური თვალი იესოს ვერ ხედავს. საჭირო არის თვალის ახელა. ერთ შემთხვევაში ედემის ბაღში ცოდვილ ადამიანს ცოდვილი თვალი აეხილა და ის თვალი რომელთაც ღმერთს ხედავდა ის დაიხუჭა. აი ამ დახუჭული თვალის გასახელად მაცხოვარი მოვიდა. ჯვრის მისტერი ეგ არის. გააცოცხლო მკვდარი ადამიანები, მკვდრად შობილები მოვდივართ და იესო გვაცოცხლებს. ვინ შეეხო იკურნებოდა. ლაპარაკია იმ განკურნებაზე, რომელიც თლიანად გაჯანსაღებული ადამიანს უკვე იმთავითვე მამასთან დაბრუნება უნდა. იმის ოჯახში შესვლა უნდა. ქრისტიანობა სწორედ დაბადების ახალი ამბავი არის, კეთილი ამბავია. ეს ახარებდა მონას, როცა ამ ტანჯულ სოციალურ მდგომარეობას სიხარულით ხვდებოდა და უფრო ნაყოფიერი იქნებოდა მისი შრომა და შესაბამისად ბატონიც, რომელიც ამას გაიგებდა, გახარებული ბატონი, უფრო კეთილ შობილი იქნებოდა მონის მიმართ და ეს ორივე ერთმანეთს ავსებენ. სახელმწიფოც ამ დონეზე თუ არ გავიდა,
ისე ვიქნებით ბატონყმობა და ვართ კიდევაც. დღეს ვერცერთი ქვეყანა ვერ დაიტარებახებს, რომ ბატონყმური წყობის წარმომადგენელი არ იყოს. რა გადახედეთ ახლა ის მილიარდელები ზიან სათავეში და რო სატარებს სხვანაირად ცხოვრობენ, ეგეც პატრიოტობენ და ზოგს არ ყოფნის 13000 ლარი ხელფასი. ზოგს არ ყოფნის. დროსაც ატარებს და სამათხოვროთ ადამიანს გადაუგდებენ 200 ლარს, 180 ლარს და შენ გეუბნებენ ეს უნდა გეყოსო. ბატონყმობა არა არის. რა არის ახლა მანდამაც ხმლებით დაგვადგნენ თავზე? თუ დახოცეს თვითონაც დაერხევათ. თუ ყმა არ იქნა, ბატონიც არ იქნება. აბა გავწყვდიდოთ, აბა ღარიბი ფენა ჩვენ. ფანტაზიაზე ჩავთოთ. აი დღეს დედამიწაზე ყველა მოსამსახურები გავწყვდოთ და დავტოვოთ მთავრობები. ეგენი დაიწყებენ ბრძოლას ვინ აქციონ ბატონად. ვინ იქცეს ყმად. რა კარგად არის როლები განაწილებული. რა არის ბატონყმური საზოგადოებაში ვარ და რა ჯანდაბაში ვარ. ბატონების შვილები სხვაგან სწავლობენ, ბატონების შვილები სხვაგან არიან. ბატონების თავის შვილებს ბატონებად. საწყალი მონები თავის შვილებს ზიან მონობა და იციან რომ მონობიდან რომ გამოვიდეს ჩემი შვილი ტენით სადღაც, მაგრამ არ ვიღებენ. იესო ქრისტემ თქვა რომ სოციალურად ქვეყანას თქვენ ვერ გარდაქმნით. გარდაქმნით, ბატონყმობას ვერ მოიშორებთო. დაუჯეროთ მას, დაუჯეროთ. ამიტომ ამას მიხვდა სხვადასხვა ლიტერატურული პერსონაჟი თომაც, ბიზია თომას ქოხიდან. და გაქცევას აზრი აღარ ქონდა. მაგრამ არა ადამიანურად ექცეოდა მას ის ბატონი სამბო და კვიმბო თავისი მოსა როგორ ურტყავდნენ სცენდნენ რა აღიზია ეს სხვა თემა ეს სპეციალურად გაამზაფრა მწერალმა ეს მაგრამ მან და აქცენტი უნდა დავიჭეროთ თვითონ თომაზე. თომაც იგივე სიხარულით ხვდება ამას. მან ღმერთი მიიღო მან. და უკვე არ აქვს მნიშვნელობა ამას. მან იცის რომ გამოიცვლება სხეული. აღდგომის მთელი ეს კვინტესენცია ამათვის ცნობილია. იყო მორწმუნე, ამის ეს რწმენა უნდა ქონდეს. აღდგომა არის და ახლა თუ შენ მკვდარი ხარ ღმერთს დაშორებული და აღდგები, ღმერთი არ მიგიკარებს შენ. რამე თუ ის წმინდა და მითხოს ჩვენთან რომ გავწმინდავდეთ. ჩვენ ვერ გავწმინდავდებით რიტუალებით? იესო ქრისტემ აიღო ჩემი ბინძურის სხეული, ცოდვა და ჯვარზე მიაჭაჭვა. აქედან მე უკვე გამართლებული და წმინდა ვარ. ეს პრეროგატივა სიწმინდის არ არის მარტო გაბრიელასი და ვიღაცეების და ილია ჭავჭავას. ყველა ქრისტიანი ვინც იწამა რომ ცოდვილი იყო, ცოდვის შვილი იყო და იესო ქრისტეს გაოცვალა ეს, გადააწოდა მას ეს იესოში მოკვდა მისი ცოდვილი ბუნება, ხდება მყისიერი სასწაული ცოცხლდები და მართლდები ღმერთში და აწირო ცხოვრობ, შენ ცხოვრობ ქრისტესთვის. ეს არის ქრისტიანობის დედა არსი. თუ ამას დავიწყებთ, ჩვენ ლიტერატურულ დონეზე ვიქნებით და ცოდნაში შემოვიდანთ ინფორმაციას, რომელიც არაფრის მომცემი არის. გეცოდინე, ახლა ცოდნის თვალსაზრისით მე ძალიან მაგარი მცოდნე ვარ ბიბლიაში. თეოლოგიაში, ქვეყანა წიგნები მაქვს წაკითხული, ავტორებს ჩამოგითვლი, ციტატებს გაგიხსენებთ თუ გინდა და აგერ მაქვს კიდე წიგნი, ან ცოდნის თვალსაზრისით. მე არ დამაკმაყოფილი ამ ცოდნამ, შინაგანად მე არ ვიყავი და დამშვიდებული. ცოდნა მაქვს, მაგრამ რაღაცა მაკლია. ეს ვერ მოვიპოვე. ამიტომ რწმენის გავიტართ. ეგ კი დაყარი ფარხმალს და უძლური ხდები მერე შემოდის. ეს არის სასწაული. ქრისტიანობა სასწაულობის წიგნი, სასწაულების გადმოცემის წიგნი არის ეგ. ამოვიღოთ ეგ სასწაულები და ამას აზრი არ აქვს ამის კითხოს. არც ერთ წიგნში სასწაულები არ არის, არც ბუდიზმში, არც ინდუიზმში, არც მუსულმანობაში, ყურანში. სასწაულები არ ხდება. იქ არავის სასწაულს არ ახდენს, იქ არის წესები, ინსტრუქციები. ბუდიზმში ბუდამ ინსტრუქციები თქვა, რა არის საჭირო თქვათ გასხივოსნებისათვის. ასევე ყურანში წესებისა და ინსტრუქციების შესრულება არის. რატო აქცია მართლმადიდებლობამ ინსტრუქციების კოდექსად ეს ქრისტიანობა? ეს დანაშაულია. როგორ ახლოს დგას ფარისევლებთან. ამიტომ ქრისტეს მიმართვა ფარისევლებთან გადავიტანოთ მართლმადიდებლებზე და გადმოვიტანოთ ჩვენზე. ხართ მართლმადიდებელი? შენიშვნა ქრისტეს მიიღეთ. აღარა ხართ მართლმადიდებელი? ფარისეველი ესე იგი? ოჯახში ხართ ქრისტეში და გიხაროდეთ. ამიტომ გიხარია, ჩათვალეთ ქრისტიანი ხართ. მაგრამ სიხარულს თუ იწვევს მატერიალური დოვლათი, ან გახარებთ ახალი კაბა, თუ ეს დაიჭირეთ თქვენ თავში, ქრისტიანი არ ხართ. ეს ჩვეულებრივი ამბავი ახლა ყიდვა გაყიდვა რა უნდა ახარებდეს ადამიანს და თუნდაც რემონტის სახში, ან ბავშვმა ინსტიტუტში ჩააბარა. ელემენტარული რაღაცა ახლა ისე კი არ გაიგოთ რომ გეწყინოთ. აი რა არის წინ წამყვანი რა არის, რატო არ გახარებთ ის რომ ხარ ქრისტიანი? და გაგრძელეთ ცხოვრება. სოციალური იერარქია დატოვა ღმერთმა, დატოვა იესომ იუდაველები იმ მდგომარეობაში, რომ უნდა ყოფილიყვნენ რომის იმპერიის ერთგული, დაქვემდებარებული ქვეყანა და იმის მაგვრად, რომ ეს შეესრულებინათ აჯანყება მოაწყეს და ამის შედეგად რომა მიწასთან გაასწორა იუდაველები. თან დიდი შურის ძიებაც იყო. მათ ხო თქვეს, რომ სისხლი ჩვენზე იყოს და ჩვენ შვილებზეო. იესო ქრისტე ჯვარზე გაყრა, ესე მოთხოვა, ხო ხალხო? ხო პირწმინდად შესრულდა და დღესაც ჩართავ თუ არა თვალყურს ვადევნებ ებრაულ სივრცეს,
უნდა ნახოთ რითი არიან დაკავებული, ბოხოხი თავებზე, ცეკვა თამაში. არაფერი საერთო არ აქვს დღევანდელ ისრაელს ქრისტიანობასთან. ისრაელი ერი ქრისტიანი არ არის. ინდივიდუალურად თუ იქნება ვინმე არ ვიცი ებრაელი. მაგრამ მთლიანობაში ისრაელი ერზე თქვათ რომ ქრისტიანი ერი არის ისულელე. პოსტმოდერნისტული ფარისევლობა არის. იგინახიათ რებს აკეთებენ ეგენიც. რა ცეკვა თამაშები აქვთ, რა ბღავილები არის. და ნაციონალებში როზიან აღალ დონეზე რა და ერთ-ერთმა სულელმა ისეც თქვა მაგათმა რაბინია თუ ვიღაცა რომ არაებრაელი ერი უნდა ემსახურებდეს ებრაელებსო. როდესაც თქვენ იესო ქრისტე. ესენი ხო ქრისტეს არ იღებენ. განდევნილი იქნა ისრაულ წიაღიდან იესო ქრისტე მაგ წიაღში წარმოშობილი და წარმართებშია 2000 წელია გასული. დაუბრუნდება იქა დედას უტირებს მაგებს. ეგრეც არის ნაწინასწარი. ამიტომ ჩვენ მადლობა მას რომ წარმართულ სივრცეში შემოვიდა და მე როგორც წარმართი ადამიანი, ქართველი კაცი წარმართი ადამიანი გამაქრისტიანა. რწმენით და არა რაღაცა რიტუალების შესრულებით. მადლობა უთხრათ მაცხოვარს ამისთვის და თითოეულ თქვენთანასაც გისურვებთ ნამდვილი შობას ეზიაროთ. არა, ქრისტეს შობა თქვენ არ გადაგარჩენთ. თქვენი შობა გადაგარჩენთ ქრისტეს მეშვეობით. რომ ის არა, ჩვენც ვერ დავიბადებოდით. ის შემოვიდა იმიტომ რომ ჩემი ცოდვილი ბუნება ლიკვიდაცია გაუკეთა, არ მოეწონა მას. ამიტომ მე შევდივარ რამის ამ მოთხოვნილებაში ვაღიარებ რომ მე უვარგისი ადამიანი წაიღე ჩემი ცოდვები. და მადლობა მაგისთვის და მუდმივ საჭიროებაში ვიმყოფები მე ღმერთისა და ჩემი ურთიერთობა აღდგენილია რა ღმერთთან ლოცვას აზრი აქვს და მე ლოცულობ მარადისობაში მასთან ყოფნისთვის და არ ამ დამპალ ცხოვრებაში მერსედესის მოგებისათვის. ქრისტიანი მასე ლოცულობს გამიგეთ და პარადოქსის თანახმად აქაც რაც გინდა იმასაც გაძლევს, რაც აუცილებელია და სულს რაც აწმიდავს, იმას არასოდეს ღმერთი არ გამოგიგზავნის. არც ჯანმრთელობას იმიტომ არ დაგვიბრუნებს, რომ ჩვენი სული უფრო დამძიმდეს კიდე. ან უკეთესად იცის რა გვინდა ჩვენ მივენდოთ მას მთელი გულის ყურით და სიყვარულით. აუცილებლად მეგობრებო, ჩვენ გადარჩენილები ხო ვართ და გადაგვარჩენს. ხო, ამიტომ გავყვეთ ამ თავებს და მე 17 თავი, მე 18 მომალკულებს უწევთ ფერიცვალებაზე. ერთ-ერთი საინტერესო თავია კიდე. ამ თავებში კიდე განმარტავ ისეთი ტექსტი არ არის, რომ რაღაცა უხერხულობას იწვევდეს და ვერ გავიგოთ ტექსტოლოგიური თვალსაზრისით. არა, ძალიან ჩვეულებრივი ამბავია, მოქმედებს იესო, გადადის ადგილიდან ადგილზე, დისკუსიაში შედის ფარისევლებთან, აქ იყო საკმაოდ მეტად განიმარტა და მე ამ ტექსტზე მუშაობის დროს არ მიპოვნია ისეთი რამე, რომ აი მე გავიგე და თქვენ არ იცით. ტექსტი ყო გასაგებია, წაიგეთ ყველაფერს გაიგებთ. არ არის რთული ტექსტი ეს. არ არის რაღაცა მუდმივ დატვირთული, აი მაგალითად მე-13 თავში იგავები იყო ბევრი, ხო? და შეიძლება ბევრმა ეს არასწორად გაიგოს და ამის გასაღებიც იესომ დაგვიტო. რომ არ დავიბნეთ, ორი იგავი განმარტა. მე ეგ გასაღები მოვიმარჯვეთ და დანარჩენი 7-ვე ამაზე ავკინძეთ. წასულ კვირას ეს გავაანალიზეთ. და გაგვიხარდა, რომ აი თითქოს გაუგებარი ადგილი იესომ გაგვაგებინა. იგავია და იმიტომ. მაგრამ აქ უკვე ძალიან ესეთი ყოფითი სცენა გადადის ერთი ადგილიდან იესო. ისო ფარისევლების აყაიმაშია. ნიშანს თხოვენ, გახსოვთ მე-16 თავი. ნიშანი მოგვეცეთ კიდეო რა. არ მიეცემა ბოროტი და ცუი ესეთი მოდგმა არის. ხაი მაროში მოდგმას ხო? აი არ მიეცემა გარდა იონას ნიშნისა. ხო, იონა ვიცით ძველი აღთქმის წინასწარმეტყველია და წარმართულ ქვეყანაში ღმერთმა გააგზავნა ნინევიაში, ოსანანიებლად. ხო, წარმართული ქვეყანა ისო. წარმოიდგინეთ, იონამ მანამდე სანამ ჩავიდოდა იმ ქალაქში, მანამდე მან ვარი თქვა და სხვა მიმართულებით წავიდა. უნდა წასულიყო დასავლეთისკენ, წავიდა აღმოსავლეთისკენ. ღმერთმა იგი ჩააგდო იმ მდგომარეობაში, რომ დიდი შეჭირების გამო, დიდი თევზის მუცეში 3 დღე რო დაყო, იქ ლოცვა აღმართა მან და ღმერთმა ისევ დააბრუნა. ამის მერე წავიდა ნინევიაში იონა და იქადაგა ქუჩებში. არ უნდა, რატო არ უნდა, ხო იცი, წარმართებთან რა, აი როგორ აგავს თანამედროვე ებრაელებს, ხო? იონას ფსიქოლოგია. რატომ მიისაკუთრა ებრაელებმა ერმა ღმერთი არ ვიცი რა. იმიტომ რომ სატანა აკეთებს ამას. შენ მისაკუთრებლად კი არ აგირჩია ღმერთმა. გაიტანე ის ყველასთვის. ისრაელის მოვალეობა იყო, აი რო ჩამოყალიბდა იაკობის აბრაამის ოჯახიდან, სოფლიოს უნდა გააგებინო ქრისტიანული ქრისტე და არა ეხლა შიოლაშვილის ბღავილი, ახლა ამას რო შეესრულებინა ისრაელის, მთელი სოფლიო იცით არ კარგად იქნებოდა. მოვადრო რომ ყველა მიიღებს ამას. ერთ ჩვენეთყებს მთელი ისრაელი დაიწყებს გადაგებას ამაზე აღწერილი არის ეს ესხატოლოგიურ წიგნში. ახლა კი შემოგმეგობრება ამით შემოვიფარგლოთ და კიდევ ერთხელ ყველა ჩვენთაგან ჩვენში ღმერთს ვთხოვოთ რომ წარმოშვას ახალი ადამიანი, ვინაიდან თითოეული ჩვენთაგანის თუ ვიწამებთ იმას რომ ჩვენი ცოდვილი ბუნება იესომ აიღო, მან გაგვამართლა რა, გაგვაწმინდავა და თითოეული ქრისტიანი არის წმინდანი. ეგ შიოლაშვილის პრეროგატივა კი არ არის. იესომ გამწმინდა მე და არა შიოლაშვილმა.
შიულაშვილი რა ბინძურიც იყო, ის ბინძური კვდება თუ არ მოინანია, ამან დამიჯერეთ ეგ. აი 100%-იანია. ამას არ აცდება ჯოჯოხეთი. არასოდეს ამას. ქრისტეზე არაფერი არ უთქვია კომუნისტურ სივრცეში. რამდენი ხალხი დაიხოცა ისე რომ ერთხელ არ გამოსულა ეთქვა, ხალხო რა არის? კომუნისტურ სივრცეში, ათეიზმში. ამას ქრისტე არ უხადაგებია არასოდეს. არც ახლა არ აკეთებს ამას. დაცოდავი მოღუნა ღმერთმა წელში, ცოდვა მე აღუნა მოგონა, აკანკალა ხმაც წართვა და არის და ეს ხალხი ამას უყურებს. უცნაურია ხო? მაგარი სიმბოლოა ისე. ბრგევაშკაცი არა, აი მოსე რო იყო ჩვენ წინ არ დგას მოსე და ისუნავინი. მოკუნდა 95-ად სულ წამლებში და ემერე დადის, აი მკუნალობებში არის ბოლო 20 წელი სულ მუდამ, ძვირად ღირებულში. საწყალი ხალხი კიდე ზოგშვილი უგდება, ესე წამალი არ აქვს. სწვენოდეს მას, მაგრამ ჩვენი განსაკითხავი ამ შემთხვევაში არის ჩვენი გასაანალიზებელი საშუალება არის. განკითხვა კი ღმერთს მივანდოთ და მე ვიტოვებ რწმენას ბიბლიაზე დაყნობით, რომ ამას არ აცდება ჯოჯოხეთი თუ არ მოინანია. და მონანიება საჯაროდ რომ თქვას მაგარი იქნება, რომ მთელი 40 წელი თაობა გაისტუმრა, რომ ქრისტეზე არაფერი ცნობა არ მისცა ხალხს. შევარდნაძესთან ერთად დრო გაატარა. ამიტომ დაიჯება ყველა მასთან ვინც არის, ისეც დაიჯება, რატო იესომა თქვა ბრმა არის წინამძღოლი და ბრმა ორმოში ვარდება და ვინც მას მიყვება, ისეც ორმოში ჩავარდება. კარგი იგავია. რა არის ორმო? ჯოჯოხეთი. ბრმა როდის არის ადამიანი? როცა იესო ქრისტეს ადგილს შენიკავებ. სიბრმავის გამო და გონია ღმერთი ხარ. ამიტომ ბრმანი არიან და ბრმათა წინამძღოლები. ბრმათა ნიშნავს იმ მორწმუნეებს, რომელიც ბრმები მიდიან და ბრმას უსმენენ. ქრისტე კი დგას კართან და აკაკუნებს. ვინც გააღებს გულისკარეს, შევა მასთან და სერობას გავმართავ. მე ეს მჯერა. მე მჯერა მაცხოვრის სიტყვების და მაცხოვრის სიტყვებთან რომელი სიტყვების წინააღმდეგობაში მოვა, იმას მე არ მივიღებ. მოქმედება აგრებათო ძალიან თანადროულია, ფარისევლები, სადუკევლები. ესენი იცით რა ხალხი იყო და თანამედროვე საქართველოს სუნთლად ეგ არის, ვერ გაიგებ რა ხდება. საგიჟეთი არის საქართველო, აი საგიჟეთი. რა შიზოფრენია, რა რელიგიური, აი ესეთი რელიგიურები იყვნენ ფარისევლები. მყაოდნენ, დარბოდნენ, რა სასწაულებს ახდენ და იესო ქრისტე და კიდე ეს რეგვენი ერი, რა ნიშანს გვეტყვია, აბა? როგორც იონა იყო 3 დღე და ასევე თავის თავზე იძახის. ფელი არ ესმით. ნიშანი მართლაც ქართულში თუ და ზნამენია, ცოტა სხვა რაღაცაა. ესე ნიშანი მათემატიკური ის კი არ არის ცნება ქართულში. თარგმანში. ეს არის მითითება, დაინახეთ რაზე მიგვითითებ ჩვენ. მიგვითითა იმაზე ნახეთ, იონაზე გაგვიშვა იონაზე. რა მოვიდა იონას? 3 დღე სად იყო? მერე გამოვიდა გარეთ. ესე იგი მაცხოვარი ძუსად გაახსენდა ყველა მოციქულს. ესნა ხო იცით რომ მოციქულებს მერე ეს აღდგომის ყველას გაახსენდა ეგა. და მერე რომ აღდგომილი იესო ქრისტე 40 დღე 40 დღე დაყო მოციქულებთან ეს მოჩვენება კი არ იყო. მოჩვენება შეიძლება იყოს 1 საათიანი. 40 დღე გეჩვენებოდეს ყველას ერთად 5000 კაცს და მოციქულებს ეს მოჩვენება რეალური იყო აღდგომა არის რეალური მოვლენა და ყველა აღდგება გარდაცვალების მერე. არავინ მიწაში არ რჩება. მიწაში ადამიანები არ არიან. მიწაში არის ის მატერიალური მასალა, რომელიც ღმერთმა გამოიყენა ადამიანის ასამოძრავებლად, ხო სული რო ჩაბერა. მასალა საჭირო არის. აი ეს მასალა როგორც უვარგისი, მიწიდან აღებული მიწაში უნდა გაიფანტოს ის ატომური ელემენტი, პატარა ნაწილაკები დაიშალა. და ეგ ადამიანი არ არის. აი ეს რაც სიცოცხლეა მასში, სამშვენელი სული ის მიწაში არ არის. არ არის მის კუთვნილება და იმიტომ. ამიტომ ძალიან ბევრს ელოდება შოკი უცოდინარობის გამო და ძალიან მცირეს ცოტას ელოდება დიდი სიხარული ღმერთთან შეხვედრის. თითოეულ ჩვენთაგანს უსურვოთ ღმერთთან შეხვედრის განცდა აქაც განმიცადოთ. და იქ კიდე ჩვენი ტანჯვას საერთოდ აღარ არსებობს და პარადისობაში სიცოცხლის ნეტარება ნაწინასწარმეტყველებია. როგორ და რანაირად ძონწად ძალიან ისე მითითებულია, რომ იქნება საუცხოო მდგომარეობა. სიცოცხლე უკვდავია მეგობრებო. დაწყნადით დამშვიდით. მოკვდავი არ არის ადამიანი. სხეული არის ეს. ეს კი შეიცვლება. იესომ წარმოადგინა ეს კარგად და მოწაფეებსაც დიდი იმედი და რწმენა მისცა. აღფრთოვანებულები ამ იმით დაიწყეს ქადაგება, მაგრამ რა დაიწყეს? აღარაფლის მათ აღარ ეშინოდათ. არც პავლეს აშინებდა აღარაფელი უკვე. შიში მაშინადი როცა გაურკვევლობა. რასაც გაარკვევთ, გარკვეულობა შის ფანტავს. გაურკვევლობა გვაშინებს ჩვენ. არ ვიცით რა მოგველის. არ ვიცით რა არის როგორ არის. ეს გაურკვევლობა გარკვეულობით შემოგვიტანა იესო ქრისტემ და ვითხრა, ნუ გეშინიათ. ხომ გითხარით ადრე რომ 365 ჯერ არის ბიბლიაში სიტყვა ნუ გეშინია.
თითქოს და იცი წელიწადის გათვლილი ყოველ დღეზე. ნუ გეშინია. გვეუბნება იესო, ქრისტიანს, მობრუნებულს. ხო მამათ რო უკვე შენ ღმერთი გყავს. სიცოცხლის წყარო რო ეგარი და რომ წყარო არა მე საიდან ვიქნებოდი. ამიტომ შობა აღსანიშნავია, მაგრამ ჯაგვაფიქროს ამან რა მეტაფიზიკური მოვლენა იყო ეგ ემპირიაში. როგორ შემოვიდა? ნუ დავიწყეთ ამის ახსნას, როგორ არის დაბადება, არის, არ არის, მგონი არ არის, ეს არის და გამოკიდებული ვართ ამ სისულელეებს. თავარი არის ჩვენი სტრუქტურა, ადამიანის სტრუქტურა გაფუჭებული რო არის, მოვიდა შემკეთებელი. და არაფერს არ გთხოვს გარდა იმისა, მიწამეთ რა. დაიჯერე რომ მე ვარ. დაიჯერეთ რომ იესო ქრისტე არის ჩვენი უფალი და ამაღლების მერე დაგვიტოვა თითოეულ ჩვენთაგან სულიწმინდა და ვისაც უნდა სულიწმინდა მასთან მოვა ნუგეშის მცემელი და გვერდზე დაუდგება ყოველნაირ გაჭირებაში. ფაქტობრივად ეს არის იესო ქრისტეს მესამე ჰიპოსტასი. პირველი მამა, ზე, ეს სამი ერთია და როლებიც განაწილებული აქვს. ეს მისტიკა ვერ ახსნით და ხელი ავიღოთ. არ გვინდა რა ვიღაცა მოძღვრების რაღაცა ბოდვები. თუ რომ გამოცხადება ჰქონდათ მხოლოდ და მხოლოდ იმ ხალხს, ვინც ღმერთს ირჩევდა და ისეც იმ პერიოდში ბიბლია რო არ იწერებოდა. რო დამთავრდა, გამოცხადება შეწყდა. და ყველა სექტები მე-15 საუკუნიდან წარმოიშვა. არავის გამოცხადება არ ქონია. არც ელენა უაიტს ქონია, არც იმ იეღოველების იმ ლიდერს თავდაპირველად, არც იმას, არავის არ აქვს გამოცხადება, არჩიულაშვილს. რას გვატყუებენ? აგერ არის წიგნი, ბიბლია. ბიბლია კიდე მოგეხსენება თუ ამას არ წავიკითხავთ, სატანად დაგვიჯდება და გვაკითხებს ფრაგმენტალურად გამიგეთ. ვიკითხოთ ეს ინტიმური ამბავი, ეს ისეთი ინტიმური წერილია, რომ სხვისი თანდასწრებით საჯაროდ კი არ უნდა წაიკითხოს კაცმა ეს. პირადად უშუალოდ ხვდები, კითხულობ და მე ამის ხდება მოწესრიგება თავში და ამის ხარება, გიხარია და სხვა ადამიანსაც აგებინებ. ციტატებით კი არ ელაპარაკები, აქ ეს წერია, იქ ეს წერია, თავარი არის გამოსწორდი? შენი აზროვნება გასწორდა? გული ახალი გაქვს. დაიბადე. დაბადებულ ადამიანს რა გაშინებს? დაბადებულ ადამიანს ახარებს ახალი სხეული. თუ შინაგანად დაიბადე, ძველი სხეული გაწუხებს. თოყავ, იმონებ. კარგად არის აღწერილი რომელთა ეპისტოლეში მე-7 მერვე თავში. კიდევ ერთხელ მეგობრებო, ეს აღდგომის კვირა არის 25 დეკემბრიდან მოყოლებული თელი ეს კვირა, თითოეულ ჩვენთაგანს ულოცავ შობის ბრწყინვალე დღეს, იმიტომ ეს მართლა ბრწყინვალეა, გაბწყინდა ბნელი გონება ჩვენი და იესომ თავის შემოსვლით დაპირებული ედემის ბაღში შეასრულა, რომ ცოდვა გამოსყიდულია. მადლობა მას ამისათვის და დარჩენი ცხოვრება ამ სიხარულით გავატაროთ და არაფერი პრობლემა არ იქნება მეგობრებო. წინ კარგი რამე ელოდება ქრისტიანებს. მადლობთ მოსმენისათვის